ძველი აღთქმა დაბადება თავი პირველი თავდაპირველად ღმერთმა შექმნა ცადა მიწა მიწა იყო უსახო და უდაბური ბნელი და უფსკრუზე და სული ღვთისა იძროდა წყლებს ზემოთ თქვა ღმერთმა იყოს ნათელი და იქმნა ნათელი დაინახა ღმერთმა რომ ნათელი კარგი იყო და გაყარა ღმერთმა ნათელი და ბნელი ნათელს ღმერთმა უწოდა დღე და ბნელს უწოდა ღამე იყო საღამო იყო დილა პირველი დღე თქვა ღმერთმა იყოს წყალთაშორის მყარი და გაყაროს წყლები გაჩინა ღმერთმა მყარი და გაყარა ერთმანეთისგან წყალი რომელიც არის მყარს ქვემოთ და წყალი რომელიც არის მყარს ზემოთ და იქმნა ასე მყარს ღმერთმა უწოდა ცა იყო საღამო იყო დილა მეორე დღე თქვა ღმერთმა შეგროვდეს ერთგან ცისქვეშეთის წყალი და გამოჩნდეს ხმელეთი და იქმნა ასე ხმელეთს ღმერთმა უწოდა მიწა და შეგროვილ წყალს უწოდა ზღვა დაინახა ღმერთმა რომ კარგი იყო თქვა ღმერთმა აღმოაცენოს მიწა მცენარეული ბალახი თესლის მთესველი ხე ნაყოფიერი თესლოვანი ნაყოფის მომტანი მიწაზე თავისი გვარის და მიხედვით და იქმნა ასე წარმოშვა მიწა მცენარეული ბალახი თესლის მთესველი თავისი გვარის და მიხედვით და ხე თესლოვანი ნაყოფის მომტანი თავისი გვარის და მიხედვით იყო საღამო იყო დილა მესამე დღე თქვა ღმერთმა იყოს მნათობები ცისმყარზე დღისა და ღამის გასაყრელად დროჟამის აღმნიშვნელად დღეებისა და წელიწადებისა იყვნენ მანათობლებად ცისმყარზე რომ გაანათონ მიწა და იქმნა ასე გაჩინა ღმერთმა ორი მთავარი მნათობი დიდი მნათობი დღის გამგებლად და მცირე მნათობი ღამის გამგებლად და ვარსკვლავები დასხა ისინი ღმერთმა ცისმყარზე რომ გაენათებინათ მიწა განეგოთ დღე და ღამე გაეყარათ ნათელი და ბნელი დაინახა ღმერთმა რომ კარგი იყო იყო საღამო იყო დილა მეოთხე დღე თქვა ღმერთმა აფუთფუთდეს წყალში სუნთქმული მიწის ზემოთ კი ცისმყარზე ფრინველმა იფრინოს და იქმნა ასე შექმნა ღმერთმა დიდი თევზები და ყოველი სუნთქმული ცურავი თავთავისი გვარის და მიხედვით რაც კი წყალში ფუთფუთებს და ყველა ფრთოსანი თავთავისი გვარის და მიხედვით დაინახა ღმერთმა რომ კარგი იყო აკურთხა ღმერთმა ისინი და თქვა ინაყოფიერეთ და იმრავლეთ აავსეთ ზღვები ფრინველებმა იმრავლონ მიწაზე იყო საღამო იყო დილა მეხუთე დღე თქვა ღმერთმა წარმოშვას მიწამ სუნთქმული თავთავისი გვარის და მიხედვით პირუტყვი ქვენძრომი და მიწის მხეცები თავთავისი გვარის და მიხედვით და იქმნა ასე გაჩინა ღმერთმა ნადირი თავთავისი გვარის და მიხედვით საქონელი თავთავისი გვარის და მიხედვით და ქვენძრომი თავთავისი გვარის და მიხედვით დაინახა ღმერთმა რომ კარგი იყო თქვა ღმერთმა გავაჩინოთ კაცი ჩვენს ხატად ჩვენს მსგავსებად ეპატრონოს ზღვაში თევს ცაში ფრინველს პირუტყვს თავს დედამიწას და ყველა ქვენძრომს რაც კი მიწაზე დახოხავს შექმნა ღმერთმა კაცი თავის ხატად შექმნა იგი მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი აკურთხა ღმერთმა ისინი და უთხრა იმაყოფიერეთ და იმრავლეთ ავსეთ დედამიწა დაეუფლეთ მას ეპატრონეთ ზღვაში თევს ცაში ფრინველს ყოველ ცხოველს რაც კი დედამიწაზე დახოხავს თქვა ღმერთმა ახლა მომიცია თქვენთვის ყოველი ბალახი თესლის მთესველი რაც კი დედამიწის ზურგზეა და ყოველი ნაყოფიერი ხე თესლის მთესველი ეს იყოს თქვენი საზრდო მიწის ყველა მხეცს ცის ყველა ფრინველს ყველა ქვენძრომს რასაც კი სიცოცხლის სული უდგას მწვანე ბალახი ჰქონდეს საჭმელად და იქმნა ასე დაინახა ღმერთმა ყოველივე რაც გააჩინა და აჰა ძალიან კარგი იყო იყო საღამო იყო დილა მეექვსე დღე თავი მეორე გასრულდა ცადამიწა მთელი მათი მორთულობით ურთ გაასრულა ღმერთმა მეექვსე დღეს თავისი საქმე რაც გააკეთა და დაისვენა მეშვიდე დღეს ყოველი საქმისგან რაც გააკეთა აკურთხა ღმერთმა მეშვიდე დღე და წმინდაყო იგი რადგან ამ დღეს დაისვენა ღმერთმა ყოველი საქმისგან რასაც ქმნიდა ღმერთი და აკეთებდა
ასეთი იყო ციცა და მიწის დაბადება მათი შექმნისას, როცა ქმნიდა უფალი ღმერთი მიწას და ცას. ჯერ კიდევ მინდვრის ბუჩქიც არ იყო დედამიწაზე. ერთი ღერი ბალახიც არ იყო აღმოცენებული, რადგან არ უწვიმებია უფალ ღმერთს დედამიწაზე და კაცი ადამი არ იყო, რომ მიწა დაემუშავებინა. ორთქლი ადიოდა მიწიდან და წყავდა მიწის პირს. გამოსახა უფალმა ღმერთმა ადამი კაცი მიწის მტვრისაგან და შთაბერა მის ნესტოებს სიცოცხლის სუნთქვა და იქცა ადამი ცოცხალ არსებად. უფალმა ღმერთმა ბაღი გააშენა ედენში, აღმოსავლეთში და დასვა იქ ადამი, რომელიც გამოსახა. აღმოცენა უფალმა ღმერთმა მიწიდან ყოველი ხე სანახავად საამო და საჭმელად ვარგისი. შუა გულბახში კი ხე სიცოცხლისა და ხე კეთილის და ბოროტის შეცნობისა. დინარე მოედინება ედენის ბაღის მოსარწყავად, მერე იტოტება და იქმნება ოთხი ნაკადი. ერთი სახელია ფიშონი, იგი გარსულის ხავილას ქვეყანას, სადაც ოქროა. კარგი ამ ქვეყნის ოქრო, იქ არის ანთრაკიც და ზურმუხტის ქვაც. მეორე მდინარის სახელია გიხონი, იგი გარსულის მთელს ქუშის ქვეყანას. მესამე მდინარის სახელია ხიდეკელი, იგი ჩაუდის აშურს. მეოთხე მდინარია ფერათი. აიყვანა ადამი უფალმა ღმერთმა და დაასახლა ედენის ბაღში მის დასამუშავებლად და დასაცავად. გააფრთხილა უფალმა ღმერთმა ადამი, უთხრა: ყველა ხის ნაყოფი გეჭმევ ამ ბაღში, მხოლოდ კეთილის და ბოროტის შეცნობის ხის ნაყოფი არ ჭამო, რადგან როგორც კი შეჭამ, მოკვდებიო. თქვა უფალმა ღმერთმა: არ ვარ გადამის მარტო ტყოფნა, გავუჩინ შიმწეს მის შესაფერს. გამოსახა უფალმა ღმერთმა მიწისაგან ველის ყველა ცხოველი და ცის ყველა ფრინველი და მიგვარა ადამს, რომ ენახა რას დაარქმევდა. რომელ სუნთქმულს რას დაარქმევდა ადამი, მისი სახელიც ის იქნებოდა. დაარქვა ადამმა სახელი ყველა პირუტყვს, ცის ფრინველს და ველის ყველა ცხოველს. მაგრამ ადამს არ გამოუჩნდა შემწე მისი შესაფერი. უფალმა ღმერთმა ძილქუში მოგვარა ადამს და რა დაეძინა, გამოუღო ერთი ნეკრი და მის ადგილას ხორცი ჩაუდო. ნეკნისაგან ადამს რომ გამოუღო, დედაკაცი შექმნა უფალმა ღმერთმა და ადამს მიუყვანა. თქვა ადამმა: ეს კი მართლაც ძვალია ჩემი ძვალთაგანი და ხორცი ჩემი ხორცთაგანი. დედაკაცი ერქვას მას, რა კი კაცისაგან არის გამოღებული. ამიტომაც მიატოვებს კაცი დედმამას და მიეწებება თავის დედაკაცს, რათა ერთ ხორცად იქცნენ. შიშველ მიიყვნენ ორივენი, ადამი და მისი დედაკაცი, და არ ცხვენოდა. თავი მესამე: გველი ყველაზე ცბიერი იყო ველურ ცხოველთა შორის, რომლებიც უფალმა გააჩინა. უთხრა გველმა დედაკაცს: მართლა გითხრათ ღმერთმა, ბაღის არც ერთი ხის ნაყოფი არ შეჭამოთო. მიუგო დედაკაცმა გველს: რაც კი ბაღშია, ყველა ხის ნაყოფი გვეჭმევა. ოღონდ შუა გულ ბაღში რომ ხედგას, იმის ნაყოფს ნუ შეჭამთ, გითხრა ღმერთმა, არ გაეკაროთ, თორემ მოკვდებითო. უთხრა გველმა დედაკაცს: არ მოკვდებით, მაგრამ იცის ღმერთმა, რომ როგორც კი შეჭამთ, თვალი აგეხილება და შეიქმნებით ღმერთივით კეთილისა და ბოროტის შემცნობელნი. როცა დაინახა დედაკაცმა, რომ კარგი იყო საჭმელად ის ხე, რომ თვალწარმტაცი და საამური სანახავი იყო, მოწყვიტა ნაყოფი და შეჭამა. მისცა თავის კაცს და კაცმაც შეჭამა. აეხილათ თვალი ორივეს და მიხვდნენ, რომ შიშველნი იყვნენ. გადააკერეს ლეკვის ფოთლები და არდაგები გაიკეთეს. მოესმათ ხმა უფალი ღმერთისა, რომელიც საღამო ხანს ბაღში მიმოდიოდა, და დაემალნენ უფალ ღმერთს ადამი და მისი დედაკაცი ბაღის ხეებს შორის. დაუძახა უფალმა ღმერთმა ადამს და უთხრა: ადამ, სად ახარ? მიუგო: შენი ხმა მომესმა ბაღში და შემეშინდა, შიშველი რომ ვარ და დავიმალე. უთხრა: ვინ გითხრა შიშველი რომ ხარ? იმ ხის ნაყოფი ხომ არ გიჭამია, მე რომ აგიგრძალე? უთხრა ადამა: შენ რომ დედაკაცი მომიყვანე, მან მომცა იმ ხის ნაყოფი და მე შევჭამე. უთხრა უფალმა ღმერთმა დედაკაცს: ეს რა ჩაიდინე? თქვა დედაკაცმა: გველმა შემაცდინა და მე შევჭამე. უთხრა უფალმა ღმერთმა გველს: რა კი ეს ჩაიდინე? წყეული მციყავ ყველა პირუტყვს შორის, ყველა გარეულ ცხოველს შორის. მუცლით იხოხე და მტვერი ჭამე მთელი სიცოცხლე. ტრობას ჩამოვაგდებ შენსა და დედაკაცს შორის, შენს თესლსა და დედაკაცის თესლს შორის. ის თავს გიჭე ჭყალდეს,
შენკი ქუს სუგესლავდე. დედაკაც უთხრა: სატანჯოს გაგიმრავლებ და გაგიძნელებ ორსულობას. ტანჯვიჩობ შვილებს. ქმრისკენ გექნებალ ტოვა, ის კი იბატონებ შენზე. ადამს უთხრა: რაკი შენს დედაკაც დაუჯერე და შეჭამე ხის ნაყოფი, რომლის ჭამა აკრძალული მქონდა შენთვის, მიწა დაიწყევლო შენს გამო. ტანჯვით მიიღებდე მისგან საზრდოს, მთელი სიცოცხლე. ძეძვი და ეკალი აღმოგიცენოს და მინდვრის ბალახი იყოს შენი საზრდო. პიროფლიანი ჭამდე პურს, ვიდრე მიწად მიიქცეოდე. რადგან მისგან ახარ აღებული, რადგან მტვერი ხარ და ტვადვე მიიქცევი. უწოდა ადამა თავის დედაკაც ევა, რადგან იგი გახდა ყოველი ცოცხალის დედა. გაუკეთა უფალმა ადამს და მის დედაკაც ტყავის სამოსელი და შემოსა. თქვა უფალმა ღმერთმა: აჰა, გახდა ადამი როგორც ერთი ჩვენთაგანი, შემცნობელი კეთილისა და ბოროტისა. არ გაიწოდოს ახლა ხელი და არ მოწყვიტოს სიცოცხლის ხის ნაყოფიც, არ შეჭამოს და მარადიულად არ იცოცხლოს. გაუშვა იგი უფალმა ღმერთმა ედენის ბაღიდან, რომ დაემუშავებინა მიწა, საიდანაც იყო აღებული. განდევნა ადამი, ედენს კი აღმოსავლეთით ქერუბიმები და ცეცხლოვანი ბრუნავი მახვილი დაუღენა, რათა სიცოცხლის ხესთან მისასვლელი დაეცვა. თავი მეოთხე. შეიცნო ადამმა ევა თავისი დედაკაცი. დაორსულდა ევა და შვა კაინი და თქვა: კაცი შემეძინა უფლისაგან. მერე შვა მისი ძმა აბელი. აბელი მეცხვარე იყო, კაინი მიწის მუშაკი. გამოხდა ხალი და მიართვა კაინმა უფალს ცხვენი, მიწის ნაყოფი. აბელმაც მიართვა თავისი ფარის ნათავარი და რჩეული პირუტყვი. მოხედა უფალმა აბელს და მის ცხვენს, ხოლო კაინსა და მის ცხვენს არ მოხედა. ძალზე გამწადდა კაინი და თავი ჩაღუნა. უთხრა უფალმა კაინს: რადგან წადი, რად ჩაღუნე თავი? თუ სიკეთის მქმნელი ხარ, განათავაწეული არ უნდა იყო? თუ სიკეთის მქმნელი არა ხარ, ცოდვა ჩასაფრებულია კართან. შენს კენ აქვს მას უტოლვა, შენ კი იბატონე მასზე. უთხრა კაინმა თავის ძმას აბელს: გავიდეთ ველად. და როცა ველად იყვნენ, დაეცა კაინი აბელს და მოკლა. უთხრა უფალმა კაინს: სად არის შენი ძმა აბელი? მიუგო: არ ვიცი, ჩემი ძმის დარაჯი ხომ არა ვარ. უთხრა ღმერთმა: ეს რა ჩაიდინე? შენი ძმის სისხლი მიწიდან შემომღაღადებს. ამერიდან დაწყევლილი ხარ მიწისაგან, რომელმაც გახსნა პირი, რათა მიიღო შენი ძმის სისხლი შენი ხელიდან. დაამუშავეთ მიწას, მაგრამ აღარ მოგცემს იგი თავის ძალას. დევნილი და მიუსაფარი შეიქნები ამ ქვეყანაზე. უთხრა კაინმა უფალს: ძიმი ასატანია ჩემი სასჯელი. აჰა, მაგდებ დღეს მიწის პირისაგან და უნდა მივეფარო შენ სახეს. დევნილი და მიუსაფარი ვიქნები ამ ქვეყნად და ყოველ შემხვეთს შეეძლება ჩემი მოკვლა. თხრა უფალმა: ამიტომაც შვიდ წილად მიეზღვება კაინის მკვლელს. დაადო უფალმა ნიშანი კაინს, რომ ვერ მოეკლა იგი ყოველ შემხვდურს. გადაიხვეწა კაინი უფლის პირისაგან და დაესახლა ნოდის ქვეყანაში, ედემის აღმოსავლეთით. შეიცნო კაინმა თავისი დედაკაცი, დაორსულდა ქალი და შვა ენოქი. გააშენა კაინმა ქალაქი და უწოდა ამ ქალაქს შვილის სახელი ენოქი. შეძინა ენოქს ყირადი. ყირადმა შვა მეხუაელი, მეხუაელმა შვა მეთუშაელი, მეთუშაელმა შვა ლამექი. მოიყვანა ლამექმა ორი ცოლი, ერთ სახელად ერქვა ყადა, მეორეს ცილა. შვა ყადა მიაბალი, იგი იყო კარავში მცხოვრებთა და მეჯოგეთა მამა. მის ძმას ერქვა იუბალი, იგი იყო მეჩანგეთა და მესტვირეთა მამა. შვა ცილამაც თუბალკაინი, რვალისა და რკინის საჭურველთა მჭედელი. თუბალკაინის დას ერქვა ნაღამა. უთხრა ლამექმა თავის ცოლებს, ყადას და ცილას: ისმინეთ ჩემი ლამექის ცოლებო, ყურადღეთ ჩემი ნათქვამი. ხო, მოუკალი კაცი ჩემ დასატკივრად და ყმაწვილი ჩემ დაჭირად. თუ შვიდგზის მიეზღვებათ კაინის გამო, ლამექის გამო 67 გზის მიეზღვებათ. კვლავ შეიცნო ადამმა თავისი ცოლი, შვა ქალმა ვაჟი და უწოდა სახელად შეთი, რადგან მომადლა უფალმა სხვანაშიერი, ნაცვლად აბელისა კაინმა რომ მოკლა. შეცდაც შეეძინა ვაჟი და უწოდა სახელად ენოში. მაშინ დაიწყო უფლის სახელის ხსენება. თავი მეხუთე. ეს არის ადამის წარმოშობის წიგნი. როცა გააჩინა ღმერთმა ადამი,
ღვთის მსგავსად შექმნა იგი. Მამაკაცად და დედაკაცად გააჩინა ისინი. Აკურთხა და უწოდა მათ სახელად ადამი, მათი შექმნის დღეს. Ადამმა 130 წელი იცოცხლა და შეძინა თავისი მსგავსი და თავისი ხატი და უწოდა სახელად შეთი. Შეთის დაბადების შემდეგ შეემატა ადამს 800 წელი და შვა ძენი და ასუნი. Სრული ხანი ადამისა რაც იცოცხლა იყო 930 წელი და მოკვდა. Იცოცხლა შეთმა 105 წელი და შვა ენოში. Იცოცხლა შეთმა ენოშის დაბადების შემდეგ 87 წელი და შვა ძენი და ასუნი. Სრული ხანი შეთისა იყო 912 წელი და მოკვდა. Იცოცხლა ენოშმა 90 წელი და შვა კაინანი. Იცოცხლა ენოშმა კაინანის დაბადების შემდეგ 815 წელი და შვა ძენი და ასუნი. Სრული ხანი ენოშისა იყო 905 წელი და მოკვდა. Იცოცხლა კაინანმა 70 წელი და შვა მაჰალალეელი. იცოცხლა კაინანმა მაჰალალეელის დაბადების შემდეგ 840 წელი და შვა ძენი და ასუნი. Სრული ხანი კაინანისა იყო 910 წელი და მოკვდა. იცოცხლა მაჰალალეელმა 65 წელი და შვა იარედი. იცოცხლა მაჰალალეელმა იარედის დაბადების შემდეგ 830 წელი და შვა ძენი და ასუნი. Სრული ხანი მაჰალალეელისა იყო 895 წელი და მოკვდა. იცოცხლა იარედმა 162 წელი და შვა ენოქი. იცოცხლა იარედმა ენოქის დაბადების შემდეგ 800 წელი და შვა ძენი და ასუნი. Სრული ხანი იარედისა იყო 962 წელი და მოკვდა. იცოცხლა ენოქმა 65 წელი და შვა მეთუშალახი. დადიოდა ღმერთთან ენოქი მეთუშალახის დაბადების შემდეგ 300 წელი და შვა ძენი და ასუნი. სრული ხანი ენოქისა 365 წელი. დადიოდა ღმერთთან ენოქი და აღარ იყო რადგან წაიყვანა იგი ღმერთმა. იცოცხლა მეთუშალახმა 185 წელი და შვა ლამექი. იცოცხლა მეთუშალახმა ლამექის დაბადების შემდეგ 762 წელი და შვა ძენი და ასუნი. სრული ხანი მეთუშალახისა იყო 969 წელი და მოკვდა. იცოცხლა ლამექმა 182 წელი და შვა ძე. უწოდა მას სახელად ნოე. ასე თქვა: ეს გვანუგეშებს ჩვენ შრომასა და ჯაფაში ამიწაზე, რომელიც დასწრებლა უფალმა. იცოცხლა ლამექმა ნოეს დაბადების შემდეგ 595 წელი და შვა ძენი და ასუნი. სრული ხანი ლამექისა იყო 767 წელი და მოკვდა. 500 წლისა იყო ნოე, როცა შვა სემი, ქამი და იაფეთი. თავი მეექვსე. როდესაც ადამიანებმა გამრავლება იწყეს დედამიწაზე და ასულები შეეძინათ, დაინახეს ღვთისმშობლებმა, რომ შვენიერნი იყვნენ ადამიანთა ასულები და მოხალდათ ცოლად, ვისაც ვინ მოეწონებოდა. თქვა უფალმა ღმერთმა: არ დარჩება ჩემი სული ადამიანში საუკუნოდ, რადგან ხორცია იგი. იყოს მისი ხანი 120 წელი. ბუმბერაზები იყვნენ იმ ხანებში ქვეყნად და მას მერეც, როცა ღვთისმშობლები შედიოდნენ ადამიანის ასულებთან, რომელნიც უშობდნენ მათ. ძლიერები იყვნენ ისინი, ძველთაგანვე სახელოვანი ხალხი. დაინახა უფალმა ღმერთმა, რომ იმატა ადამიანთა უკეთურება მამ ქვეყნად, რომ უკეთური იყო მუდამჟამს მათი ყოველი გულისთქმა. იმანა უფალმა, რომ შექმნა ადამიანი ამ ქვეყნად და შეწუხდა. თქვა უფალმა: მიწის პირისაგან აღგვი ადამიანს, რომელიც შევქმენი. ადამიანიდან დაწყებული პირუტყვამდე, ქვეწარმავლამდე, ცის ფრინველამდე, რადგან ვნანობ, რომ გავაჩინე. მხოლოდ ნოეს ეპოვა მადლი უფლის თვალში. ეს არის ამბავი ნოესი. მართალი, სრული კაცი იყო ნოე თავის თაობაში. ღმერთთან დადიოდა ნოე. შვა ნოემ სამი ვაჟი: სემი, ქამი და იაფეთი. წაერყნა ქვეყანა ღვთის წინაშე და აივსო ქვეყანა უსამართლობით. გადმოხედა ღმერთმა ქვეყანას და აჰა, წარყვნილიყო იგი, რადგან გაერყნა ყოველ ხორციელს თავისი ძმე ამ ქვეყანაზე. უთხრა ღმერთმა ნოეს: მოაწია ყოველი ხორციელი სახსო სრუმა ჩემს წინაშე, რადგან აივსო ქვეყანა მათი უსამართლობით და აჰა, უნდა გავწყვიტო ისინი მთელი ქვეყნით ურთ. გაიკეთე კიდობანი ურთხელისგან, ბუდეები გაუკეთე კიდობანს, შიგნი და გარეთ ფისი ჩიფისე. ამგვარი უნდა ააგო იგი: სიგრძით 300 წყრთა იყოს კიდობანი, სიგანით 50 წყრთა, სიმაღლით 30 წყრთა.
სასინათლო გაუკეთე კიდობანს, ზემოდან ერთ წრთაზე დაუტანე. Კარი გვერდიდან შევაბი კიდობანს, ქვედა მეორე და მესამე სართული გაუკეთე. Aha, მოვავლენ წარღვნას ქვეკანაზე, რათა გაწყდეს ცისქვეშეთში ყოველი ხორციელი, რასაც კი სიცოცხლის სული უდგას. Ყოველი მიწიერი უნდა განადგურდეს. Შენ კი აღთქმას დაგიდებ და შეხვალთ კიდობანში შენ და შენი შვილები, შენი ცოლი და შენ ზეთა ცოლები. Ყოველგვარი ცხოველი, ყოველგვარი ხორციელი, ყველა წყლწყლად შეიყვანე კიდობანში, რათა შენთან ერთად გადარჩნენ დედა მამალი იყოს. Ყოველი გვარის ფრინველი, ყოველი გვარის პირუტყვი, ყოველი გვარის ქვეწარმავალი, ყველა წყლწყლად შემოყვეს კიდობანში, რათა გადარჩნენ. Წაიღე ყოველგვარი საჭმელი, რაც კი იჭმევა. მოიმარაგე და საჭმელად ჰქონდეს შენს და მათაც. Ყველაფერი ისე გააკეთა ნოემ, როგორც ღმერთმა დაარიგა. Ასე გააკეთა. თავი მეშვიდე. Უთხრა უფალმა ნოეს: შედი კიდობანში მთელი შენი სახლი თურთ, რადგან მართალკაცად გცანი ჩემს წინაში ამ თაობაში. Ყოველი წმინდა პირუტყვისგან შვიდ-შვიდი წაიყვანე, მამალი და დედალი. უწმინდური პირუტყვისგან ორ-ორი, მამალი და დედალი. ცის ფრინველისგანაც შვიდ-შვიდი, მამალი და დედალი, რათა გადარჩეს თესლი მთელს ქვეყანაზე. რადგან შვიდი დღის შემდეგ 40 დღესა და 40 ღამეს ვაწვიმებ ქვეყანაზე და წარხოცავ მიწის პირისაგან ყოველ არსებას, რაც კი შემიქმნია. Ყველაფერი ისე გააკეთა ნოემ, როგორც უფალმა ღმერთმა დაარიგა. 600 წლისა იყო ნოე, როცა წარღვნა მოხდა ქვეყნად. შევიდნენ ნოე და მისი შვილები, მისი ცოლი და მისი შვილების ცოლები კიდობანში, რომ განრიდებოდნენ წარღვნას. წმინდა პირუტყვი და უწმინდური პირუტყვი, ფრინველი და ყოველი ქვეწარმავალი წყლწყლად შევიდნენ კიდობანში. დედალ მამალი, როგორც ღმერთს ჰქონდა ნაბრძანები ნოესთვის. შვიდი დღის შემდეგ მოვიდა წარღვნა ქვეყნად. ნოეს ცხოვრების მე-ექვსასე წელს, მეორე თვეს, თვის მე-17 დღეს, ამ დღეს მოსკდნენ დიდი უფსკრულის წყაროები და გაიხსნენ სათა სარკმელები. აწვიმდა ქვეყანას 40 დღე და 40 ღამე. სწორედ ამ დღეს შევიდნენ კიდობანში ნოე, ზემი, ქამი და იაფეთი, ნოეს შვილები და მათთან ერთად ნოეს ცოლი და მისი შვილების სამი ცოლი. ესენი და ყოველგვარი ცხოველი, ყოველგვარი პირუტყვი, ყოველგვარი ქვეწარმავალი, ყოველგვარი ფრინველი, ყოველი ჩიტი, ყოველი ფრთოსანი, შევიდა ნოესთან კიდობანში წყულწყულად ყოველი ხორციელი, რასაც კი სიცოცხლის სული ედგა. მოვიდა დედალ-მამალი ყოველი ხორციელისგან და შევიდა, როგორც ღმერთს ჰქონდა ნაბრძანები მისთვის, და დაუგმანა მათ კარი უფალმა. 40 დღეს იყო წარღვნა ქვეყანაზე. ადით და წყალი და ასწიო კიდობანი. მოექცა იგი მიწის ზემოთ. გაძლიერდა წყალი და მეტისმეტად ადიდდა ქვეყნად და გაცურდა კიდობანი წყლის ზედაპირზე. მეტისმეტად მომძლავდა წყალი ქვეყანაზე და დაიფარა მაღალი მთები, რაც კი იყო მთელს ცისქვეშეთში. 15 წრფის სიმაღლეზე აიწია წყალმა მათ ზემოთ და დაიფარა მთები. მოისპო ყოველი ხორციელი, რაც კი იძროდა ამ ქვეყნად, ფრინველი, პირუტყვი, ხეცი და ყოველი ქვეწარმავალი, მიწაზე მძრომელი და ყოველი ადამიანი. ყველაფერი, რასაც კი სიცოცხლის სუნთქვა ჰქონდა ნესტოებში, ყველაფერი, რაც ხმელეთზე იყო, მოკვდა. აღიგავა ყოველი არსება, რაც კი მიწისპირზე იყო. ადამიანიდან დაწყებული პირუტყვამდე, ქვეწარმავლამდე, ცისფრინველამდე, ყველაფერი აღიგავა პირისაგან მიწისა. გადარჩნენ მხოლოდ ნოე და მასთან ერთად კიდობანში მყოფნი. მატულობდა წყალი დედამიწაზე 150 დღე. თავი მერვე. გაიხსენა ღმერთმა ნოე და ყოველი ცხოველი, ყოველი პირუტყვი, მასთან ერთად რომ იყო კიდობანში და მოავლინა ღმერთმა ქვეყნად ქარი და დაღუდდა წყალი. დაიგმანენ უფსკრულის წყაროები და ცათა სარკმელები და შეწყდა წვიმა. თანდათან მიიქცეოდა წყალი მიწიდან და იკლო წყალმა 150 დღის ბოლოს. მეშვიდე თვეს, თვის მე-17 დღეს, არარატის მთებს მიადგა კიდობანი. თანდათან იკლებდა წყალი მეათე თვემდე. მეათე თვის პირველ დღეს გამოჩნდა მთათა მწვერვალები. 40 დღის შემდეგ გააღო ნოემ სარკმელი, კიდობნისთვის რომ ჰქონდა დატანებული. გამოუშვა ყორანი. მიფრინავდა იგი და
უკანვე ბრუნდებოდა, ვიდრე დაშრებოდა წყალი დედამიწაზე. გაუშვა მტრედი, რომ გაეგო თუ დაიგო წყალმა მიწისპირზე. ვერიპოვა მტრედმა ბრჭყალის მოსაჭირი და უკანვე მობრუნდა კიდობანში, რადგან ჯერ კიდევ იდგა წყალი მთელს მიწისპირზე. გაიწოდა ხელი ნოემ, აიყვანა იგი და შეიყვანა კიდობანში. შვიდ დღეს კიდევ იცადა და ხელახლა გაუშვა მტრედი კიდობნიდან. დაუბრუნდა მტრედი საღამოჟამს და აჰა ზეთის ხილის ნედლი რტო ეჭირა ნისკარტით. მიხვდა ნოე, რომ დამწყდარიყო წყალი დედამიწაზე. შვიდ დღეს დაიცადა კიდევ და გაუშვა მტრედი. აღარ მობრუნებულა იგი მასთან. 601 წელს, პირველი თვის დამდეგს, დაშრა წყალი ქვეყნად. ახადა ნოემ სახურავი კიდობანს და ხედავს, აჰა გამშალია მიწისპირი. მეორე თვის 27 დღეს გამოშრა დედამიწა. ასე უთხრა ღმერთმა ნოეს: გამოდით კიდობნიდან შენ და შენი ცოლი, შენი შვილები და მათი ცოლები. ყველა ცხოველი შენთან მყოფი, ყველა ხორციელი, ფრინველი, პირუტყვი და ყველა ქვეწარმავალი, მიწაზე მძრომელი, გამოიყვანე შენთან ერთად, მოეფინონ ქვეყანას, ინაყოფიერონ და გამრავლდნენ ქვეყნად. გამოვიდა ნოე და მასთან ერთად მისი შვილები, მისი ცოლი და მისი შვილების ცოლები. ყოველი ცხოველი, ყოველი პირუტყვი, ყოველი ქვეწარმავალი, მიწაზე მძრომელი, ყოველი ფრინველი, თავთავისი გვარის და მიხედვით, გამოვიდა კიდობნიდან. აუგო ნოემ სამსხვერპლო უფალს, თითო-თითო ამოარჩია ყოველი წმიდა პირუტყვიდან და ყოველი წმიდა ფრინველიდან და აღსავლენად მიიტანა სამსხვერპლოზე. იყნოსა უფალმა კეთილსურნელება და თქვა უფალმა თავისთვის: ამიერიდან აღარ დავწყევლი მიწას ადამიანის გამო, რადგან ბოროტისკენაა მიდრეკილი ადამიანის გულის თქმა მისი სიყრმიდანვე. მეტად აღარ გავანადგურებ ცოცხალ არსებას, როგორც მოვიქეცი. ვიდრე ქვეყანა იქნება, არც თესვა და მკა, არც ყინვა და სიცხე, არც ზაფხული და ზამთარი, არც დღე და ღამე არ გაუქმდება. თავი მეცხრე. აკურთხა ღმერთმა ნოე და მისი შვილები და უთხრა: ინაყოფიერეთ, იმრავლეთ და ავსეთ ქვეყანა. თქვენი შიში და ძრწოლა ქონდეს მიწის ყველა მხეცს, ცის ყველა ფრინველს, ყოველ სულდგმულს, რაც კი იძვრის დედამიწაზე, და ზღვის ყველა თევზს, თქვენს ხელთარიან ისინი. ყოველი იძვრისი, რაც კი ცოცხლობს, საჭმელად ქონდეთ, როგორც მწვანე ბალახს, ისე გაძლევთ ყველაფერს. ოღონდ ხორციელს ცოცხლად, მის სისხლთან ერთად მუშეჯამთ. მე კი თქვენს სისხლს თქვენი სიცოცხლის წილ მოვიკითხავ, ყოველ მხეცს მოვიკითხავ, ადამიანს მოვიკითხავ. თქვენ მოგკითხავთ ერთმანეთის სიცოცხლეს. ვინც ადამიანის სისხლს დაღვრის, ადამიანის მიერვე დაიღვრება მისი სისხლი, რადგან ღვთის ხატას შეიქმნა ადამი. ინაყოფიერეთ და იმრავლეთ. მოეფინეთ ქვეყანას და გამრავლდით მასზე. უთხრა ღმერთმა ნოეს და მის შვილებს მასთან ერთად: აჰა დიდებთ აღთქმას თქვენ და თქვენ შთამომავლობას, ყოველ სულდგმულს, რომელიც კი თქვენთან არის, ფრინველს, პირუტყვს, მიწის ყველა მხეცს, რომელიც კი თქვენთან არის, ყველას კიდობნიდან გამოსულს. გიდებთ აღთქმას, რომ აღარ აღგვის ხორციელს წარღვნა და აღარ მოვა წარღვნა ქვეყნის დასაღუპავად. თქვა უფალმა ღმერთმა: ეს იყოს ნიშანი აღთქმისა, რომელსაც ვდებ ჩემსა და თქვენ შორის და თქვენთან ყოფ ყოველ სულდგმულ შორის, თაობიდან თაობამდე სამარადისოდ. ვდებ ჩემს ცისარტყელას ღრუბელში ნიშნად აღთქმისა ჩემსა და ქვეყანას შორის. როდესაც ქვეყანას ღრუბლი დაღრუბლავ და გამოჩნდება ღრუბელში ცისარტყელა, მაშინ გავიხსენებ აღთქმას ჩემსა და თქვენ შორის, ყოველ ხორციელ სულდგმულ შორის, და აღარ გადაიქცევა წყალი წარღვნად, ყოველი ხორციელის დასაღუპავად. გამოჩნდება ჩემი ცისარტყელა ღრუბელში, დავინახავ მას და გავიხსენებ მარადიულ აღთქმას ღმერთსა და ყოველ ხორციელ სულდგმულ შორის, რაც კი არის ამ ქვეყნად. უთხრა ღმერთმა ნოეს: ეს იყოს ნიშანი ჩემი აღთქმისა, რომელიც დაგიდებით თქვენ და ყოველ ხორციელს, რაც კი არის ამ ქვეყნად. ესენი იყვნენ ნოეს შვილები, კიდობნიდან რო გამოვიდნენ: სემი, ქამი და იაფეთი. ესენი იყვნენ ნოეს შვილები, კიდობნიდან რომ გამოვიდნენ: სემი, ქამი და იაფეთი. ქამი იყო ქანაანის მამა მთავარი. ეს სამნი იყვნენ ნოეს შვილები, მათგან მთელი დედამიწა იქნა დასახლებული. დაიწყო ნოე მიწის მუშაკობა და გააშენა ვენახი.
შესვაღვინო, დათვრა და გაშიშვლა თავის კარავში. დაინახა ქამმა, ქანაანის მამამ თავარმა მამის სიშიშვლე და შეატყობინა გარეთ თავის ორ ძმას. აიღეს სემმა და იაფეთმა სამოსელი, მოისხეს მხრებზე, უკუსვლით მივიდნენ და დაფარეს მამის სიშიშვლე. პირი უკან ჰქონდათ მიქცეული და მამის სიშიშვლე არ დაუნახავთ. გამოფხიზლდა ნოე ღვინისაგან და შეიტყო, როგორ მოებკრა მას უმცროსი ვაჟი. თქვა: წყეული მციყოს ქანაანი, თავისი ძმების მორჩილთა მორჩილი იყოს. თქვა: კურთხეულიყოს უფალი ღმერთი სემისა, მორჩილად გაუხდეს მას ქანაანი. განუფართოს ღმერთმა იაფეთს, სემის კარვებში დაემკვიდროს, დაემორჩილოს მას ქანაანი. იცოცხლა ნოემ წარღვნის შემდეგ 350 წელი. სრული ხანი ნოესი იყო 950 წელი და მოკვდა. თავი მეათე. ეს არის ნოეს ძეთა მოდგმა, სემის, ქამისა და იაფეთისა. შეძინათ მათ შვილები წარღვნის შემდეგ. იაფეთის ძენი: გომერი, მაგოგი, მადაი, იავანი, თუბალი, მეშექი და თირასი. გომერის ძენი: აშკენაზი, რიფათი და თოგარმა. იავანის ძენი: ელიშა, თარშიში, ქითიმი და დოდანიმი. ამათგან განიფანტნენ ზღვისპირა ხალხები თავ-თავის ქვეყნებში, თითოეული თავისი ენის მიხედვით, თავისი ტომის მიხედვით, თავ-თავის ხალხში. ქამის ძენი: ქუში, მიცრაიმი, ფუტი და ქანაანი. ქუშის ძენი: სება, ხავილა, საფთა, რამა და საბეთქა. რამის ძენი: შება და დადანი. ქუშმა შვა ნებროითი. ამან დაიწყო ძალის გამოჩენა ქვეყანაზე. ძლიერი მონადირე იყო იგი უფლის წინაშე, ამიტომაც თქმულა: ნებროთივით ბუმბერაზე არისო უფლის წინაშე. მისი სამეფოს რჩეული ქალაქები იყო ბაბილონი, ერექი, აქადი და ქალნე, შინყარის ქვეყანაში. ამ ქვეყნიდან გამოვიდა აშური და ააშენა ნინევე, რეხობოთ ქალაქი, ქალახი და რესენი, ნინევესა და ქალახს შორის დიდი ქალაქი. მიცრაიმმა შვა ლუდიმი, ყანამიმი, ლეჰაბიმი, ნაფთუხიმი, ფეთრუსიმი და ქასლუხიმი, რომელთაგან ფილისტიმელნი და ქაფთორელნი გამოვიდნენ. ქანაანმა შვა სიდონი, თავისი პირმშო და ხეთი, იებუსეველნი, ამორეველნი, გირგაშელები, ჰიველნი, ყარკელნი, სინელნი, არვადელნი, ცემარელნი და ხამათელნი. მერე გაიფანტნენ ქანაანელთა ტომები. ქანაანელთა საზღვარი იდო სიდონიდან გერარის მიმართულებით ღაზამდე, სოდომ გომორის, ადმას და ციბოემის მიმართულებით ლაშაყამდე. ესენი არიან ქამის ძენი თავ-თავისი ტომის მიხედვით, თავ-თავისი ენის მიხედვით, თავ-თავის ქვეყანაში, თავ-თავის ხალხში. შეძინა შვილების სემსაც, ყებერის ძეთა მამას, იაფეთის უფროს ძმას. სემის ძენი: ელამი, აშური, არფაქშადი, ლუდი და არამი. არამის ძენი: ყუცი, ხული და მაში. არფაქშადმა შვა შალახი, შალახმა შვა ყებერი. ყებერ შეეძინა ორი ძე. ერთს ერქვა ფელეგი, რადგან მის დროს გაიყო ქვეყანა. მის ძმას ერქვა იაქტანი. იაქტანმა შვა ალმოდადი, შალეფი, ხაცარმანეთი, იარახი, ჰადორამი, უზალი, დიკლა, ყობალი, აბიმაელი, შება, ოფირი, ხავილა, იობაბი. ესენი ყველა იაქტანის ძენი არიან. მათი სამკვიდრებელი ვრცელდებოდა მეშადან სეფარის მიმართულებით აღმოსავლეთის მთამდე. ესენი არიან სემის ძენი თავ-თავისი ტომის მიხედვით, თავ-თავისი ენის მიხედვით, თავ-თავის ქვეყანაში, თავ-თავის ხალხში. ეს არის ნოეს ძეთა შთამომავლობა თავ-თავისი მოდგმის მიხედვით, თავ-თავის ხალხში. მათგან განშტოვდნენ ხალხები ქვეყანაზე წარღვნის შემდეგ. თავი მეთერთმეტე. ერთპირი იყო მთელი ქვეყანა და ერთ ენაზე მეტყველი. როცა დაიძრნენ აღმოსავლეთიდან, ჰპოვეს ველი შინყარის ქვეყანაში და იქ დამკვიდრდნენ. უთხრეს ერთმანეთს: მოდი მოვზილოთ თიხა და გამოვწვათ. ქვის მაგივრად აგური ჰქონდათ, კირის მაგივრად ფისი. ქვეს: აბა ავიშენოთ ქალაქი და გოდოლი და ცას მიუწვდინოთ მისი თხემი. აღმართოთ ნიშანსვეტი, რომ არ გავიფანტოთ დედამიწის ზურგზე.
ჩამოვიდა უფალი, რომ ენახა ქალაქი და გოდოლი, რომელსაც ადამიანები აშენებდნენ. თქვა უფალმა, აჰა, ერთი ხალხია, ეს და ერთი ენა აქვს ყველას. Რა კი ეს საქმე წამოუწყიათ, ამიერიდან დაუბრკოლებლივ გააკეთებენ ყველაფერს, რასაც კი განისრახავენ. აბა ჩავალდა ენას აურევ მათ, რომ ვერაფერი გააგებინონ ერთმანეთს. გაფანტა ისინი უფალმა იქიდან მთელს დედამიწის ზურგზე და მათაც შეწყვიტეს ქალაქისა და გოდლის შენება. ამიტომაც ეწოდა სახელად ბაბილონი, რადგან სწორედ აქ აღრია უფალმა მთელი დედამიწის ენა და აქედან გაფანტა ისინი უფალმა დედამიწის ზურგზე. ეს არის სემის მოდგმა. 100 წლის იყო სემი, როცა შვა არფაქშადი, წარღვნიდან 2 წლის შემდეგ. იცოცხლა სემმა არფაქშადის დაბადებიდან 500 წელი და შვა ძენი და ასუნი. 35 წლის იყო არფაქშადი, როცა შვა შალახი. იცოცხლა არფაქშადმა შალახის დაბადებიდან 403 წელი და შვა ძენი და ასუნი. 30 წლისა იყო შალახი, როცა შვა ყებერი. იცოცხლა შალახმა ყებერის დაბადების შემდეგ 403 წელი და შვა ძენი და ასუნი. 34 წლისა იყო ყებერი, როცა შვა ფალეგი. იცოცხლა ყებერმა ფალეგის დაბადების შემდეგ 430 წელი და შვა ძენი და ასუნი. 30 წლისა იყო ფალეგი, როცა შვა რეღუ. იცოცხლა ფალეგმა რეღუს დაბადების შემდეგ 209 წელი და შვა ძენი და ასუნი. 32 წლისა იყო რეღუ, როცა შვა სერუგი. იცოცხლა რეღუმ სერუგის დაბადების შემდეგ 207 წელი და შვა ძენი და ასუნი. 30 წლისა იყო სერუგი, როცა შვა ნახორი. იცოცხლა სერუგმა 200 წელი ნახორის დაბადების შემდეგ და შვა ძენი და ასუნი. 29 წლისა იყო ნახორი, როცა შვა თერახი. იცოცხლა ნახორმა თერახის დაბადების შემდეგ 119 წელი და შვა ძენი და ასუნი. 70 წლისა იყო თერახი, როცა შვა აბრამი, ნახორი და ჰარანი. ეს არის თერახის მოდგმა. თერახმა შვა აბრამი, ნახორი და ჰარანი. ჰარანმა შვა ლოტი. მოკვდა ჰარანი მამამისის, თერახის სიცოცხლეში, თავის სამშობლო ქვეყნა ქალდეველთა ურში. ითხოვეს ცოლები აბრამმა და ნახორმა. აბრამის ცოლი იყო სარაი, ნახორის ცოლი კი მილქა, ასული ჰარანისა, რომელიც იყო მილქას მამა და ისქას მამა. ბერწი იყო სარაი, შვილი არ უჩნდებოდა. მოკიდა ხელი თერახმა თავის ძეს აბრამს, თავის შვილიშვილს ლოტს, ჰარანის ძეს, თავის რძალს სარაის, თავის ძის აბრამის ცოლს და გავიდნენ ერთად ქალდეველთა ურიდან ქანაანის ქვეყანაში წასასვლელად. მიადგნენ ჰარანს და იქ დამკვიდრდნენ. თერახის სიცოცხლის ხანი იყო 205 წელი და მოკვდა თერახი ხარანში. თავი მეთორმეტე. უთხრა უფალმა აბრამს, წადი შენი ქვეყნიდან, შენი სამშობლოდან, მამა შენი სახლიდან, იმ ქვეყანაში, რომელსაც მე გიჩვენებ. გაქცევ დიდ ხალხად, გაკურთხებ და განვადიდებ შენ სახელს და კურთხეული იქნები. ვაკურთხებ შენს მაკურთხებელს და დავწყებდი შენს მაწყევარს. კურთხეული იქნება შენში მიწიერთა მთელი მოდგმა. წავიდა აბრამი, როგორც უბრძანა მას უფალმა. წავიდა მასთან ერთად ლოტი. 75 წლისა იყო აბრამი, როცა ხარანიდან გავიდა. თან წაიტანა აბრამმა სარაი თავისი ცოლი, ლოტი თავისი ძმის ძული, მთელი ქონება, რაც კი მოხვეჭილი ჰქონდა და ყოველი ყრმა, ვინც კი ხარანში შეიძინეს. დაადგნენ ქანაანის ქვეყნის გზას და მივიდნენ ქანაანის ქვეყანაში. გადაჭრა აბრამმა მთელი ის ქვეყანა შექემამდე, მამრეს მუხამდე. ქანაანელნი მკვიდრობდნენ იმხანად ქვეყანაში. გამოეცხადა უფალი აბრამს და უთხრა, შენი მოდგმისთვის მიმიცია ეს ქვეყანა. იქაუგო სამსხვერპლო უფალს, რომელიც გამოეცხადა მას. გაემართა იქიდან მთისკენ ბეთილის აღმოსავლეთით და გაშალა კარავი. ბეთილი დასავლეთით ემხრო, ხოლო ჰაღაი აღმოსავლეთით. იქაუგო სამსხვერპლო უფალს და ახსენა უფლის სახელი. მერე დაიძრა აბრამი და სამხრეთისაკენ გაემართა. შიმშილი იყო ქვეყანაში და წავიდა აბრამი ეგვიპტეში საცხოვრებლად, რადგან ძვინვარებდა შიმშილი ქვეყანაში. როცა მიუახლოვდა ეგვიპტეს, უთხრა სარაის თავის ცოლს, ვიცი ლამაზი შესახედავი ქალი ხარ. დაგინახავენ ეგვიპტელები და იტყვიან, ამ კაცის ცოლიაო, მე მომკლავენ, შენ კი ცოცხალს დაგტოვებენ. თქვი რომ დახარ ჩემი, რათა კარგად მომეპყრან
შენი გულისთვის და გადავრჩე შენი ზღალობი. Როცა ჩავიდა აბრამი ეგვიპტეში, დაინახეს ეგვიპტელებმა, რომ ძალიან ლამაზი იყო მისი ცოლი. დაინახეს იგი ფარაონის დიდებულებმა და შეუქეს ფარაონს და წაიყვანეს ქალი ფარაონის სახლში. Ხოლო აბრამს კარგად მოეკვნენ მისი გულისთვის. Ყავდა აბრამს სხვა ძროხა, სახედრები, ყმები და ყმაქალები და ჯორაქლემები. Დიდად შეაჭირვა უფალმა ფარაონი და მისი სახლი აბრამის ცოლის სარაის გამო. Მაშინ დაიბარა ფარაონმა აბრამი და უთხრა: ეს რა მიყავი? რატომ არ გამემხილე შენი ცოლი თუ იყო ეს ქალი? რატომ თქვი და არისო ჩემი? მე კი მის ცოლად ჩერთვას ვაპირებდი. აჰა შენი ცოლი, წაიყვანე და წადი. მიუჩინა ფარაონმა ხალხი და მათაც გაამგზავრეს იგი მისი ცოლითა და მთელი მისი საბადებლი თურთ. თავი მეცამეტე. წავიდნენ აბრამი და მისი ცოლი ეგვიპტიდან მთელი ქონებითა და ლოტი თურთ ნეგებისკენ. ძალზე მდიდარი იყო აბრამი ჯოგითა და ოქროვერცხლით. გაუდგა გზას ნეგებიდან და იარა ბეთილამდე, იმ ადგილამდე სადაც ადრე კარავი ედგა ბეთილსა და ჰაღაის შორის. სამსხვერპლომდე, რომელიც ააგო თავდაპირველად. აქ ახსენა აბრამმა უფლის სახელი. ლოტსაც, რომელიც აბრამთან ერთად მგზავრობდა, ჰყავდა ცხვარძროხა და ჰქონდა კარვები. ვერიტებდა მათის ქვეყანა ერთად საცხოვრებლად, რადგან დიდძალი ქონება ჰქონდათ და არ შეძლოთ ერთად ცხოვრება. ცილობა ჰქონდათ ერთმანეთში აბრამისა და ლოტის მწყემსებს. ქანაანელნი და ფერიზელნი ცხოვრობდნენ მაშინ ქვეყანაში. უთხრა აბრამმა ლოტს: ნუ იქნება ცილობა ჩვენში, ჩემსა და შენს მწყემსებს შორის, რადგან სახლი კაცები ვართ. განა შენს წინ არ არის მთელი ეს ქვეყანა. გამეყარე და თუ შენ მარცხნივ წახვალ, მე მარჯვნივ წავალ. თუ მარჯვნივ წახვალ, მე მარცხნივ წავალ. გაიხედა ლოტმა და დაინახა, რომ იორდანეს მთელი მხარე ცოღარამდე ირწყვებოდა. ასე იყო, ვიდრე უფალი არ გაანადგურებდა სოდომსა და გომორს, როგორც ბაღი უფლისა, როგორც ეგვიპტელთა ქვეყანა. აირჩია ლოტმა იორდანეს მთელი მხარე. დაიძრა ლოტი აღმოსავლეთისკენ და გაეყარნენ ერთმანეთს. აბრამი დამკვიდრდა ქანაანის ქვეყანაში, ხოლო ლოტი დამკვიდრდა იმ ხარის ქალაქებში და სოდომამდე დასცა კარვები. ბოროტნი იყვნენ სოდომელნი და დიდად ცოდავდნენ უფალს. უთხრა უფალმა აბრამს მას შემდეგ, რაც ლოტი გაეყარა: აახილე თვალი და გაეხედე ამ ადგილიდან, სადაც შენ დგახარ, ჩრდილოეთისკენ, სამხრეთისკენ, აღმოსავლეთისკენ და დასავლეთისკენ. მთელი ეს ქვეყანა, რასაც ხედავ, შენთვისა და შენი მოდგმისათვის მომიცია სამარადისოდ. ქვიშასავით ურიცხვს გავხდი შენ შთამომავლობას. თუ ვინმე შეძლებს ქვიშის დათვლას, შენი შთამომავლობაც დაითვლება. ადექი და კიდით კიდემდე მოიარე ეს ქვეყანა, რადგანაც შენთვის მომიცია იგი. აიყარა აბრამი, წავიდა და მამრეს მუხნარში დაესახლა, ხებრონის მახლობლად. იქ აუგო სამსხვერპლო უფალს. თავი მეთოთხმეტე. მოხდა ისე, რომ შინყარის მეფის ამრაფელის დროს არიოქმა ელასარის მეფემ, ქედარ ლაღომერმა ელამის მეფემ და თიდაყალმა გოიების მეფემ ბრძოლა გაუმართეს ბერაკს, სოდომის მეფეს, ბირშახს, გომორის მეფეს, შინაევს, ადმას მეფეს, შემემებერს, ცებოიმის მეფეს და ბედაყის ანუ ცოღარის მეფეს. ყველა ესენი შეიკრიბნენ სიდიმის ველზე, სადაც ახლა მლაშე ზღვაა. 12 წელიწადი ემორჩილებოდნენ ქედორ ლაღომერს და 13 წელს აღუდგნენ. 14 წელს მოვიდა ქედორ ლაღომერი თავისი თანადგომი მეფეები თურთა ამოწყვიტეს რეფაიმები აშთორე კარნაიმში, ზუზიელები ჰამში, ემიელები შავე კირიათაიმში და ხორიელები სეყირის მთებში ელფარანამდე, უდაბნოს პირას რომ მდებარეობს. უკან მობრუნებისას მივიდნენ ყენ მიშფათთან, აწინდელ კადეშთან და დაარბიეს ყამალეკის მინდვრები და ამორეველნიც, ხაცაცონ თამარის მკვიდრნი. გამოვიდნენ სოდომის მეფე, გომორის მეფე, ადმას მეფე, ცებოიმის მეფე, ბელაყის ანუ ცოღარის მეფე და ბრძოლა გაუმართეს სიდიმის ველზე. ქედურ ლაღომერს, ელამის მეფეს, თიდყალს, ცებოიმის მეფეს, ამრაფელს, შინყარის მეფეს და არიოქს, ელასარის მეფეს, ხუთმა მეფემ, ოთხ მეფეს. სიდიმის ველზე უამრავი ფისის ჯაიღო. უკუიქცნენ სოდომისა და გომორის მეფები და შიგ ჩაცვივდნენ, დანარჩენები მთებს შეეხიზნენ. ხელთიგდეს სოდომისა და გომორის მთელი ქონება,
მთელი მათი სარჩო საბადებელი და წავიდნენ. ხალხი გდეს მისი ქონებით ურთ ლოტიც, აბრამის ძმისწული, სოდომში რომ ცხოვრობდა და წავიდნენ. მოვიდა ერთი ლტოლვილი და ამბავი მოუტანა აბრამ ებრაელს. Pașin იგი მუხნარში ცხოვრობდა, რომელიც ამორეველ კაც მამრეს ეკუთნოდა, ეშქოლისა და ანერის ძმას. Ესენი აბრამის მოკავშირენი იყვნენ. Როდესაც შეიტყო აბრამმა, რომ მისი სახლი კაცი ლოტი დაეტყოებინათ, აღჭურვა თავის სახლში დაბადებული 318 გამოცდილი კაცი და სდია დანამდე. Გაიყვნენ ღამით ის და მისი მორჩილნი, დაამარცხეს და სდიეს ხობამდე, დამასკოს მარცხნივ რომ არის. Დაიბრუნა მთელი ქონება. Დაიბრუნა ლოტიც მისი ქონებით ურთ, დედა წულმიცა და ხალხით. Მიეგება სოდომის მეფე ქედორ ლაღომერზე და მის თანამდგომ მეფეებზე გამარჯვებულს შავეს ველზე, რომელსაც ახლა მეფის ველი ეწოდება. ხოლო მელქიცედეკმა შალემის მეფემ გამოუტანა პური და ღვინო. ის იყო უზენაესი ღმერთის მღვდელი. აკურთხა აბრამი და უთხრა. კურთხეულიყოს აბრამი უზენაესი ღმერთის წინაშე, ცისა და მიწის შემოქმედისა. Კურთხეულიყოს უზენაესი ღმერთი, რომელმაც ხელში ჩაგაგდებინა შენი მტერი. Მაშინ მისცა მას აბრამმა ნადავლის მიათედი. Უთხრა სოდომის მეფემ აბრამს: მომეცი ხალხი, ქონება შენთვის დაიტოვე. Უთხრა სოდომის მეფეს აბრამმა: უზენაეს ღმერთს ფიცავ, ცისა და მიწის შემოქმედს, თუ ძაფი ან ფეხსამოსის თასმა ავიღო იქიდან, რაც შენ გეკუთვნის. არ გათქმევინებ, მე გავამდიდრეო აბრამი. Გარდა იმისა, რაც შეჭამეს მსახურებმა და რაც ჩემთან წამოსულებს ერგოთ წილად, ანერმა, ეშქოლმა და მამრემ წაიღო თავთავიანთი წილი. თავი მეთხუთმეტე. Ამ ამბების შემდეგ უფლი სიტყვა გამოეცხადა ხილვაში აბრამს. Ნუ გეშინი აბრამ, მე ვარ ფარი შენი. დიდზე დიდი იქნება შენი ჯილდო. უთხრა აბრამმა: უფალო ღმერთო, რა უნდა მიბოძო? უშვილოდ გადავდივარ. ჩემი სახლის მოურავი დამასკოელი ელიაზარია. კვლავ უთხრა აბრამმა: შთამომავლობა არ მოგიცია ჩემთვის. გაჰა, ჩემ სახლში შობილი ყმა უნდა გამიხდეს მემკვიდრედ. კვლავ გამოეცხადა უფლის სიტყვა: არ იქნება იგი შენი მემკვიდრე, მხოლოდ შენი წიაღიდან გამოსული იქნება შენი მემკვიდრე. გარეთ გაიყვანა და უთხრა: ახედეთ სას და დაითვალე ვარსკვლავები, თუ შეგიძლია მათი დათვლა. მერე უთხრა: ამდენი იქნება შენი შთამომავლობა. ერწმუნა უფალს, ხოლო მან სიწრფელეში ჩაუთვალა ეს. უთხრა: მე ვარ უფალი, რომელმაც გამოგიყვანე ქალდეველთა ურიდან, რომ დასამკვიდრებლად მოქცე ეს ქვეყანა. უთხრა აბრამმა: უფალო ღმერთო, როგორ მივხვდე, რომ დავიმკვიდრე? უთხრა: მომიყვანე სამი წლის ხბო, სამი წლის თხა, სამი წლის ცხვარი, გურიტიდან ტრედის ხუნდი. აიღო ეს ყველაფერი, შუაზე დახლიჩა და ერთმანეთს მიუწყო ნახლეჩები. ოღონდ ფრინველები არ დაუხლიჩავს. დააცხრნენ სვავები მძორებს, მაგრამ მოუგერია ისინი აბრამმა. მზის ჩასვლისას ძილქუში დაეცა აბრამს და აღარ დიდმა შიშმა და წყდიადმა მოიცვა იგი. თხრა უფალმა აბრამს: იცოდე, მდგმურად იქნება შენი შთამომავლობა სხვის ქვეყანაში. დამორჩილებული და დაჩაგრული ეყოლებათ 400 წელს. იმ ხალხს კი, ვისი მორჩილნით შეექნებიან, მე განვსჯი. შემდგომ ამისა დიდძალი ქონებით გამოვლენ უკან. შენ კი მშვიდობით მიუხვალ შენს მამაპაპას, ტკბილ სიბერეს მიწევნული დაიმარხები. მხოლოდ მეოთხე თაობაში მობრუნდებიან აქეთ, როცა აივსება ამორეველების უკეთურებათა საწყაული. მზე რომ ჩავიდა და სიბნელე ჩამოწვა, აჰა, აკვამლებული თონე და ცეცხლის ალმა გაიარა ნახლეჩებს შორის. ამ დღეს დაუდო უფალმა აღთქმა აბრამს და უთხრა: შენი შთამომავლობისთვის მიმიცია ეს ქვეყანა, ეგვიპტის მდინარიდან დიდ მდინარამდე, ევფრატის მდინარემდე. ქვეყანა კენეველთა, კენიზელთა, კადმონელთა, ხეთელთა, ფერიზეველთა, რეფაიმელთა, ამორეველთა, ქანაანელთა, გირგაშელთა და იებუსელთა. თავი მეთექვსმეტე. სარაის აბრამის ცოლს არ უშობია მისთვის, მაგრამ ყავდა სარაის ერთი ეგვიპტელი მხევალი, სახელად აგარი. უთხრა სარაიმ აბრამს: აჰა, დამხშა უფალმა, რომ არავშობო. შედი ჩემს მხევალთან, ვინც ლო შვილიერი შევიქნე მისგან. ყურად იყო აბრამმა სარაის ნათქვამი. ადგა სარაი აბრამის ცოლი და მისცა ეგვიპტელი აგარი, თავისი მხევალი, ცოლად აბრამს, თავის ქმარს, ქანაანის ქვეყნად მისი დამკვიდრების 10 წლის თავზე.
შევიდა აბრამი აგართან და დაურსულდა აგარი. როცა შეიტყო, რომ მოსულად იყო, დამცირდა მის თვალში მისი ქალბატონი. Машин უთხრა სარა იმ აბრამს. შენზია ჩემი შეურაცხყოფა. მოგიწვინე ჩემი მხევალი და როცა შეატყო, რომ მოსულადა, დამცირდი მის თვალში. ახლა უფალმა განგსაჯოს. უთხრა აბრამმა სარაის. აჰა, შენს ხელთაა შენი მხევალი. როგორც გენებოს, ისე მოეკეცი. Машин დაუწყო სარა იმ ჩაგვრა და გაექცა მას აგარი. ნახა იგი უფლის ანგელოზმა წყლის ჭასთან უდაბნოში. ჭასთან შურის გზაზე რომ არის. Utkhra, agar Sarais mkhvalo, daidan mosukharda sad mikhval, tkva, Sarais chems kalbatons gaurbivar. Utkhra mas uflis angelosma, gabrundi shens kalbatontan da daemorchile. Utkhra mas uflis angelosma, didat gavamravleb shens shtamomavlobas da vegar agiritsxeba simravlis gamo. Utkhra mas uflis angelosma, aha, orsulad akhar, shobvars da Ismails da arkmes sakhelat. Radgan moxeda uphalma shens chagras. Kanjarivit ikneba igi adamianta shoris. Misi kheli qolas tsina agdeg da qolas kheli mis tsina agdeg. Tavis tsmata pirispiri tskhovrebs igi. Akhsena sakheli uplisa, romelits elaparakeboda. Shena khar gmerti. Chemi mkhilveli, radgan tkva. Ganaakatsar vikhile qvali chemi mkhilvelisa. Amitom sheartkves amjas ber lakhairoi. Kadeshsa da baret shoris mdebareobs igi. Ușua agarma Abrams vajida, dar cu sahela de Abrams matavis vajs, domelice agarma ușua Ismaili. Odhmoc da ecusitili sigur Abrami, ruțea Ismaili ușua agarma Abrams. Tavi meciudmete. Odhmoc da tzhratili sigur Abrami, ruțea camoiț hada upali Abrams da utkhra. Nevar hamerti zlieri. Iare ce-mi stinașe da sruli igavi. Davde bahtkmas chemsa da shen shuris da didad didad gagamravleb. Pirkve daemkho Abrami da ase elaparaka mas ghmertin. Es me var da aha chemi ahtkmat. Uamrav khalkta mama sheiknebi. Agar gerkva zamieridan sakhela Abrami, aramed Abrami iqo sheni sakheli, radgan uamrav khalkta mamad gaktsel. Didad didad gagamravleb. Khalkhebat gaktsel da mepeni gamovlen shengan. Davde bahtkmas chemsa da shen shoris da shens shtamomavalta shoris taobidan taobamde. Samaradis uakhtkmas rom sheni da sheni shtamomavlobis ghmerti viknebi. Moktsem shen da shen shtamomavlobas sheni mdgmurobis kveqanas, Kanaanis mtels kveqanas, Samaradiso sakutrebat da tkveni ghmerti viknebi. Utkhra ghmertma Abrahams. Ogon daitsavit chemi akhtkma shen da shenma shtamomavlobam taobidan taobamde. Ეს არის აღთქმა, რომელიც უნდა დაიცვათ. აღთქმა ჩემსა და თქვენ შორის და შენს შთამომავლობას შორის, თაობიდან თაობამდე. წინა დაიცვითოს თქვენში ყოველმა მამაკაცმა. დაიცვითეთ ჩუჩა და ეს იყოს ნიშნად აღთქმისა ჩემსა და თქვენ შორის. რვა დღისამ წინა დაიცვითოს თქვენში ყოველმა მამაკაცმა, თაობიდან თაობამდე. სახლში დაბადებულმა და უცხოელისგან ვერცხლით ნაყიდმა, რომელიც შენი თესლტომის არ არის. Წინა დაიცვითოს შენ სახლში დაბადებულმა და შენი ვერცხლით ნაყიდმა. Იყოს ჩემი აღთქმა თქვენს ხორცში, სამარადისო აღთქმათ. წინა დაუცვეთელი მამაკაცი, რომელსაც არ დაუცვითავს მერვე დღეს ჩუჩა, უნდა მოიკვეთოს თავისი ხალხიდან, რადგან დაარღვია ჩემი აღთქმა, უთხრა ღმერთმა აბრაამს. Sarais შენს ცოლს აღარ ერქვას სახელად Sarai, არამედ Sara იყოს მისი სახელი. ვაკურთხებ მას და ვაჟიშვილსაც შეგძენ მისგან. ვაკურთხებ და გახდება ხალხების დედა და ხალხთა მეფეები წარმოიშვებიან მისგან. Პირქვე დაემხო აბრაამი და გაეცინა. გულში თქვა, ნუ თუ შვილი შეეძინება 100 წლის კაცს, ნუ თუ ბავშვს დაბადებს 90 წლის სარა. უთხრა აბრაამმა ღმერთს, დედავ ისმაელმა იცოცხლო შენს წინაშე. უთხრა ღმერთმა, სწორედ სარა შენი ცოლი გიშობს ვაჟს და დაარქმევს სახელად ისაკს. აღუდგენ მას ჩემს აღთქმას, სამარადისო აღთქმად, მისი შთამომავლობისთვის. ისმაილის გამო გისმინე და ჰა, ვაკურთხებ მასაც. ნაყოფიერს გავხდი და დიდად, დიდად გავამრავლებ. 12 ბელად წარმოშობს და დიდ ხალხად ვაქცემ. მაგრამ აღთქმას ისაკს დაუდებ, რომელსაც სარა გიშობს გაისად, ამ დღეისწორს. შეწყვიტა ლაპარაკი და განეშორა ღმერთი აბრამს. Adga Abrami da dauțuita ciucea tavis vaș Ismails.
თავის სახლში დაბადებულებს და ყველას, ვინც კი ვერცხლით ყავდა ნაყიდი. Ყველა მამაკაც აბრაამის სახლში მყოფს, სწორედ იმ დღეს, როცა ღმერთი ელაპარაკა მას. 99 წლის იყო აბრაამი, როცა დაიცვითა ჩუჩა. Მისი ვაჟი ისმაელი 13 წლის იყო, როცა დაიცვითა ჩუჩა. Ერთ დღეს დაიცვითეს აბრაამა და მისმა ვაჟმა ისმაელმა. Მისი სახლის ყველა მამაკაცმა, მის სახლში დაბადებულმა თუ უცხოელთაგან ვერცხლით ნაყიდმა დაიცვითეს მასთან ერთად. Თავი მეთვრამეტე. გამოეცხადა მას უფალი მამრეს მუხნართან, როცა კარვისკართან იჯდა დღის პაპანაკებაში. Თვალი ახილა და ხედავს, სამი კაცი დგას მის შორი ახლო. დაინახა და გაიქცა კარვისკარიდან, მათ მისაგებებლად და დაბლად თაყვანისცა. Უთხრა, ბატონო, თუ რა მადლი ვპოვე შენს თვალში, გვერდს ნუ აული შენი მორჩილის კარს. Ცირეოდენ წყალს მოვატანინებ და ფეხს დაგბანე. Მერე მოისვენეთ ხის ჩრდილში. Ურს გამოგიტანთ, დანაყრდი, მერე კი წადით თქვენს გზაზე, რა კი თქვენი მორჩილის კარზე გამოიარეთ. Მათ უთხრეს, გააკეთე, რასაც ამბობ. გაიქცა აბრაამი კარავში სარასთან და უთხრა, აბა საჩქაროდ სამი სია გამტკიცული ფქვილი მოზილე და ხმიადები დააცხვე. Მერე საქონლისკენ გაიქცა აბრაამი, გამოიყვანა ჩვილი და საღიხბო და მსახურბიც მისცა. Მანაც სასტრაფოდ დაკლა იგი და გაამზადა. გამოიტანა ერბო და რძე, გამზადებული ხბოს ხორცი და წინ დაუწყო. ისინი ჭამდნენ, თავად კი ხის ძირას იდგა შორი ახლო. უთხრეს, სად არის სარა შენი ცოლი? უთხრა, აქ არის კარავში, თქვა ერთმა. Კიდევ მოვალ შენთან გაისამ დროს და ნახავ, ვაჟი ეყოლება სარას შენ ცოლს. Სარა კარვის კარს უკან იდგა, ყველაფერი ესმოდა. მოხუცებულნი იყვნენ აბრაამი და სარა, ხანში შესუნი. დედათა წესი შეწყვეტილი ჰქონდა სარას. გაეცინა გულში სარას, რა სიამე უნდა განვიცადო, როცა დავბერდი? ჩემი პატრონი მოხუცებულია. უთხრა უფალმა აბრაამს, რა იყო რომ გაეცინა სარას და თქვა, ნუ თუ მართლა ვშობ სიბერეშიო? Რა არის უფლისთვის შეუძლებელი? დათქმულ ჟამს გაისამ დროს, ისევ მოვალ შენთან და ნახავ, ვაჟი ეყოლება სარას. გადათქვა სარამ, არ გამიცინიაო, რადგან შეეშინდა. უთხრა, არა, გაიცინე. ადგნენ იქედან ეს კაცები და სოდომისკენ გაემართნენ. აბრაამი გახვა გასაცილებლად. თქვა უფალმა, როგორ დავუმალო აბრაამს ჩემს მორჩილს, რის გაკეთებასაც ვაპირებ? აბრაამი ხომ დიდ და ძლიერ ხალხად იქცევა. ყველა ხალხი დედამიწის ზურგზე კურთხეული იქნება მისით. რადგან ვიცი, რომ ვანდერძებს იგი თავის შვილებსა და თავის სახლს თავის შემდეგ, იარონ უფლის გზაზე, მოიქცნენ სიმართლით და სამართალისაჯონ, რათა აუხდინოს უფალმა აბრაამს ყველაფერი, რაც ნათქვამი აქვს მასზე. თქვა უფალმა, გახშირდა სამდურავი სოდომსა და გომორზე, მეტისმეტად დაუმძიმდათ ცოდვები, ჩავალ და ვნახავ, საქმით დაიმსახურეს თუ არა სამდურავი, ჩემამდე რომ მოაღწია. გაბრუნდნენ კაცები იქიდან და წავიდნენ სოდომს. აბრაამი კი კვლავ იდგა უფლის წინაშე. მიეახლა აბრაამი და უთხრა, ნუ თუ მართალკაც ბოროტეულთან ერთად დაღუპავ? იქნებ აღმოჩნდეს 50 მართალი მაგ ქალაქში. ნუ თუ დაღუპავ და არ შეიწყალებ მაგ ადგილს 50 მართალის გულისათვის, მან დრომ არიან? არეგების შენგან ეს საქმე, რომ მოაკვდინო მართალი ბოროტეულთან ერთად და არ იყოს გარჩევა მართალსა და ბოროტეულს შორის. არეგების, არ იქნება რომ მთელი ქვეყნიერების მსაჯულმა სამართლიანად არ განსაჯოს? უთხრა უფალმა, თუ პოვე სოდომ ქალაქში 50 მართალი, შევიწყალებ მთელს მაგ ადგილს მათი გულისათვის. მიგო აბრაამა და უთხრა, აჰა, გავბედე უფალთან ლაპარაკი, მე მტვერმა და ნაცარმა. 50-ს რომ 5 დააგდეს, ნუ თუ დაღუპავ ამის გამო მთელს ქალაქს? უთხრა, არ დაუღუპავ, თუ პოვე იქ 45. განაგრძო ლაპარაკი აბრაამა და უთხრა, 40 რომ აღმოჩნდეს? უთხრა, არ ჩავიდენ ამას იმ 40-ის გულისათვის. თქვა აბრაამა, ნუ გამიწყრება უფალი და ვიტყვი, 30 რომ აღმოჩნდეს? უთხრა, არ გავაკეთებ ამას, თუ პოვე 30. თქვა აბრაამა, აჰა, გავბედე უფალთან ლაპარაკი, 20 რომ აღმოჩნდეს? უთხრა, არ დაუღუპავ იმ 20-ის გულისათვის. უთხრა აბრაამა, ნუ გამიწყრება უფალი და ამერთხელაც ვიტყვი, 10 რომ აღმოჩნდეს? უთხრა, არ დაუღუპავ იმ 10-ის გულისათვის. წავიდა უფალი, როგორც კი შეწყვიტა ლაპარაკი აბრაამთან. აბრაამიც დაბრუნდა თავის ადგილას. თავი 19.
Movida ori angelozi Sodomshi saghamokhans, rotsa Sodomis karibchestan ijda Loti. Dainakha isini Lotma. Tsamoudga misagebeblat da mdabla taqvanistsa. Utkhra. Aket mobzadit chemo batonebo. Shemoukhvet tkveni morchili sakhshi. Pekhs daiband khames gaatet. Dilit ki adriadgebit da tkvens gzaze tsakhvalt. Utkhres. Ara kuchashi gavatebt khames. Arvoishva Loti da matat sheoukhves mis sakhshi. Kamzada sasmeli Lotma. Ta uțxo xmia debi da jamez. Vidre dasa dinebla dazo boden, gars shemu adgnen saks kalakis mkvidrni. Sodomeli katsebi, jabuki tu mohuci. Teli xaxi muadga qovelis mkhridan. Da uzaxes lots da utxres. Sadarianis katsebi tsuxel rom gestumrnen, gamoiqvane chventan, unda shevitsnot. Gamovida matan Loti karis zghurbze da gamoixura kari. Utxra, nu izamt borotebas zmebo. Aha, ori kali shvili mkavs, romeltats mama katsi aritsian. Mat gamugiqvant da, uqavit rats genebot. Ogont am katsebs araperi avnot, radgan chems cherkvesh arian shemosulni. Utkhres, moshordi akedan, kla utkhres, marto khela katsi, dgmurad mosul khar ak da, ukve samartals shi? Akhla matze uares sakmes dagmartebt. Ar moeshnen am kats Lots da mieqrnen kari shesamdrevat. Gamoiçodes xelis tumarma katsebma, shi sheiqvanes Loti da chagetes kari. Im katsebs ki saxlis shesasvlaltan romidgnen, tsibrmave moqvares didian patariana da mat khantsi gauzqvat shesasvlelis debnashi. Utkhres im katsebma Lots, kide vina qavs ak, sidze vajebi da khalishulebi. Qvela vins ki sheniani am khalakshi, gaiqvani am adgilidan, radgan unda gavanadgurot es adgili, raki didia matze samduravi uplis tsinashe. Da mogavlina upalma mis gasanadgureblat. Gavida Loti da elaparaka tavis sasizoebs, romeltats misi kalishvilebi unda etkhovat da utkhra. Adetit da gadit am adgilidan, radgan khalakis ganadgurebas apirebs upali. Sasizoebs egonat khumrobs Loti. Gantiatisas angelozebma daachkares Loti da utkhres. Adeki, mukide kheli shens tsuls da ora suls. Akromarian rata shens ar daigubo. Am khalakis uketurebis gamo. Pexitrelda Loti da im katsebmat radgan upalma daindo Loti, kheli chashchides mis tsols, miso rasuls, gaiqvanes da khalakis garet daaghenes. Rotsa qvelani gars gaiqvanes, utkhra ertma, tu ginda tsotskhali gadarche, ukan ar moixedo, artsadme gachirdi am khareshi, tashe epare torem daigubebi. Utkhra Lotma, ara upalo, aha madli mipovnia shens morchis, shens tvalshi. Didia sheni tsqaloba chem dami rom moiqe da gadamarchine. Magram tas ver shevepharebi, vai tu ubedurebas gadavatsqde da daviqubo. Ager es khalaki upro akhlosaa gasakcevat. Patarats aris, ik shevapharep tavs. Patara khalakia gadavrchebi, utkhra. Ketili, shegisruleb am satkhovarsats. Ar davamkhop am khalak shen rom axsene. Aba ichkare, sheapare ik tavi. Radgan shens ikmisulamde am sakmes ver aghvasruleb. Amitom ezoda am khalak sakhelat tsoghari. Mzia movida kveqanaze da Lotits mivida tsoghars. Atsrima upalma tsidan Sodoms da Gomors gugirdi da tsetskli uplisagan. Da amkho es khalakebi da mteli mkhare. Am khalakebis mteli mosakhleoba da dedamitsis aghmonatseni. Ukan moixeda Lotits tsolma da ikza igi Marilis svetat. Წავიდა აბრაამი დილა ადრიანად იმ ადგილისკენ და დადგა იქ უფლის წინაშე. გახედა სოდომსა და გომორს და აჰა ხედავს. ყვამლი ასდის მიწას, როგორც საკირედან ავარდნილი ბოლი. როცა ამხობდა ღმერთი იმ ხარის ქალაქებს, გაიხსენა ღმერთმა აბრაამი და გაარიდა ლოტი ნგრევას, როცა ანგრევდა იმ ქალაქებს, სადაც ცხოვრობდა ლოტი. აიყარა ლოტი ცოღარიდან და თაში დასახლდა თავის ორ ქალიშვილთან ერთად. Radgan tsoghashi tskhovrebis eshinoda. Ert gamokvabulshi dasakhda tavis or khalishvultan ertad. Utkhra uprosma utsros. Mokhutsia mama chveni da katsi ar aris am kveqanashi rom shemovides chventan, rogorc kveqnis tsesi da rigia. Modi davalevinot ghvino mama chvens da mivutsvet. Shtamomavloba aghudginot mama chvens. Shiasves ghvino mamas imghamit. Bivida uprosi da miutsva mamas. Холо мамам верц дацола гайго миси та верц адгома. Меоре დღეს უფროსი ეუბნება უმცროს. Аха, ვიწექი წუხელ мама ჩემთან. Შევასვა ღვინო ამაღამაც. Მიდი და მიუწექი.
Ștamo mavlo băgut ginot mama țuens. Și asu es guino im hamitats mamas. Adga umtrosi da miuzoa, holo man verts dazola gaigo misi, da verts adgoma. Daorsul da lotis ori asuli mamisagan. Șvadze uprosma da uzoda sahelat muabi. Igi aris muabelta mama drevandlamde. Umtrosmat șvadze da uzoda sahelat bengami. Igi aris hamonianta mama drevandlamde. Tavi meoce. Gaeng zaura ikidan Abrami Negebis mhrisken da dasaxda Kadeshsa da Shurshoris da iqo mdgmurad Gerashi. Tkva Abrahamma Sarazze tavis tsolze. Chemi da aris es kali. Mashin gagzavna Abimelekma Geraris mephem katsi da tsaiqvana Sara. Moevlina khamit sizmarshi Abimeleks ghmerti da utkhra. Moqdebi am khalis gamo shen rom moiqvane, radgan kvriania igi. Abimeleki ar mikarebia khals. Utkhra. Upalo, nu tu martal halx da gubav. Gana tavadar mitkhra chemi da ariso. Kalmatsxo mitkhra chemi zma ariso es katsi. Trpeli gulita da umtsiklo khelit gavakete es. Utkhra mas gmertma sizmarshi. Mets vitsodi rom trpeli gulit gaakete es da amitomats gangaride tsodvas chems tsinashe. Ar migakare makals. Akhla ki daubrume kmars tsoli, radgan tsinas zarmetqvelia es katsi. Ilotseb shentvis rom tsotskhali gadarche. Tu ar da obrune bicode sikduli arakt debat, ar cien da ar cienianevs. Adga dila Adriana dabi meleki, daibara tavisi murcini da mouqua mat telam ambals. Metis metat sheshin da khalkhi. Daibara Abimelekma Abrami da utkhra. Es ra guiqavi, ra shekcode, rom aset ditsodvashi magdebdi, mets da chen sameposats. Iset sakmes mipirebdi, rats aravistvis ukhnia todesme. Kla utkhra Abimelekma Abrams. Ras picrobdi am sakmes rom mipirebdi, utkhra Abrama. Vipikre, khtis shishi areknebat am kutkheshi da chemi tsolis gamo momklaven metki. Martlats chemi da aris es kali. Mama chemis asulia igi, ogon deda chemis asuli ar aris. Amitomats vitkhove tsolat. Rotsa ghmertma mama chemis sakhlidan amakheti ala, utkhari khals. Es erti madli miqavi metki. Ramkhareshits ar unda mukhtet, tkvi chemze, chemi zma aris tko es katsi. Aigo da mistze Abimelekma Abrahams tskhvarzrokha, khmebi da khmakalebi da daubruna Sarats misi tsoli. Utkhra Abimelekma, aha, shens tsinashia chemi kveqana, itskhovre shens nebaze. Saras utkhra, aha, 1000 vertskhli miveci shens mas. Aman moqtsmidos namusi qolas tsinashe, vin chentan aris. Qolasdan gamartleguli khar. Ilots Abraham axtis tsinashe da gankurna ghmertma Abimeleki, misi tsoli da misi mkhvlebi. Da eqolat shvilebi, radgan qvelastvis daekhsho upal Sasho Abimelekis sakhshi Abrahamis tsolis Saras gamo. Tavi 21. Upalma izruna Saraze, rogorc natkva mikonda. Iz gauketa upalma Saras, rasats ambobda. Daorsulda Sara da ushva Abrahams misi Siberisze danishnul droze, romelits datkmuli konda mistvis gmerts. Uzoda Abrahama sahela disat tavisze shedzenils, romelic ushua mas Sara. Tsinadatsvit Abrahama Isaki tavisidze, 8 dghisa, rogorc nabrdzanebi konda mistvis ghmerts. 100 tlis iqo Abrahami, rotsa sheedzina mas Isaki, tavisidze. Tkva Sara, sasatsilo gamkhada ghmertma, vits ki gaigebs amambavs, qvela damtsinebs. Tkva, vin etqoda Abrahams, shvilebs dzuzus moatsovebso Sara? Da mainz vshobe misi Siberisze. Tsamo izarda bavshvi da moskvites dzuzus. Gadaikhada Abrahama didi puroba im dges, rotsa dzuzus moskvites Isaki. Dainakha Saram rom dastsinoda mishvil shvili Egipteli agarisa, romelmats ushva igi Abrahams. Utkhra Saram Abrahams, gaagdes qmakhali da misi shvili, radgan ver unda daidos tsili am qmakhali shvilma chem shultan, Isaktan ertat. Metis metat shiatsukha Abrahamia mambavma tavisi shvilis Ismailis gamo. Utkhra ghmertma Abrahams, nu stsukhar qmatsulze da shens qmakhalze. Qvelaperi gaugones Saras rasats getqvis, radgan Isakit dageqeba shdamomavloba. Qmakhalis desats khalkhad vakcev, radgan sheni teslia igi. Adga dila Adriana da Abrahami, aigo puri, erti matara tsqali da misce agars. Zurgze sheusva bavshvi da gaushva. Avida kali da khetialobda pershebas udabnoshi. Gautavda matarashi tsqali da dasva bavshvi erti buchkhis siras.
წავიდა და დაჯდა თავისთვის მუშურებით საისრეზე, რადგან იფიქრა ბავშვის სიკვდილს ვერ უყურებო. იჯდა მუშურებით და ხმამაღლა ტიროდა. მოესმა ღმერთ ხმაწვილის ხმა, დაუძახა აგარს ღვთისანგელოზ მაციდან და უთხრა: ნუ გეშინია, რადგან მოესმა ღმერთ შენი ყმაწვილის ხმა იმ ადგილიდან, სადაც არის. ადექი, აიყვანე ყმაწვილი ხელში, რადგან დიდ ხალხად ვაქცევ მას. აუხილა მას თვალი ღმერთმა და დაინახა ქალმა წყლიანიჯა. წავიდა წყლით ავსო მათარა და ყმაწვილს დაალევინა. ღმერთი იყო ყმაწვილთან, გაიზარდა და უდაბნოში დამკვიდრდა და მშვილდოსანი შეიქნა. დასახლდა ფარანის უდაბნოში და მიუყვანა მას დედამისმა ცული ეგვიპტელთა ქვეყნიდან. იმ ხანებში იყო, რომ უთხრეს აბრაამს აბიმელექმა და ფიქოლმა, ვისმა მხედართ მთავარმა: ღმერთია შენთან ყველა საქმეში, რასაც აკეთებ. ახლა შემომფიცე ღვთის სახელით, რომ არ მიმტყუნებ არც მე და არც ჩემს მონაგარს და მოდგმას. როგორც მე გექცეოდი კეთილად, ისე შენც მოგვექეცი კეთილად მე და ამ ქვეყანას, სადაც მდგმურად ახარ. უთხრა აბრაამმა: გეფიცები. საყოდურობდა აბრაამი აბიმელექს წყლის ჭის გამო, რომელიც მიტაცებული ჰქონდა აბიმელექის მორჩილთ. უთხრა აბიმელექმა: არ ვიცი, ვინქნა ეს საქმე. შენ არაფერი გითქვამს ჩემთვის, მეც არაფერი მსმენია დღემდე. აიღო და მისცა აბრაამმა ცხვარძროხა აბიმელექს და შეკრეს კავშირი. ცალკე გამოასხა აბრაამმა ფარიდან შვიდი ბატკანი. უთხრა აბიმელექმა აბრაამს: რა არის ეს შვიდი ბატკანი ცალკე რომ გამოასხი? უთხრა აბრაამმა: მიიღე ჩემგან ეს შვიდი ბატკანი იმის დასტურად, რომ ჩემი ამოთხვილია ეს ჯა. ამიტომ უწოდა ამ ადგილს ბერშება, რადგან აქ შეფიცეს ერთმანეთს. შეკრეს კავშირი ბერშებაში. ადგნენ აბიმელექი და ფიქოლი მისი მხედართ მთავარი და დაბრუნდნენ ფილისტიმელთა ქვეყანაში. დარგო იალღუნი ბერშებაში აბრაამმა და ახსენა იქ უფლის საუკუნო ღმერთის სახელი. თქმურობდა აბრაამი ფილისტიმელთა ქვეყანაში მრავალი ხანი. თავი 22. ამ ამბების შემდეგ იყო, რომ გამოსცადა აბრაამი ღმერთმა და უთხრა: აბრაამ, მიუგო, აქა ვარ. უთხრა: მოკიდე ხელი შენ შვილს, შენს მხოლოდ შობილს, რომელიც გიყვარს, ისაკს, და წადი მორიას მხარეში. იქ შესწირი აღსავლე მსხვერპლად ერთ მთაზე, რომელსაც გიჩვენებ. ადგა დილა ადრიანად აბრაამი, შეკაზმა სახედარი. თან წაიყოლა ორი მსახური ბიჭი და ისაკი, თავისი შვილი. დაჩეხა სამსხვერპლო შეშაც, ადგა და წავიდა იმ ადგილისკენ ღმერთმა რომ მიუნიშნა. მესამე დღეს გაიხედა აბრაამმა და შორიდან დაინახა ის ადგილი. უთხრა აბრაამმა მსახურ ბიჭებს: თქვენ აქ დარჩით სახედართან, მე და ეს ბიჭი კი იქ წავალთ, თაყვანს ვცემთ და თქვენთან მობრუნდებით. აიღო აბრაამმა სამსხვერპლო შეშა, აქ კი დაისაკს თავიშვილს. ხელში დაიჭირა ცეცხლი და დანა და ასე წავიდნენ ორნი ერთად. უთხრა ისაკმა აბრაამს თავის მამას: უთხრა, მამა ჩემო. უთხრა აბრაამმა: რა იყო შვილო? უთხრა ისაკმა: ცეცხლი და შეშა მოგვაქვს, ახსავლენი კრავი სადღა არის? უთხრა აბრაამმა: ღმერთი გამოაჩენს თავისთვის ახსავლენ კრავს. ასე მიდიოდნენ ორნი ერთად. მიადგნენ იმ ადგილს ღმერთმა რომ უთხრა და აღმართა იქ აბრაამმა სამსხვერპლო. დააწყო შეშა, შეკრა ისაკი თავისი შვილი და დასვა იგი სამსხვერპლოზე შეშის ზემოთ. გაიწოდა ხელი აბრაამმა და აიღო დანა შვილის დასაკლავად. მოუხმო მას უფლის ანგელოსმა ციდან და უთხრა: აბრაამ, მიუგო, აქა ვარ. უთხრა: ნუ აღმართავ ხელს ამ ყმაწვილზე, ნუ რაფერს დაუშავებ მას, რადგან მიხვდი ღვთის მუშიში ყოფილხარ, მხოლოდ შობილი შენი შვილი გამოიმეტე ჩემთვის. გაიხედა აბრაამმა და ხედავს: აჰა, ერთი ვერძი რქებით გახლართულა ბუჩქებში. მივიდა აბრაამი, აიყვანა ვერძი და შესწირა აღსავლე მსხვერპლად შვილის ნაცვლად. უწოდა აბრაამმა სახელად ამ ადგილს ღმერთი გამოაჩენს, ამიტომ ითქმის დღეს მთაზე უფალი გამოჩნდა. მეორე გზის მოუხმო უფლის ანგელოსმა აბრაამს ციდან და უთხრა: თავს გეფიცები, ამბობს უფალი, რა კი ეს საქმე გააკეთე, რა კი მხოლოდ შობილი შენი შვილი გამოიმეტე ჩემთვის? კურთხევით გაკურთხებ და გიმრავლებ შთამომავლობას, ცის ვარსკვლავებივით და ზღვის ქვიშასავით. დაემკვიდრებ შენი შთამომავლობა შენს მტერთა ქალაქებს. იკურთხებიან შენი შთამომავლობის წყალობით ქვეყნიერნი, რადგან შეისმინე ჩემი სიტყვა. დაბრუნდა აბრაამი თავის მსახურ ბიჭებთან.
ადგნენ და წავიდნენ ერთად ბერშებაში და ცხოვრობდა აბრაამი ბერშებაში. ამამბების შემდგომ მოხდა, რომ ემცნო აბრაამს, აჰა მილქასაც უშვია ვაჟიშვილები ნახორისთვის, შენი ძმისათვის. ყუცი მისი პირმშო, ბუზი ამის ძმა, კემუელი არამელთა მამა, ქესედი, აზო, ფალდასი, იგლაფი და ბეთუელი. ხოლო ბეთუელს შეეძინა რებეკა. ეს რვანი უშვა მილქამ ნახორს აბრაამის ძმას. მისმა ხარჭამად სახელად რეუმამ შვა ვაჟები, ტებანი, გახამი, თახაში და მაყაქა. თავი 23. იცოცხლა სარამ 127 წელი. ეს არის სარას სიცოცხლის წლები. მოკვდა სარა კირიათ-არბეში, აწინდელ ხებრონში, ქანაანის ქვეყნად. მივიდა აბრაამი სარას საგლოვად და დასატირებლად. მოსცილდა თავის მკვდარს აბრაამი და ეუბნება ხეთელებს. ცხემად და მდგმურად ვარ თქვენთან. მომეცით საკუთარი სამარხი თქვენს მიწაზე, რომ დავმარხო ჩემი მკვდარი. მიუგეს ხეთელებმა აბრაამს და უთხრეს: მოგვისმინე ბატონო, ღვთიანი მთავარი ხარ ჩვენ შორის. დამარხე შენი მკვდარი ჩვენ საუკეთესო სამარხში. ჩვენ შორის ვერავინ დაგიკავებს თავის სამარხს შენი მკვდრის დასამარხავად. ადგა აბრაამი და თაყვანისცა ამ ქვეყნის ხალხს, ხეთელებს. ასე უთხრა მათ: თუ ინებებთ ამ მკვდარს და მამარხვინებთ, ბარემ ნუ გამაწბილებთ და შემავედრეთ ყეფრონ ცოხარისეს. მომცეს მახფელას მღვიმე, ისი ყანის ბოლოს რომ არის. თავის ფაში მომცეს თქვენი თანდასწრებით საკუთარ სამარხად. ყეფრონი ხეთელებს შორის იჯდა. მიუგო ყეფრონ ხეთელმა აბრაამს ხეთელთა და ყველას გასაგონად, ვინც კი მისი ქალაქის კარიბჭესთან იყო მოსული და უთხრა: არა ბატონო, მომისმინე, მინდორიც მომიცია და მღვიმეც იქ რომ არის. ჩემი ხალხის თანდასწრებით მომიცია, დამარხე შენი მკვდარი. თაყვანისცა აბრაამმა ქვეყნის ერს, ასე ელაპარაკა ყეფრონს ქვეყნის ერის გასაგონად: თუ თანახმა ხარ, აიღე მინდვრის საფასური, გამომართვი და დავმარხავი ჩემს მკვდარს. მიუგო ყეფრონმა აბრაამს და უთხრა: ყური დამიგდე ბატონო, დასალაპარაკოა 400 შეკელი ვერცხლის საღირალი მიწა. წადი, დამარხე შენი მკვდარი. დაეთანხმა აბრაამი ყეფრონს და მიუწონა აბრაამა ყეფრონს ვერცხლი, რამდენიც მოითხოვა ხეთელთა გასაგონად: 400 შეკელი ვერცხლი ვაჭართა მაზანდი. ასე დაუმკიცდა საკუთრებად აბრაამს ყეფრონისეული მინდორი მახფელაში, მამრეს წინ რომ არის. მინდორი და იქ მდებარე მღვიმე, ყოველი ხე იმ მინდორზე და მის საზღვრებში რომ დგას ირგვლივ, ხეთელთა და ყველას თანდასწრებით, ვინც კი მისი ქალაქის კარიბჭესთან იყო მოსული. ამის შემდეგ დამარხა აბრაამმა სარა თავისი ცოლი მახფელას მინდვრის მღვიმეში, მამრეს გასწრივ. ეს არის ხებრონი ქანაანის ქვეყნად. დაუმკიცდა აბრაამს მინდორი და იქ მდებარე მღვიმე ხეთელებისგან საკუთარ სამარხად. თავი 24. მოხუცდა აბრაამი, ხანში შევიდა. ყველაფრით ნაკურთხი ყავდა უფალს აბრაამი. უთხრა აბრაამმა თავის მორჩილს, თავის სახლთუხუცეს, მთელი თავისი ქონების გამგებელს: საზარდულქვეშა მომიდევი ხელი, გაფიცებ უფალს ღმერთ ცისას და ღმერთ მიწისას. არ მოუყვანო ცოლი ჩემს ძეს ქანაანელთაგან, რომელთა შორისაც მე ვცხოვრობ. არამედ წახვიდე ჩემს ქვეყანაში, ჩემს სამშობლოში და მოუყვანო ცოლი ჩემს ძეს ისაკს. უთხრა მორჩილმა: თუ არ წამომყვა ის ქალი ამ ქვეყანაში, ხომ არ დავაბრუნო შენი ძე იმ ქვეყნად, საიდანაც შენ გამოხვედი? უთხრა აბრაამმა: გაფრთხილებ, არ დააბრუნო იქ ჩემი ძე. უფალი ცის ღმერთი, რომელმაც წამომიყვანა მამაპაპის სახლიდან, ჩემი სამშობლო ქვეყნიდან, რომელიც მეუბნებოდა და მეფიცებოდა, შენს შთამომავლობას მივცემო ამ ქვეყანას, სწორედ ის წაგიმძღვარებს თავის ანგელოს და წამოიყვან იქიდან ქალს ჩემი ძისათვის. თუ არ წამოყვა ქალი, თავისუფალი ხარ ამ ჩემი ფიცისგან, ოღონდ იქ არ დააბრუნო ჩემი შვილი. ამოუდო ხელი საზარდულქვეშ მორჩილმა აბრაამს, თავის პატრონს და შეფიცა, რომ შეუსრულებდა ამას. გამოიყვანა მორჩილმა 10 აქლემი თავისი პატრონის ჯოგიდან და გაუდგა გზას. მის ხელში იყო მისი პატრონის მთელი ქონება. ადგა და წავიდა შუა მდინარეთში, ნახორის ქალაქისკენ. ჩამოხლა აქლემები ქალაქის გარეთ ჭასთან საღამოხანს წყლის მზიდავი ქალების გამოსვლის ხანს. თქვა: უფალო, ჩემი პატრონის აბრაამის ღმერთო, ხელი მომიმართე დღევანდელ დღეს. მადლი უყავი ჩემს პატრონს, აბრაამს.
ahar dgavar ჭასთან და ამ ქალაქის მკვიდრთა ასული სადაცაა გამოვლენ წყლის ამოსაღებად. Tu mohta da maciul calma, romansat zvetui, pirita aukcie, șins cocas, schals davle metki, mitra, șins dalie da, clemepsat zagir schulepo, stola disikneba, șini morcilistuis, islakistuis rom kastanișnuli, mihde virom, madli uhavicem spatrons. Mitriamist hmas muastreb da, ha, kamovidam harze, kokașe mudmuli rebeka, romelice steno da batulos, milka sada abramismis, nahoris važișus. Კმაწული ქალი ძალზე კარგი იყო შესახედავად. Ქალწული იყო, მამაკაცი არ გახკარებოდა. Ჩავიდა წყაროზე, კოკა ავსო და ამოვიდა. Გაიქცა მისკენ მორჩილი და უთხრა. Ცოტა წყალი დამალევინე შენი კოკიდან. Უთხრა ქალმა, დალიე ბატონო. Ჩამოიღო კოკა და თავისი ხელით შეასვა წყალი. Შეასვა თუ არა უთხრა, შენ საქლემებსაც ამოუზიდავ წყალს, ვიდრე არ დარწმუნდებიან. Umalue ჩამოსცალა გეჯაში კოკა და ისევ გაიქცა ჭისკენ წყლის ამოსაღებად. Აქლემებსაც ამოუტანა წყალი. Კაცი აკვირდებოდა ქალს, ხმას არ იღებდა, სურდა გაეგო, სასიკე თუ წარუმართა თუ არა უფალმა გზა. Როცა დაწყუდნენ აქლემები, ამოიღო კაცმა ერთ ბეკაყიანი ოქროს საყურე და ათ ბეკაყიანი ორი ოქროს სამაჯური. Უთხრა, ვისი შვილი ხარ? Ვითხარი თუ მოიძებნება მამაშენი სახლში? Ღამის გასათევი ადგილი ჩვენთვის, უთხრა ქალმა, ბეთუელი შვილი ვარ, ნილქასი და ნახორისისა. Კვლა უთხრა, მზეცა და თივას მრავლად გვაქვს და ღამის გასათევი ადგილიც. Მუხლი მოეყარა კაცმა და თაყვანისცა უფალს, თქვა, კურთხეულიყოს უფალი, ჩემი პატრონის აბრაამის ღმერთი, რომელმაც არ მოაკლო წყალობა და სიყვარული ჩემს პატრონს. Პირდაპირ მომაყენა უფალმა ჩემი პატრონის ნათესავების სახლს. Გაიქცა კმაწული ქალი და თავისი დედის სახლში შეატყობინა ეს ამბავი. Ძმა ყავდა რებეკას სახელად ლაბანი. Გაიქცა გარეთ ლაბანი მკაცისკენ წყაროსთან. Როცა დაუნახა თავის და საყურები და ხელზე სამაჯურები და მოისმინა თავისი დის რებეკას მონაყოლი, ასე მელაპარაკაო ის კაცი, მივიდა იმ კაცთან და ხედავს, აქლემებთან დგას წყაროს პირას. Უთხრა, შინ წამოდი უფლის კურთხეულო, გარეთვისთვის გახარ. Bina da aklemebis sadgomi gamzadebuli maqs. Shevida katsi sakhshi. Shekhsna laban ma aklemebs sakaznebi. Aklemebs mzeda sakvebi dauqara. Mas da mis tanqleb katsebs fekhis dasabana tsqali miutana. Gaushales supra manqi utkhra. Ar shevjam, vidre chems satknels ar vitqvi. Utkhra labanma, tkvi, tkva. Abrahamis murchili varme. Dida da qurtkha ufalma chemi patroni da gandid da igi. Misama schwarzroha, okrovertsli, khmebidam khevlebi, aklemebi da sakhedrebi. Ushva chems patron saram, mismatsolma sibereshi shvili, romasats misse chema patronma mteli tavisi sabadebeli. Damapitsa chema patronma ar mouqvano tsoli chemzdes kanaaneltagan, romota kveqanashits mevtskhovrobo. Aramed tsadi chemi mama papis sakhshi, chems sanatesaushi da ikidan mouqvaneo tsoli chemzdes. Უთხარი ჩემს პატრონს, რომ არ წამომყვეს მეთქი ქალი, მითხრა. უფალი, რომლის წინაშეც მე დავდივარ, თავის ანგელოს გაახლებს თან და გზა სასიკეთოდ წაგიმართავს. Და მოუყვან ცოლს ჩემს ძეს, ჩემი სანათესაოდან, ჩემი მამაპაპის სახლიდან. Მაშინ გათავისუფლდები ჩემი ფიცისგან, როცა ჩემს სანათესაოში მიხვალ. Თუ არ გამოგაყოლეს, თავისუფალი იქნები ჩემი ფიცისგან. Მივედი დღეს წყაროსთან და ვთქვი. Უფალო, ჩემი პატრონის აბრაამის ღმერთო, სასიკეთო წამიმართე გზა, რომელსაც ვადგივარ. Ახალ დგავარ წყაროსთან, როცა მოვაყმაწვილი ქალი წყლის ამოსაღებად და ვეტყვი ცოტა წყალი დამალევინე მეთქი შენი კოკიდან, ისიც მიპასუხებს, შენც დაგალევინებ წყალს და შენს აქლემებსაც დავარწყულებო, სწორედ ის ქალი იქნება, რომელიც აურჩევია უფალს ჩემი პატრონის შვილისთვის. Ვიდრე ჩემს გულში ამის თქმას მოვასწრებდი, აჰა მოდის რებეკაც, მხარზე კოკა შედგმული. ჩავიდა წყაროზე და ამოიღო წყალი. Ვუთხარი დამალევინე მეთქი. Უმალვე ჩამოიღო კოკა და მითხრა. Დალიე და აქლემებსაც დაგირწყულებო. Მეც დავლიე და აქლემებიც დამირწყულა. Კითხე, ვისი შვილი ხარ მეთქი? მითხრა. ბეთუელი შვილი ვარ, ნახორის და მილქასისაო. Მაშინ ჩამოკიდე საყურები და ხელზე სამაჯურები გავუკეთე. Მუხლი მოვიყარე და თაყვანი ვეცი უფალს. Ვაკურთხე უფალი ჩემი პატრონის აბრაამის ღმერთი,
რომელიც წამომიწვა ჭეშმარიტი გზით, რომ ჩემი პატრონის მისწული მიშულს მიგვარო ცოლად. ახლა მადლი და სიკეთე თუ გსურთ ჩემი პატრონისთვის, მითხარით, თუ არადა, ესეც მითხარით და წავალ, მარჯვნივ იქნება, თუ მარცხნივ. მიუგეს ლაბანმა და ბეთუელმა. უფლისგან არის ეს საქმე. ვერც ცუც გეტყვით, ვერც კარგს. აჰა, აგერ არის რებეკა. წაიყვანე და წადი. გახდე შენი პატრონის ძის ცოლი. როგორც უბრძანებია უფალს. როცა მოისმინა აბრაამის მორჩილმა მათი ნათქვამი, დაბლა თაყვანის საუფალს. ამოიღო მორჩილმა ოქროსა და ვერცხლის ჭურჭელი და სამოსელი და მისცა რებეკას. მის ძმას და დედასაც მიართვა ძვირფასი საჩუქრები. ჭამეს და სვეს, მან და მისმა თანხლებმა კაცებმა. ღამე გაათიეს. ადგნენ დილით და თქვა მორჩილმა, გამიშვით ჩემს პატრონთან. უთხრეს ქალის ძმამ და დედამ. დარჩეს ჩვენთან ყმაწვილი ქალი ერთხანს. ათი დღით მაინც, მერე კი წადი. თხრა მორჩილმა. ნუ დამაკავებ, სასიკეთოდ წარუმართავს უფალს გზა ჩემთვის. გამიშვით და წავალ ჩემს პატრონთან, თქვეს. დაუძახოთ ყმაწვილ ქალს და ვკითხოთ რა სიტყვის. დაუძახეს რებეკას და კითხეს. თუ წახვალ ამ კაცთან ერთად, უთხრა, წავალ. გაისტუმრეს რებეკა თავიანთი დაი, მისი ძიძი თურთ, აბრაამის მორჩილი და მისი კაცები. დაუცეს რებეკა და უთხრეს, ჩვენი დახარ შენ. ბევრ ათასჯერ იმრავლე, თავისი მტრების ქალაქები დაემკვიდრო შენმა შთამომავლობამ. ადგნენ რებეკა და მისი მხევლები და შესხდნენ აქლემებზე და გახვნენ იმ კაცს. წაიყვანა მორჩილმა რებეკა და წავიდა. ხოლო ისაკი წამოსულიყო ვერ ლახაიროიდან და ცხოვრობდა ნეგების მხარეში. დავიდა ისაკი მინდორში სასეირნოდ საღამოხანს. გაიხედა და ხედავს. აჰა, აქლემები მოდიან. დაიხედა რებეკამ, დაინახა ისაკი და ჩამოვიდა აქლემიდან. უთხრა მორჩილს. ვინ არის ის კაცი მინდორში რომ მოდის ჩვენ შესახვედრად? თქვა მორჩილმა. ჩემი პატრონია. აიღო ქალმა რიდე და ჩამოიფარა. უამბო მორჩილმა ისაკს ყველაფერი რაც გააკეთა. შეიყვანა ისაკმა ქალი თავისი დედის სარას კარავში და შეირთო ცოლად. შეუყვარდა იგი ისაკს და დედის გამომწუხარება გაუქარდა. თავი 25. კიდევ ითხოვა აბრაამმა ცოლი სახელად კედურა. უშვა ქალმა ზიმრანი, იაკშანი, მედანი, მიდიანი, იშბაკი და შუახი. იაკშანს შეეძინა შება და დედანი. დედანის შვილები იყვნენ აშურიმი, ლეტუშიმი და ლეუმიმი. მადიანის შვილები: ღეფა, ყეფერი, ხანოკი, აბიდაყი და ელდაღა. ყველა ესენი კეტურას შვილები არიან. მისცა აბრაამმა ისაკს მთელი თავისი საბადებელი. ხოლო თავის ხარჭების შვილებს აბრაამმა საჩუქრები დაურიგა და თავის სიცოცხლეშივე მოაშორა ისინი ისაკს. თავის ძეს და გაუშვა აღმოსავლეთისკენ, აღმოსავლეთის მხარეში. აბრაამის სიცოცხლის ხანი, რა სიცოცხლა, იყო 175 წელი. აღესრულა და მოკვდა აბრაამი ტკბილ სიბერეში, მოხუცებული და ხასრული, და შეერთო თავის ხალხს. დამარხეს იგი ისაკმა და ისმაელმა, მისმა შვილებმა, მახფელას გამოქვაბულში. ხეთელი, ყეფრონ ცოხარის ძისეულ მინდორზე, მამრეს გასწვრივ. იმ მინდორზე, რომელიც აბრაამმა შეისყიდა ხეთელებისგან. იქ მარხიან აბრაამი და მისი ცოლი სარა. აბრაამის სიკვდილის შემდეგ აკურთხა ღმერთმა ისაკი მისი შვილი. დასახლდა ისაკი ბერ ლახაიროის მახლობლად. ეს არის მოდგმა აბრაამისთვის, ისმაელისა, რომელიც უშვა აბრაამს აგარმა, სარას ყმაქალმა. ეს არის ისმაელის ძეთა სახელები. სახელდებით მათი მოდგმის დამიხედვით. ისმაელის პირმშო ნებაიოთი, მერე კედარი, ადბელი და მიფსამი, მიშმაყი, დუმა და მასა, ხადადი, თემა, იეტური, ნაფიში და კედმა. ესენი არიან ისმაელის ძენი. ეს არის მათი სახელები მათ დაბებსა და ბანაკებში. 12 ბელადია თავთავისი ტომისა. ისმაელის სიცოცხლის ხანი იყო 127 წელი. აღესრულა იგი და მოკვდა და შეერთო თავის ხალხს. სახლობდნენ ხავილადან მოყოლებული შურამდე, ეგვიპტის გასწვრივ, აშურისკენ თუ მიდიხარ. ყველანი ერთმანეთის პირისპირ განლაგდნენ. აჰა, ისაკის მოდგმა, აბრაამის ძისა. აბრაამმა შუა ისაკი. 40 წლისა იყო ისაკი, როცა მოიყვანა ცოლად რებეკა.
შუამ დინარიდან მოსული არამელი ბათუელის ასული არამელი ლაბანის და ევედრებოდა ისაკი უფალს თავისი ცოლისთვის რადგან ბერძი იყო იგი უსმინა მას უფალმა და დაორსულდა რებეკა მისი ცოლი ეჯაჯგურებოდნენ ერთმანეთ შვილები მის საშოში და თქვა ქალმა თუ ასია ვიღასთვის ჩამესახნენ და წავიდა უფლისათვის შესაკითხად უთხრა უფალმა ორი ხალხია შენს მუცელში ორი ტომი გამოვა შენი საშოდან ერთი ტომი მეორეზე ძლიერი იქნება უფროსი უმცროსს დაემორჩილება მოაწია მშობიარობის ჟამა და აჰა ტყუპები არიან მის მუცელში გამოვიდა პირველი სუმთლა წითელი და თითქოს ტყავფუჩით შემოსილი და დაარქვეს მას სახელად ესავი მერე გამოვიდა მისი ძმა ხელი ესავის ქუსლზე ჰქონდა მოჭიდებული და დაარქვეს მას სახელად იაკობი 60 წლისა იყო ისაკი მათი შობისას წამოიზარდნენ ყმაწვილები შეიქნა ესავი მარჯვემონადირე ველების კაცი იაკობი იყო სრული კაცი კარვებში მცხოვრები უყვარდა ისაკს ესავი რადგან ნანადირევი იყო მისი საჭმელი ხოლო რებეკას იაკობი უყვარდა მოამზადა იაკობმა შეჭამადი და ესავიც დაბრუნდა ველიდან დაღლილი უთხრა ესავმა იაკობს შემახვრებინე წითელი ეგ წითელი რადგან დაღლილი ვარ ამიტომაც ეწოდა სახელად ედომი წითური უთხრა იაკობმა ახლავე მომყიდე შენი პირმშოება თქვა ესავმა სიკვდილის პირას ვარ და რაღად მინდა პირმშოება თხრა იაკობმა ახლავე შემომფიცე შეფიცა და მიყიდა იაკობს პირმშოება მაშინ მისცა იაკობმა ესავს პური და ცერცვის შეჭამადი ჭამა სვა ადგა და წავიდა არად ჩააგდო ესავმა პირმშოება თავი 26-ზე ჩამოვარდა შიმშილი ქვეყანაში იმ წინანდელი შიმშილობის შემდეგ აბრაამის დროს რომ მოხდა და წავიდა ისაკი აბიმელექთან ფილისტიმელთა მეფესთან გერაში გამოეცხადა მას უფალი და უთხრა ნუ ჩახვალ ეგვიპტეში იმ ქვეყნად დასახლდი რომელსაც გეტყვი დგმურატიყავი ამ ქვეყანაში და მე ჩვენთან ვიქნები გაკურთხებ და შენ შთამომავლობას მიცემ მთელს ამ ქვეყნებს ავასრულებ ფიცს რომელიც აბრაამს მამა შენს დაუდევი ცის ვარსკვლავებივით გაგიმრავლებ მეთქი შთამომავლობას და მივცემ შენ შთამომავლობას მთელს ამ ქვეყნებს შენი შთამომავლობით იკურთხება მეთქი მთელი ქვეყნის ხალხი იმის გამო რომ დამიჯერა აბრაამა და ასრულებდა ჩემს ნაანდერძებს ჩემს ბრძანებებს ჩემს ცნებებს ჩემს სჯულდებებს დაიწყო ცხოვრება ისაკმა გერარში გამოკითხეს იქაურმა კაცებმა მისი ცოლის რებეკას ვინაობა მან უთხრა და არის ჩემი რადგან შეეშინდა ეთქვა ცოლი არისო ვაი თუ მოეკლათ იქაურ კაცებს რებეკას გამო რადგან მშვენიერი შესახედავი იყო კარგახნის ნაცხოვრები იყო ისაკი იმ ქვეყანაში როცა გამოიხედა აბიმელექმა ფილისტიმელთა მეფემ სარკმელში და ხედავს ელაღობება ისაკი რებეკას თავის ცოლს დაიბარა აბიმელექმა ისაკი და უთხრა ნამდვილად შენი ცოლია ეს ქალი რამ გათქმევინა ჩემი და არისო უთხრა ისაკმა ვიფიქრე მისი გულისთვის არ მომკლან მეთქი თხრა აბიმელექმა ეს რა გვიყავი კინაღამ დაწვა შენს ცოლთან ერთი ჩვენებური და კიდევ გაგრობდი ცოდვაში უბრძანა აბიმელექმა მთელს ხალხს ვინც ხელს ახლებს ამ კაცს და მის ცოლს სიკვდილი არასწდება დათესა ისაკმა იმ მიწაზე და ასწილად მოემკო მოსავალი იმ წელიწადს და აკურთხა იგი უფალმა გამდიდრდა კაცი და უფრო მდიდრდებოდა ვიდრე მეტის მეტად არ გამდიდრდა ყავდა ცხვრის ფარა ნახირი და ჰქონდა უამრავი სახნავ სათესი და შეშურდათ მისი ფილისტიმელებს ჭები რომლებიც მამამისის მორჩილებს ჰქონდათ ამოღებული აბრაამის მამამისის დროს ფილისტიმელებმა ჩახერგეს და მიწით ამოავსეს უთხრა აბიმელექმა ისაკს გაგვეცალე რადგან ჩვენზე უფრო ძლიერი შეიქენი წავიდა იქიდან ისაკი და დადგა გერარის ხეობაში და იქ დასახლდა ისევ ამოიღო ისაკმა აბრაამის მამამისის დროს ამოღებული ჭები ფილისტიმელებმა რომ ამოავსეს აბრაამის სიკვდილის შემდეგ და კვლავ უწოდა ის სახელები მამამისმა რომ შეარქვა თხრიდნენ ისაკის მორჩილნი გერარის ხეობაში და წააწყდნენ იქ გამდინარე ჭას ედავებოდნენ გერარელი მწყემსები ისაკის მწყემსებს ჩვენიაო წყალი უწოდა სახელად იმ ჭას ყესეკი რადგან დაობდნენ მასთან
ამოიღეს მეორე ჭადა მასზე და შეედავნენ. უწოდა მას სახელად სიდნა. გადაინაცვლა იმ ადგილიდან და კიდევ ამოიღოს ხვაჭა. მასზე აღარ შედავებიან და უწოდა სახელად რეხობოთი, სიფართოვე, თქვა. რა კი ამიერიდან გაგვაფართოვა უფალმა, მიმრავლებთ ამ ქვეყნად. დაიძრა იქედან ბერშებასაკენ. გამოეცხადა იმ ღამით უფალი და უთხრა. მე ვარ აბრაამის, მამა შენის ღმერთი. Nu găsini aradgan șentan var. Gak utxeb, gak imravleb shtamo mavlobas. Abrahamis chemi borchilis gulisatvis. Aghmarta ik samsxeplo da aghsena uphlis saheli. Dasca im adgilas karavi da ikats amoiges ja Isakis morchilebma. Movidnen mastan Geraridan Abimeleki, visi moqvare, Ahuzati da Pikoli, visi mxedart tavari. Utxra mat Isakma. Ristvis moqvedit chemtan. Aki shemizulet da momishoret. Utxres, kargat vkhedavt rom upali shentana, tkvit, daidos pitsi chven shoris, chvensa da shens shoris da shevkrat kavshiri ertmanetan. Rom ar gviborodo, chven khom kheli ar gvikhlia shentvis, siketis meti araperi gaguiketebia, mshvidobitats gagistumret, amieridan uplis kurtkheuli khar. Gaumarta mato khini Isakma, ch'ames da sves, adgnen diladriana da shepitses ertmanets. Გაისტუმრა ისაკმა ისინი და მშვიდობით წავიდნენ მისგან. იმავე დღეს მოვიდნენ ისაკის მორჩილნი და შეატყობინეს ჭისამბავი, რომელსაც თხრიდნენ. უთხრეს, წყალი ვიპოვეთო. უწოდა მას სახელად შიპყა. ამიტომაც ეწოდება ქალაქს სახელად ბერშება დღევანდლამდე. 40 წლისა იყო ესავი, როცა მოიყვანა ცოლა დიდითი. ბერ ხეთელის ასული და ბასმათი, ელონ ხეთელის ასული. Ამ ქალებმა სული შეუწუხეს ისაკს და რებეკას. თავი 27. როცა დაბერდა ისაკი და თვალს დააგდა, დაუძახა ისავს თავის უფროშვილს და უთხრა: შვილო, ვიუგო, აქა ვარ. უთხრა ისაკმა: აჰა, დაბერდი და არ ვიცი როდის მოგდები. აიღე შენი იარაღი, შვილდისარი. გადიველა და ნანადირევი მომიტანე. მომიმზადე შეჭამადი მე რომ მიყვარს. Მომიტანე და მაჭამე, რომ გაკურთხო სულმა ჩემმა, სანამ მოკვდებოდე. ესმოდა რებეკას, ისაკი რომ ელაპარაკებოდა თავიშვილს ესავს. გავიდა ესავი ველად, სანადიროდ, ნანადირევის მოსატანად. უთხრა რებეკამ იაკობს, თავის უმცროშვილს. გავიგონე მამაშენი რომ ელაპარაკებოდა შენ ძმას, ესავს და ეუბნებოდა. მომიტანე ნანადირევი და კერძი მომიმზადე. შევჭამ და გაკურთხებ უფლისნებით, ვიდრე ცოცხალი ვარო. Ახლა გამიგონე შვილო, რასაც გეტყვი. წადი ფარაში და ორი კარგი თიკანი მომიყვანე, რომ მომუმზადო მამაშენს მისი საყვარელი კერძი. წაუღე მამაშენს, რომ შეჭამოს და გაკურთხოს სიკვდილის წინ. თხრა იაკობმა რებეკას თავის დედას. ჩემი ძმა ესავი რომ ბანჯგლიანი კაცია და მე უბანლო ვარ, ხელი რომ მომისვას მამაჩემა, ხომ მატყუარა გამოჩნდები მის თვალში. კურთხევას კი არა, წყევლას დავითევ თავზე. Უთხრა დედამისმა: ჩემზე იყოს ის წყევლა შვილო, ოღონდ დამიჯერე და მომიყვანე. წავიდა იაკობი და მოუყვანა დედამისს. მომზადა დედამისმა შეჭამადი მამამისს რომ უყვარდა. აიღო რებეკამ თავისი უფროსი შვილის ესავის ძვირფასი ტანი 60 სახლში რომ ჰქონდა და ჩააცვა იაკობს თავის უმცროშვილს. ხელები და უბალოკისერი კი თიკნის ტყავით დაუფარა. მის სახელში იაკობს თავისი მომზადებული კერძი და პური. მივიდა მამასთან და უთხრა: მამა ჩემო, მიუკო, რა იყო, რომელი ხარ შვილო? თხრა იაკობმა მამამის: ესავი ვარ, შენი ბიმშო. გაგიკეთე რაც მთხოვე. წამოჯექი და ჭამე ნანადირევი რომ მაკურთხო შენმა სულმა. თხრა ისაკმა თავიშვილს: რამალე გიპოვნია შვილო? უთხრა: უფალი შენი ღმერთი შემეწია. უთხრა ისაკმა იაკობს: მომიახლოვდი, ხელი მოგისვა შვილო, მართლა ჩემი შვილი ესავი ხარ თუ არა? მიუახლოვდა იაკობი მამამის ისაკს. მან ხელი შეავლო და თქვა: ხმა იაკობის ხმა, ხელები კი ესავის ხელებია. ვერ იცნო რადგან ხელები თავისი ძმის ესავის ხელებივით ბანჯგულიანი ჰქონდა და აკურთხა იგი. უთხრა: ესავი ხარ ჩემი შვილი, მიუგო, მე ვარ. მომაწოდე შევჭამო ეგ ნანადირევი შვილო რომ გაკურთხო სულმა ჩემა. მიაწოდა, შეჭამა, ღვინო მიუტანა, შესვა. თხრა ისაკმა მამამისმა: მომიახლოვდი და მაკოცე შვილო. მიუახლოვდა და აკოცა.
იყნოს და მისი სამოსელი სუნი და აკურთხა შვილი. Aha, სუნი ჩემი შვილისა ვითარცა სუნი უფლის კურთხეული მინდვრისა. Მოქცეს ღმერთმა ცვარი ცისა, სინოყივრე მიწისა, უხვი ხორბალი და ღვინო. Გემსახურონ ხალხები და თაყვანი ქცენ ტომებმა. Გახდი ბატონი შენი ძმებისა და თაყვანი ქცენ დედა შენი შვილებმა. Წყეული მციხოს მარწყევარი შენი, კურთხეულიყოს მაკურთხეველი შენი. Როგორც კი დაასრულა ისაკმა იაკობის კურთხევა და იაკობი გავიდა ისაკისგან, ნადირობიდან დაბრუნდა ესავიც. Მანაც მოამზადა კერძი, მიუტანა მამამის და უთხრა. Ადგეს მამაჩემი და ჭამოს თავისი შვილის ნანადირევი, რომ მაკურთხოს მისმა სულმა. Უთხრა ისაკმა მამამისმა, ვინ ხარ, მიუგო, შენი შვილი ვარ, შენი პირმშო ესავი ვარ. Შიშიზარი დაეცა ისაკს და უთხრა. Ის ვინ გაიყო ნანადირევი რომ მომიტანა და შენს მოსვლამდე შევჭამე? Ის ვაკურთხე და კურთხეულიც ის იქნება. მამამისის სიტყვები რომ გაიგონა ესავმა, ხმამაღლა და მწარე დამოიგმინა. უთხრა მამას: მეც მაკურთხე მამაჩემო, თხრა ისაკმა. მოტყუებით მოვიდა შენი ძმა და წაიღო საშენო კურთხევა, თქვა ესავმა. ტყუილად კი არ ქვია იაკობი, ორჯერ გამაცურა, ჯერ პირმშოება წამართვა, ახლა კურთხევა წაურთმევია. Უთხრა: ნუ თუ არ შეგინახავს ჩემთვის კურთხევა? Მიგო ისაკმა და უთხრა ესავს: აჰა, ბატონად დაგისვიგი, ძმები მორჩილებად მივეცი, ხორბლითა და ღვინით ავავსე, შენ რა გაგიყო ჩემო შვილო? უთხრა ესავმა მამამას: ნუ თუ მხოლოდ ერთი კურთხევა ქონდა მამაჩემო, მეც მაკურთხე მამაჩემო, და ხმამაღლა ატირდა ესავი. მიგო ისაკმა მამამისმა და უთხრა: აჰა, ნოყიერი მიწა გექმნეს სამკვიდრებლად, ცისცვარი კურთხევარ. შენ მამახვილმა გარჩინოს, ძმას ემორჩილებოდე, დრო მოვა და ქედიდან გადაიგდე ბუღას. გადაემტერა ესავი იაკობს კურთხევის გამო, რომლითაც აკურთხა იგი მამამ, თქვა გულში ესავმა. დადგება მამა ჩემზე გლოვის დრო და მოკლავ კიდეც იაკობს ჩემს ძმას. ემცნო რებეკას ესავის თავისი უფროსი შვილის ნათქვამი. მოაყვანინა იაკობი თავისი უმცროსი შვილი და უთხრა: აჰა, მოსაკლავად გემუქრება შენი ძმა ესავი. ახლა მომისმინე შვილო, ადექი და ჩემს ძმასთან ლავანთან გაიქეცი ხარანში. ერთხანს იცხოვრე მასთან, სანამ ბრაზი არ გაუვლის შენს ძმას, სანამ არ გაუვლის შენი მტრობა და დაავიწყდება რაც უყავი. შეგატყობინებ და წამოგიყვანი ქედან, რატომ დაჰკარგოთ ორთავენი ერთ დღეს? უთხრა რებეკამ ისაკს: შემაძულე სიცოცხლე ხეთელმა ქალებმა. თუ იაკობმაც ხეთელებისგან მოიყვანა ცოლი, ამ ქვეყნის ქალები რომ არიან ისეთი, რაღად მინდა მაშინ თავი ცოცხალი? თავი 22. მოეხმო ისაკმა იაკობი, აკურთხა და დაარიგა: ნუ მოიყვან ცოლს ქანაანელთაგან, ადექი და წადი ფადან არამში, დედაშენის მამის ბეთუელის სახლში, და მოიყვან ექედან ცოლად დედაშენის ძმის ლაბანის ასული. ყოვლადლიერი ღმერთი გაკურთხებს, ნაყოფიერს გაგხდის, გაგამრავლებს და ხალხთა კრებულის მამა მთავარი შეიქნები. მოგცემს აბრაამის კურთხევა შენ და შენ შთამომავლობა შენთან ერთად, რათა დაიმკვიდრო შენი მდგმურობის ქვეყანა, რომელიც მისცა ღმერთმა აბრაამს. გაუშვა ისაკმა იაკობი და წავიდა იგი ფადან არამში, ლაბანთან, არამეელი ბეთუელის ძესთან, რომელიც იყო ძმა რებეკასი, იაკობისა და ესავის დედისა. დაინახა ესავმა, რომ აკურთხა ისაკმა იაკობი და გაუშვა იგი ფადან არამში ცოლის მოსაყვანად, და რომ კურთხევისას უბრძანა, არ მოეყვანა ცოლი ქანაანელთაგან, და რომ დაუჯერა იაკობმა დედმამას და წავიდა ფადან არამში. დაინახა ესავმა, რომ არ მოსწონდა მამამის ისაკს ქანაანელი ქალები. წავიდა ესავი ისმაელთან და მოეყვანა ცოლად მახალათი, აბრაამის ძის ისმაელის ასული, ნებაიოთის დაი, სხვა ცოლების გვერდი. გავიდა იაკობი ბერშებიდან და გაემართა ხარანს. მიადგა ერთ ადგილს და იქ დაიყამა, რადგან მზე ჩასული იყო. აიღო ერთი ლოდი იმ ადგილიდან, დაიდო სასტუმლად და დაწვა იმ ადგილას. ეს იზმრა: მიწაზე კიბე დგას და თავით ცასწუდება, უფლის ანგელოზები ადი ჩამოდიან კიბეზე. აჰა, უფალი დგას კიბეზე და ეუბნება: მე ვარ უფალი, ღმერთი აბრაამისა, მამა შენისა და ღმერთი ისაკისა. ეს მიწა, რომელზედაც წევხარ, შენთვისა და შენი შთამომავლობისთვის მომიცია.
შენის თამომავლობა ქვიშასავით მრავალრიცხოვანი იქნება და განივრცობი დასავლეთისკენ, აღმოსავლეთისკენ, ჩრდილოეთისკენ და სამხრეთისკენ. შენითა და შენის თამომავლობით იკურთხება მიწიერთა მთელი მოდგმა. Aha, შენთანა ვარ და ყველგან დაგიფარავ, სადაც კი წახვალ. Კვლავ დაგაბრუნებ ამ მიწაზე, არ მიგატოვებ, ვიდრე არ აგისრულებ ყველაფერს, რაც გითხარი. გამოეთხიზლა იაკობმა ძილისაგან და თქვა, ნამდვილად უფალი ყოფილა ამ ადგილას, მე კი არ ვიცოდი. შეშინდა და თქვა, რა საშიში ყოფილა ეს ადგილი. სხვა რა უნდა იყოს, თუ არა უფლის სახლი. ეს ცათა კარიბჭეა. ადგა დილა ადრიანად იაკობი. აიღო ლოდი სასტუმლად რომედო, აღმართა სვეტად და ზეთ ზეთი დაღვარა. უწოდა სახელად იმ ადგილს ბეთელი, სახლი ღვთისა, წინად ლუზი ერქვა ამ ქალაქს. აღთქმადადო იაკობმა და თქვა, უკეთო ღმერთი ჩემთან იქნება და დამიფარავს ამ გზაზე, რომელსაც ვადგივარ. მომცემს პურ საჭმელად და სამოსელს შესამოსად. მშვიდობით დაბრუნდები მამისეულ სახლში და უფალი იქნება ჩემი ღმერთი. მაშინ ეს ლოდი სვეტად რომ დავდგი, ღვთის სახლი იყოს და ყველაფრისგან რასაც მომცემ, მიათეც შენ მოგიწყნი. თავი 29. დაიძრა იაკობი და წავიდა კედემის ზეთა ქვეყნისაკენ. ხედავს ჭაარის ველზე და ცხვრის სამი ფარაწევს მის მახლობლად, რადგან ამჭიდან არწყულებდნენ ფარებს. დიდი ლოდი ახურავს ჭის პირს. იქ იკრიბებოდა ყველა მწყემსი, გადააგორებდნენ ლოდს ჭისპირიდან და არწყულებდნენ ცხვარს. მერე ისევ დახურავდნენ ჭისპირს ამ ლოდით. უთხრა მათ იაკობმა, სადაურები ხართ ძმებო, მიუგეს, ხარანელები ვართ. უთხრა, თუ იცნობთ ლაბანს ნახორის წეს, მიუგეს, ვიცნობთ. უთხრა, ხომ მშვიდობითაა, მიუგეს, მშვიდობითაა. აგერ რახელიც მისი ასული ცხვარს მოხვება. უთხრა, ჯერ ხომ არ გასულა დღე, აგრია საქონლის თავმოყრა, დაარწყულეთ ცხვარი, წაასხით და აძოვეთ. უთხრეთ, ვერ წავალთ, ვიდრე მთლიანად არ შეეკრება ფარა და ამ ლოდს არ გადმოაგორებენ ჭისპირიდან, ხოლოდ მაშინ დავარწყულებთ ცხვარს. ამ ლაპარაკში იყო იაკობი, როცა მოვიდა რახელი. ლაბანის ასული, მამამისის ცხვართან ერთად, რადგან იგი მწყემსავდა მას. როგორც კი დაინახა იაკობმა რახელი თავისი დედისმის, ლაბანის ასული და მისი ცხვარი, მივიდა ჭასთან. გადააგორა ლოდი და დაარწყულა თავისი დედისძმის ლაბანის ცხვარი. აკოცა იაკობმა რახელს და ხმამაღლა ატირდა. გამოუცხადა იაკობმა რახელს. მამაშენი სახლი კაცი ვარ, რებეკა შვილი ვარო. გაიქცა ქალი და მამას შეატყობინა. რომ გაიგო ლაბანმა თავისი დისწულის იაკობის მოსვლის ამბავი, გამოიქცა მის შესაგებებლად. გადაეხვია, გადაკოცნა და სახლში შეიყვანა. მანაც ყველაფერი უამბო ლაბანს. უთხრა ლაბანმა, ნამდვილად ჩემი ძვალი და ხორცი ხარ და დარჩა მასთან იაკობი მთელი ერთი თვე. უთხრა ლაბანმა იაკობს, ჩემი სახლი კაცი რომ ხარ, უსასყიდლოდ ხომ არ უნდა მემსახურო? მითხარი რა მოგცე ქირად? ორი ასული ჰყავდა ლაბანს, უფროს სახელად ლია ერქვა, უმცროს რახელი. ლიას სუსტი თვალები ჰქონდა, რახელი მშვენიერი იყო ტანად და პირად. შეუყვარდა იაკობს რახელი და უთხრა ლაბანს, 7 წელიწადს გემსახურები რახელისთვის, შენი უმცროსი ასულისთვის. თხრა ლაბანმა, მიჯობ შენ მოგცე იგი, ვიდრე ვისმე სხვას, იცხოვრე ჩემთან. მსახურობდა იაკობი რახელისთვის 7 წელიწადს და რახელის სიყვარულის გამო რამდენიმე დღე დაჩვენა ეს დრო. უთხრა იაკობმა ლაბანს, მომეცი ჩემი ცოლი, რადგან ვადა გასულია და უნდა შევიდე მასთან. შეყარა იმ ადგილის კაცები ლაბანმა და გამართალ ხინი. საღამოჟამს მოკიდა ხელი ლიას თავის ასულს და მიუყვანა მას. იაკობიც შევიდა ქალთან. მისცა ლაბანმა თავისი მხევალი ზილფა, მხევლად თავის ასულს ლეას. დილა რომ გათენდა ხედავს, ლია არის მასთან. თხრა ლაბანს, ეს რა მეყავი, განა რახელისთვის არ გემსახურებოდი, რატომ მომატყუე? უთხრა ლაბანმა, ჩვენში წესად არ არის უფროსი ადრე უმცროსის გათხოვება. ბარემ გაასრულე შვიდეული და მერე უმცროსაც მოგცემ იმ სამსახურისთვის, რასაც გასწევ ჩემთან კიდევ 7 წელიწადს. ასეც მოიქცა იაკობი. გაასრულა შვიდეული და მისცა ლაბანმა რახელი, თავისი ასული ცოლა. მისცა ლაბანმა თავისი მხევალი ბილჰა, მხევლად თავის ასულს რახელს. შევიდა იაკობი რახელთანაც
და ლიაზე უფრო შეუყვარდა რახელი. Და მსახურობდა ლაბანთან კიდევ 7 წელიწადს. დაინახა უფალმა რომ მოძულებული იყო ლია და გაუხსნა მას საშო. Რახელი კი ბერწი იყო. დაასრულა ლია და შვა ვაჟი და დაარქვა სახელად რეუბენი, რადგან თქვა: უფალმა მომხედა გაჭირვებაში. ამერიდან შემიყვარებს ჩემი ქმარი. Კვლავ დაასრულა ლია და შვა ვაჟი და თქვა: ესმა უფალს რომ მოძულებული ვარ და მომცა ესეც. უწოდა ვაჟს სახელად სიმონი. Კვლავ მიუდგა ლია და შვა ძე და თქვა: ახლა კი შემომევლება ჩემი ქმარი, რადგან სამი ვაჟიშვილი ვუშვი. ამიტომაც უწოდა სახელად ლევი. Კვლავ დაასრულა და შვა ვაჟი და თქვა: ახლა კი ვმადლობ უფალს, ამიტომ უწოდა ვაჟს სახელად იუდა და შეწყვიტა შობა. თავი 29. დაინახა რახელმა რომ შვილს ვერ უჩენდა იაკობს და შეშურდა თავისი დისა. უთხრა იაკობს: მომეცი შვილები თორემ მოკვდები. განურისხდა რახელს იაკობი და უთხრა: ღმერთი ხომ არა ვარ რომელიც მუცლის ნაყოფს გიბრკოლებს? თქვა ქალმა: აჰა ბალა ჩემი მხევალი, შედი მასთან და შობოს ჩემს მუხლებზე, რათა შვილიერი გავხდე მისგან. მისცა ბალა თავისი მხევალი ცოლად და შევიდა მასთან იაკობი. დაორსულდა ბალა და უშვა იაკობს ვაჟი. მაშინ თქვა რახელმა: გამსაჯა ღმერთმა და კიდევ შეისმინა ჩემი და მომცა ვაჟი, ამიტომ უწოდა მას სახელად დანი. კიდევ დაორსულდა ბალა რახელის მხევალი და უშვა იაკობს მეორე ვაჟი. თქვა რახელმა: ღთიური შებმით შევები ჩემს დას და დავჯავნე კიდეც. დაარქვა სახელად ვაჟს ნაფთალი. დაინახა ლიამ რომ შეუწყდა შვილიერება. აიღო და მისცა ზილფა თავისი მხევალი იაკობს ცოლად. უშვა ზილფამ ლიას მხევალმა იაკობს ვაჟი. თქვა ლიამ: ჩემ და ბედად და უწოდა ვაჟს სახელად გადი. უშვა ზილფამ ლიას მხევალმა იაკობს მეორე ვაჟი. თქვა ლიამ: ჩემ და ნეტარებად, რადგან ნეტარა ჩემ რაცხენ ქალები. უწოდა სახელად ვაჟს აშერი. გავიდა რეუბენი მკის დროს მინდორში და იპოვა მანდრაგორის ვაშლები. მოუტანა ლიას თავის დედას. უთხრა რახელმა ლიას: მიწილადე შენი შვილის მანდრაგორები. უთხრა ლიამ: არ გეყო ქმარი რომ წამართვი, ახლა ჩემი შვილის მანდრაგორებსაც მართმენ? უთხრა რახელმა: კარგი, შენთან დაწვეს ამაღამ, ოღონდ მომეცი შენი შვილის მანდრაგორები. დაბრუნდა იაკობი საღამო ხანს მინდვრიდან. გამოეგება ლია და უთხრა: შემოდი ჩემთან, რადგან გამოგისყიდე ჩემი შვილის მანდრაგორები. დაწვა მასთან იმღამით იაკობი. უსმინა ღმერთმა ლიას, დაორსულდა ლია და უშვა იაკობს მეხუთე ვაჟი. თქვა ლიამ: ღმერთმა გადამიხადა სამაგიერო, იაკობს რომ ივეცი ცოლად ჩემი მხევალი. უწოდა სახელად ვაჟს ისაქარი. კიდევ დაორსულდა ლია და უშვა იაკობს მეექვსე ვაჟი. თქვა ლიამ: კეთილი ხვედრი მარგუნა ღმერთმა, ახლა კი შემიტკბობს ჩემი ქმარი, რადგან ექვსი ვაჟიშვილი გაუჩინე. უწოდა სახელად ვაჟს ზებულონი. მერე შვა ასული და უწოდა სახელად დინა. გაიხსენა ღმერთმა რახელი, უსმინა ღმერთმა მას და გაუხსნა საშო. დაორსულდა და შვა ვაჟი, თქვა: ღმერთმა ამაშორა სირცხულს. უწოდა სახელად იოსები, რადგან თქვა: შემძენს უფალი მეორე ვაჟსაც. როცა რახელმა იოსები შვა, იაკობმა უთხრა ლაბანს: გამიშვით, წავალ ჩემს სამშობლოში, ჩემს ქვეყანაში. გამატანე ჩემი ცოლები და შვილები, რომელთა გულისთვის გემსახურებოდი, და წავალ, რადგან შენ თავად უწყი ჩემი სამსახური, როგორ გემსახურებოდი. თხრა ლაბანმა: ნეტავ მადლი ვიპოვო შენს თვალში. მიმხვდარი ვარ შენს გამო რომ მაკურთხა უფალმა. უთხრა: მითხარი რას მოითხოვ გასამრჯელოდ და მოგცემ. უთხრა: შენ თავად უწყი როგორ გემსახურებოდი და როგორი გახდა ჩემს ხელში შენი საქონელი, რადგან ჩემამდე ცოტა ყავდა და დიდძალი შეიქნა. გაკურთხა უფალმა ჩემი მოსვლი: ახლა როდის გავიზრუნო ჩემი სახლისათვის? უთხრა ლაბანმა: რა მოგცე? თხრა იაკობმა: ნურაფერს მომცემ, ოღონდ ეს საქმე გამიკეთე და მე კვლავ დამწესავ და მოუვლი შენს ცხვარს. დღეს გავივლი შენს ფარაში, ცალკე გაიყვანე ყველა დაწინწკლული და ჭრელი პირუტყვი, ყველა შავი ცხვარი, ყველა ჭრელი და დაწინწკლული თხა. ეს იქნება ჩემი გასამრჯელო. ხვალ პასუხს გაგცემს ჩემს მაგივრად ჩემი სიმართლე, როცა გასამრჯელოს გასასტუმრებლად მოხვა. ყველა თხა რომელიც არ იქნება დაწინწკლული და ჭრელი, ან ცხვარი შავი ფერისა,
ნაკუბლა ჩამიტვალე, ხა ლაბანმა, კეთილი, აგრე იყოს. Ცაკე გაიყვანა იმ დღეს ლაბანმა, ყველა ზოლიანი და ჭრელი ვაცი. Ყველა დაწინწკლული და ჭრელი ნეზვი, ყველა პირუტყვი, რომელსაც თეთრიერია, ყველა შავი ცხვარი და თავის შვილებს ჩააბარა. Დააგდო ლაბანმა სამი დღის სავალი თავისა და იაკობ შორის და მწყესავდა იაკობი ლაბანის დანარჩენ ფარას. აიღო იაკობმა ალვისხის, ნუშისა და ნეკერჩხლის ნედლი ჯოხები, ალაგალა გალოპრა, ისე რომ ჯოხებს თეთრი ზოლები დააჩნდა. ჩააწყო დაჭრელებული ჯოხები დასარწყულებელ გეჯებში, სადაც მოდიოდა ფარა წყლის სასმელად და მოსვლისას ახურდებოდა ხოლმე. ახურდა ფარა ამ ჯოხებთან და მოიგო ფარამ ხატულები, დაწინწკლულები და ჭრელები. გამოაცალკევებდა იაკობი ბატკნებს და აჭრელებული ჯოხებისკენ უზამდა პირს. მუქი ფერისას ყველას ლაბანის ფარაში სტოვებდა. თავისი პირუტყვი კი ცალკე ხალდა და არაჩერებდა ლაბანის ფარასთან. ჯანსაღი ფარის ახურებისას პირუტყვის თვალწინ ჩახყრიდა ხოლმე იაკობი გეჯებში ჯოხებს, რომ ჯოხებთან ახურებულიყვნენ. თუ ფარა სუსტი იყო, არ ყრიდა. ლაბან სუსტი რჩებოდა იაკობს ჯანსაღი. გამდიდრდა მეტისმეტად კაცი, შეეძინა დიდძალი ფარა, ხმაქალები და ყმები, აქლემები და სახედრები. თავი 31. გაიგო იაკობმა ლაბანის ძეთა ნათქვამი, რომ ამბობდნენ. ყველაფერი წაართვა იაკობმა მამაჩვენს, მამაჩვენი სეული ქონებით გამდიდრდაო. სახეზე შეატყო იაკობმა ლაბანს, რომ იგი ისეთი აღარაა მის მიმართ, როგორც ადრე იყო. უთხრა უფალმა იაკობს: დაუბრუნდი შენი მამა პაპის ქვეყანას, შენ სამშობლოს და მე შენთან ვიქნები. გაგზავნა კაცი იაკობმა და მოუხმო რახელსა და ლიას ველად ფარასთან. უთხრა მათ: სახეზე შევატყვე მამა თქვენს, რომ იგი ისეთი აღარაა ჩემს მიმართ, როგორიც ადრე იყო, მაგრამ მამა ჩემი ღმერთი თან მახლავს მე. თქვენ იცით, რომ ძალღონი არ დამიშურებია მამა თქვენი სამსახურისათვის. მამა თქვენმა კი მომატყუა და ათქსის შემიცვალა გასამრჯელო, მაგრამ არ დაანება ღმერთმა ებოროტნა ჩემთვის. როცა იტყო და დაწინწკლულები იყოსო შენი გასამრჯელო, ხატულებს იგებდა მთელი ფარა. წაართვა ღმერთმა საქონელი მამა თქვენს და მე მომცა. ფარის ახურების დრო იყო. ავახილე თვალი სიზმარში და ვხედავ. აჰა, ვაცები ფარას რომ მახტებიან, სულ ხატულები, დაწინწკლულები და ჭრელები არიან. მითხრა ღვთისანგელოზმა სიზმარში: იაკობ, მიუგე, აქა ვარ. მითხრა: ახილე თვალი და შეხედე. ყველა ვაცი ფარას რომ მახტება, ხატულა, დაწინწკლულია და ჭრელია, რადგან ყველაფერს ვხედავ, რასაც ლაბანი გიკეთებს. მე ვარ ღმერთი ბეთელისა, სადაც შენ ზეთის ცხე სვეცს, სადაც აღთქმა მომეცი. ახლა კი ადექი და გადი ამ ქვეყნიდან, დაუბრუნდი შენ სამშობლო ქვეყანას. მიუგეს რახელმა და ლიამ და უთხრეს: კიდევ გვიძევს რაიმე წილი და სამკვიდრო მამა ჩვენი სახლში? განაუკვე უცხოები არავათ მისთვის, ხომ გაყვიდა და ჩვენი ვერცხლით შეჭამა. ამიტომაც მთელი ქონება ღმერთმა რომ წაართვა, მამა ჩვენს, ჩვენი და ჩვენი შვილებისაა. ახლა კი ისე მოიქეცი, როგორც ღმერთს უბრძანებია შენთვის. ადგა იაკობი და შესხა თავისი შვილები და ცოლები აქლემერზე. წაასხა მთელი თავისი საქონელი, მთელი თავისი მონაგები, თავისი საკუთარი საქონელი, ფადან არამში რომ მოიგო, რათა მისულიყო ისაკთან, თავის მამასთან ქანაანის ქვეყანაში. ლაბანი ცხვის გასაპარსად იყო წასული და რახელმა მოიპარა გერბები, მამამის რომ ჰქონდა. იაკობმა გული მოჰპარა ლაბან არამელს, არ გაუმხილა რომ გარბოდა მისგან. გაიქცა და ყველაფერი თან წაიღო, რაც კი გააჩნდა. ადგა და გავიდა მდინარის გაღმა და გალაადის მთისკენ ქნაპირი. მესამე დღეს შეიტყო ლაბანმა იაკობის გაპარვა: იახლა სახლი კაცები და სდია შვიდი დღის სავალზე, ვიდრე გალაადის მთასთან არ დაეწია. გამოეცხადა ღმერთი ლაბან არამელს სიზმარში ღამით და უთხრა: ფრთხილად იყავი, არც კარგი უთხრა იაკობს, არცავი. მიეწია ლაბანი იაკობს, როცა იაკობი კარავშლიდა მთაზე. ლაბანმაც გალაადის მთაზე დასცა კარავი თავის სახლიკაცებთან ერთად. უთხრა ლაბანმა იაკობს: ეს რაქენი? მომატყვე და წაასხი ჩემი ასულები, თითქოს მახვილით ნაშოვარი ტყვეები ყოფილიყვნენ. უჩუმრად რატომ გაიპარე? რატომ მიმოხთლე და არ გამიმხილე? ხინითა და სიმღერით დოლისა და ქნარის ხმაზე გაგისტუმრებდი. არ დამაცადე ჩემი ვაჟები და ასულები გადამეკოცნა, უგუნულად მოიქეცი.
გიბოროტებდი, მაგრამ თქვენი მამა პაპის ღმერთმა მითხრა წუხელ სიზმარში. თავი შეიკავე, ნურც კარგს ეტყვი იაკობს, ნურც ავსო. ახლა წასვლით კი მიდიხარ, და კი მოგნატრებია მამაშენი სახლი, მაგრამ ღმერთები რაღად მომბარე? მიუგო იაკობმა და უთხრა ლაბანს, შემეშინდა, ვიფიქრე წამართმევდი შენს ასულებს. ვისაც შენს ღმერთებს უპოვი, ცოცხალი არ გადარჩება. ჩვენი სახლი კაცების თვალწინ დაადევი ხელი, ყველაფერს რაც შენია, და წაიღე. არიცოდა იაკობმა, რომ რახელს ჰქონდა მოპარული კერპები. შევიდა ლაბანი იაკობის კარავში, ლიას კარავში, ორი მხევლის კარავში, მაგრამ ვერაფერი იპოვნა. გამოვიდა ლიას კარვიდან და რახელის კარავში შევიდა. აიღო რახელმა კერპები და აქლემის უნაგირ ქვეშ ამოსტო. თავადაც ზედ დაჯდა. მოჩხრიკა ლაბანმა მთელი კარავი, მაგრამ ვერაფერი იპოვნა. უთხრა რახელმა მამას, ნუ გამირიცხდება ჩემი ბატონი, რომ ვერ წამოვდგები შენს წინაშე, რადგან დედათა წესი მჭირს. ეძება და ვერ იპოვნა ლაბანმა კერპები. განრისხდა იაკობი და წაეკიდა ლაბანს. უთხრა იაკობმა ლაბანს, რა დავაშავე, რა შევცოდე, რომ დამდევნები ხარ? ხომ გაჩხრიკე მთელი ჩემი ჭურჭელი. რა ნახე მათში შენი სახლიდან წამოღებული? გადმოალაგე აქ შენი და ჩემი სახლი კაცების თვალწინ და მათ გაგვსაჯონ ჩვენ ორნი. აჰა, 20 წელიწადი ვარ შენთან და შენს ცხრებსა და თხებს მკვდრად არასოდეს მოუგიათ. არ შენი ფარის ვერძები შემიჯამია. ნამხეცავი პირუტყვი შენთან არ მომიტანია. მე მზარალობდი. მე მაზღვევინებდი დღისით ნაკურდავს და ღამით ნაკურდავს. დღისით ხვატი მინელებდა, ღამით ყინვა. ძილი არ მეკარებოდა. ასე გავატარე 20 წელიწადი შენ სახლში. 14 წელი შენი ორი ასულისთვის გემსახურე. კიდევ 6 წელი შენი ფარისთვის. შენ კი ათგზის შემიცვალე, გასამრჯელო. ღმერთი მამა ჩემისა, ღმერთი აბრაამისა და შიში ისაკისა რომ არ ყოფილიყო ჩემთან, მაშინ ხომ ხელცარიელს გამისტუმრებდი. ჩემს ტანჯვაწვალებასა და ჯაფას მოხედა ღმერთმა და გამხილა გუშინ. მიუგო ლაბანმა იაკობს და უთხრა. ეს ქალები ჩემი ასულებია, ეს ვაჟები ჩემი ვაჟებია, ეს ფარა ჩემი ფარაა, რასაც აქ ხედავ ყველაფერი ჩემია. რა ვუყუ ახლა ამათ ან ამ ვაჟებს, რომელმიც მათ შობეს? მოდი შევკრათ კავშირი მე და შენ, და ეს იყოს მოწმე ჩემსა და შენ შორის. აიღო იაკობმა ქვა და აღმართა სვეტად. უთხრა იაკობმა თავის სახლი კაცებს, მოაგროვეთ ქვები, მათაც მოიტანეს ქვები და გორა დააყენეს. ჭამეს იქ იმ გორაზე. უწოდა მას ლაბანმა იეგარ საჰადუთა, გორა მოწმობისა. ხოლო იაკობმა უწოდა გალაადი, გორა მოწმობისა. თქვა ლაბანმა, ეს გორა იყოს მოწმეთ დღეს ჩვენ შორის, ამიტომ ეწოდა სახელად გალაადი. და მიცბა, რადგან თქვა, თვალყური გვადევნოს უფალმა, როცა ერთმანეთს თვალით ვეღარ ნახავთო. თუ დაჩაგრავ ჩემს ასულებს, ან თუ სხვა ცოლებს დაისვა მათ გვერდით, იცოდე, რომც არავინ იყოს ჩემთან, ღმერთია ჩვენი მოწმე. უთხრა ლაბანმა იაკობს, აჰა, ეს გორა და ეს სვეტი, რომელიც აღმართე ჩვენ შორის, მოწმე იყოს ეს გორა, მოწმე იყოს ეს სვეტი, რომ არც მე გადმოვლახავ შენსკენ ამ გორას, და არც შენ გადმოვლახავ ჩემსკენ ამ გორას, და ამ სვეტს საბოროტოდ. აბრაამის ღმერთმა და ნახორის ღმერთმა გამგსაჯოს ჩვენ, და დაიფიცა იაკობმა თავისი მამის ისაკის შიში. დაკლა იაკობმა საკლავი მთაზე და აწვია სახლი კაცები პურის საჭმელად. მათაც ჭამეს პური და მთაზე გაათიეს ღამე. ადგა ლაბანი დილაადრიანად, გადაკოცნა თავისი ვაჟები და ასულები და დალოცა ისინი. წავიდა ლაბანი და დაბრუნდა თავის მხარეში. თავი 32. იაკობიც წავიდა თავის გზაზე და შემოხვდნენ ღვთის ანგელოზები. თქვა იაკობმა მათ დანახვაზე, ეს ღვთის ბანაკია, და უწოდა სახელად ამ ადგილს მახანაიმი, ორბანაკი. იაკობმა გაგზავნა მაცნენი ესავთან თავის ძმასთან სეხერის ქვეყანაში ედომის ველისკენ. დააბარა მათ, უთხარით ჩემს ბატონს ესავს, ასე ამბობს თქო შენი მორჩილი იაკობი. ლაბანთან ვდგმურობდი და დავყომდი აქამდე. მყავს ხარები და სახედრები, ცხვრის ფარა და ჩემი ყმები და ყმაქალები. კაცი გამოგგზავნე ჩემს ბატონს მოსახსენებლად, მადლი მინდა ვპოვო შენს თვალში. მოგრუნდნენ მაცნენ იაკობთან და უთხრეს, ვიყავით შენ ძმასთან ესავთან და ისიც მოდის 400 კაცით შენ შესახვედრად. იაკობი დიდად შეშინდა და შეშფოთდა. გაყო ხალხი თან რომ ახვდა, ცხვარძროხა და აქლემები, ორბანაკად და თქვა, თუ
თუ დაეცემა ესავი, ერთ ბანაკს და დაარბევს, მეორე ბანაკი ხომ გადამირჩება. თქვა იაკობმა, ჩემი მამის, აბრაამის ღმერთო, ჩემი მამის, ისაკის ღმერთო, უფალო, რომელმაც მითხარი, შენს ქვეყანაში, შენს სამშობლოში დაბრუნდი და სიკეთეს გიყოფო. ღირსი არა ვარ ყველა იმ სიკეთისა და წყალობისა, შენს მორჩილს რომ უყავი. მე ხომ ჯოხისა ვარამ გადავლახე ეს იორდანე, ახლა კი ორ ბანაკად ვდგავარ. მიხსენი ესავისგან, ჩემი ძმისგან, რადგან მეშინია მისი, არ დამეცეს და დედაწულიანად არ ამომწყვიტოს. აკი მითხარი, სიკეთეს გიყოფ, ზღვის ქვიშასავით აურაც ხელს გავხდიო შენ შთამომავლობას. იგაათენა ის ღამე, გამოარჩია თავისი ქონებიდან ძღვენი ესავისთვის, თავისი ძმისთვის. 200 ნეზვით ხადა, 20 ვაცი, 200 ნერბი და 20 ვერძი. 30 მეწველი აქლემი თავის კოზაკებიანად, 40 ფური და 10 ხარი, 20 ჭაკი ვირი და 10 ჩოჩორი. ჩააბარა თავის მორჩილთ ცალცალკე ჯოგებად და უთხრა: იარეთ ჩემს წინ და ჯოგებს შორის დააგდეთ მანძილი. დააბარა პირველს და უთხრა: თუ შეგხვდა ჩემი ძმა ესავი და კითხა, ვისი ხარ და საით მიდიხარ, ვისია ეს ჯოგი წინ რომ მოირეკავო? უთხარი: შენი მორჩილის, იაკობის არის თქო, ჩემი ბატონის, ესავისთვის გამოგზავნილი ძღვენია თქო, აგერ თავადაც უკან მოყვება თქო. დააბარა მეორესაც, მესამესაც და ყველას, ვინც ჯოგებს გააყოლა, ასე უთხარითო ესავ შეხვედრისას. უთხარით: აგერ შენი მორჩილი იაკობი უკან მოყვება თქო, რადგან იფიქრა, გულს მოუგებ წინწაზღვანებული ძღვენით, მერე კი სახეზე შევხედავ, იქნება შენი წყალოსო. ჩაიარა მის წინამ ძღვენმა, ხოლო თავად იზღამე ბანაკში გაათია. ადგა ღამით, ხელი მოკიდა თავის ორ ცოლს, ორ მხევალს, თავის თერთმეტ შვილს და გავიდა ფონს იაბუკზე. აიყვანა ყველანი და გადაატარა მდინარე, ყველაფერი გადაიტანა რაც კი ჰქონდა. მარტო დარჩა იაკობი და ერკინებოდა მას ვიღაც კაცი გათენებამდე. როცა შეატყო რომ ვერ ერეოდა, შეახო მის თეძო სახსარს და ეღრძო იაკობს თეძო სახსარი მასთან შერკინებისას. უთხრა: გამიშვი, უკვე თენდება. უთხრა: არ გაგიშვებ სანამ არ მაკურთხებ. უთხრა: რა ქვია? ვილგო: იაკობი. უთხრა: ამერიდან აღარ ითქვა შენ სახელად იაკობი, არამედ ისრაელი, რადგან ღმერთს და ადამიანებს შეებრძოლე და სძლიე. კითხა იაკობმა: მითხარი შენი სახელი? უთხრა: რისთვის მეკითხები სახელს? და იქვე აკურთხა. უწოდა იაკობმა იმ ადგილს სახელად ფენუელი, რადგან თქვა: პირისპირ ვიხილე ღმერთი და გადავრჩი. ამოაბწყინდა მზე, როგორც კი გასცდა ფენუელს, და კოჭლობდა იგი ცალი თეზოთი. ამიტომ არ ჭამენ დღემდე ისრაელიანები მენჯის ძაღლს, თეძო სახსარზე რომ არის, რადგან შეეხო ის იაკობის მენჯის ძვალს თეძო სახსარზე. თავი 33. გაიხედა იაკობმა და ხედავს მოდის ესავი 400 კაცი. გაუთავთავისა იაკობმა ბავშვები ლიას, რახელს და ორ მხევალს. წინ დააყენა მხევლები და მათი ბავშვები, მათ უკან ლია და მისი ბავშვები, ხოლო სულ უკან რახელი და იოსები. თავად კი მათ წინ გაემართა და ვიდრე მიუახლოვდებოდა, შვიდგზის მდაბლა თაყვანისცა ძმას. სირბილით შეეგება ესავი, გადაეხვია, ყელზე მოეჭდო, გადაკოცნა და ატირნე მორთავენი. აიხედა ესავმა და დაინახა ქალები, ბავშვები და უთხრა: შენი რა არიან ესენი? უთხრა: შვილებია, ღმერთმა რომ უწყალობა შენს მორჩილს. ახლოს მივიდნენ მხევლები თავიანთი ბავშვებით ურთ და თაყვანისცეს. ახლოს მივიდა ლიაც თავისი ბავშვებით ურთ და თაყვანისცა. ბოლოს იოსები და რახელი მივიდნენ ახლოს და თაყვანისცეს. უთხრა ესავმა: რა იყო მთელი ის ბანაკი წინ რომ შემომხდა? უთხრა: რომ მადლი ვპოვო ჩემი ბატონის თვალში. უთხრა ესავმა: არაფერი მაკლია ძმაო, შენი შენვე ქონდეს. უთხრა იაკობმა: არა, თუ მადლი მიპოვნია ჩემი ბატონის თვალში, მიიღე ჩემგან ეს ძღვენი, რადგან შენი სახე რომ დავინახე, გინდ ღვთის სახე დამენახოს და შენც წყალობით შემომხედე. მიიღე შენთვის გამოგზავნილი ეს მოსაკითხი, რადგან ღმერთმა მომხედა და ყველაფერი მაქვს, არ მოეშვა და მანაც მიიღო. უთხრა ესავმა: დავიძრათ და წავიდეთ, მე წინწაგი ძღვები. უთხრა: იცის ჩემმა ბატონმა რომ სათუთნი არიან ბავშვები და ცხვარძროხა მაგედა მყავს,
წინ რომ გავირეკო, ერთ დღეში გამიწყვება მთელი საქონელი. თავისი მორჩილის წინი არო შემა ბატონმა. Მე კი ნენელა ფეხთაფეხ გავყვები საქონელს და ბავშვებს, ვიდრე ჩემს ბატონთან მივიდოდე სეყირში. Უთხრა ეს ამა, ვინმეს მაინც მოგიჩენ ჩემი ხალხიდან, თან რომ მახლავს. Უთხრა რა საჭიროა, ოღონდ მადლი პოვე ჩემი ბატონის თვალში. Იმ დღესვე გაბრუნდა თავისი გზით ესავი სეყირისკენ. Ხოლო იაკობი სუქოთისკენ დაიძრა. Აიშენა იქ სახლი და საქონელსაც დაუდგა კარვები. Ამიტომაც უწოდა იმ ადგილს სახელად სუქოთი, კარავანი. მოვიდა მშვიდობით ფადან არაბიდან წამოსული იაკობი შექემ ქალაქად, ქანაანის ქვეყანაში რომ არის და დაიბანაკა ქალაქის წინ. შეიძინა იაკობმა ასხრად შექემის მამის ხამურის ზეთაგან მინდვრის ნაწილი, სადაც კარავი ედგა. აღმართა იქ სამსხვებლო და უწოდა მას ელი, ღმერთი ისრაელისა. თავი 34. გავიდა დინა, ლიას ასული, იქაური ქალიშვილების სანახავად. დაინახა იგი შექემმა იმ ქვეყნის მთავრის ხივიელი ხამურის ძემ. წაიყვანა დაწვა მასთან და პატივი ახადა. გული შეუვარდა დინაზე იაკობის ასულზე. შეუყვარდა ყმაწვილი ქალი და ცდილობდა მისი გულის დამშვიდებას. უთხრა შექემმა ხამურს თავის მამას. ცოლად მომეყვანე ეს ყმაწვილი ქალი. გაიგო იაკობმა რომ შეურაცხო შექემმა დინა მისი ასული. მაგრამ ვაჟიშვილები ცხვარში ყავდა და გაჩუმდა იაკობი მათ მოსვლამდე. გამოვიდა ხამური შექემის მამა იაკობთან სალაპარაკოდ. იაკობის ვაჟებიც დაბრუნდნენ მინდვრიდან. Როცა გაიგეს ეს ამბავი, შეწუხდნენ, გამწარდნენ, რადგან სამარცხვინო საქმე დაემართა ისრაელს, იაკობის ასულთან რომ დაწვა შექემი. არ უნდა მომხდარიყო ასეთი რამ. ელაპარაკა მათ ხამური და უთხრა. გული შეუვარდა ჩემს ძეს შექემს თქვენს ასულზე. მიათხოვეთ ცოლად, დაგვიმოყვრით, მოგვეცით თქვენი ქალები, ხოლო ჩვენი ქალები თქვენ წაეყვანეთ. დარჩით ჩვენთან. თქვენს წინაშია ეს ქვეყანა. იცხოვრეთ და მოიხმარეთ იგი. წილი დაიდეთ მასში. უთხრა შექემმა ქალის მამას და ძმებს. ოღონდ მადლი პოვო თქვენს თვალში და რაც გინდათ მთხოვეთ, მოგცემ. დამაკისრეთ დიდძალი ურვადი და ძღვენი. მოგცემთ რასაც მომთხოვ. ოღონდ მომეცით ცოლად ეს ყმაწვილი ქალი. მიუგეს იაკობის ვაჟებმა შექემს და მის მამას ხამურს და მზაკვრულად ელაპარაკნენ, რადგან შეურაცხო შექემმა დინა მათი და. უთხრეს, ვერ ვიზამთ ამ საქმეს. წინა დაუცვეთელ კაცზე ვერ გავათხოვებთ ჩვენს დას, რადგან აუგია ეს ჩვენთვის. მხოლოდ მაშინ მოგცემთ დასტურს, თუ ჩვენსავით წინა დაიცვეთ თქვენში ყოველი მამაკაცი. ჩვენს ქალებს მოგათხოვებთ და ჩვენც ვითხოვთ თქვენს ქალებს. თქვენს არ ვითხოვებთ და ერთ ხალხად ვიქცევით. თუ წინა დაცვეთას არ მოინდომებთ, წავიყვანთ ჩვენს ქალს და წავალთ. მოეწონათ მათი სიტყვა ხამურს და შექემს, ხამურის ძეს. არ დააყოვნა ყმაწვილმა კაცმა ამ საქმის გაკეთება, რადგან ძალზე უყვარდა იაკობის ასული. იგი ყველაზე პატივდებულიყო მამისეულ სახლში. მივიდნენ ხამორი და შექემი მისი ძე ქალაქის კარიბჭესთან და ელაპარაკნენ ქალაქის მკვიდრთ. მშვიდობიანად გვეკიდებიან ეს კაცები. იცხოვრონ ამ მიწაზე და მოიხმარონ იგი. აჰა, ხელგაშლილია ეს ქვეყანა. მოვიყვანოთ მათი ქალები ცოლად და ჩვენც მივათხოვოთ მათ ჩვენი ქალები. მხოლოდ მაშინ მოგცემენ დასტურს ეს კაცები ერთად ცხოვრებაზე და ერთ ხალხად ყოფნაზე, თუ წინა დაიცვეთ ჩვენში ყოველი მამაკაცი, როგორც თავად არიან წინა დაცვეთილნი. განაჩვენი არ იქნება მათი საქონელი, მათი ქონება, მთელი მათი პირუტყვი. ოღონდ დასტური მიცეთ და ჩვენთან იცხოვრებენ. დაუჯერეს ხამურს და შექემს მის ძეს ქალაქის კარიბჭესთან მოსულებმა და წინა დაიცვითა ყოველმა მამაკაცმა ქალაქის კარიბჭესთან მოსულმა. მესამე დღეს, როცა ჯერ კიდევ აწუხებდათ ჭრილობა, იაკობის ორმა ვაჟიშვილმა, სიმონმა და ლევიმ, დინას ძმებმა, ხელთ იპყრეს მახვილები. გულდანდობილად დაეცნენ ქალაქს და ამოხოცეს ყველა მამრი. მახვილი დახოცეს ხამური და შექემი მისი ძე. გამოიყვანეს დინა შექემის სახლიდან და წამოვიდნენ. მიადგნენ იაკობის ვაჟიშვილები დახოცილებს და გაძარცვეს ქალაქი, დის შეურაცხყოფის გამო. წამოასხეს მათ ცხვარძროხა და სახედრები და ყველაფერი, რაც ქალაქში და მინდვრად ჰქონდათ, წამოიღეს. მთელი მათი დოლვათი, მათი ბავშვები და ცოლები და ყველაფერი, რაც სახლში ჰქონდათ, ხელთ იგდეს და ნადავლად წამოიღეს. უთხრა იაკობმა სიმონს და ლევის: რატომ დამოუბეთ,
რატომ შეაძულეთ ჩემი თავი ამ ქვეყნის მკვიდრთ, ქანაანელებს და ფერიზელებს? ცოტანი ვართ, შეიკრიბებიან ჩემს წინააღმდეგ და მომკლავენ. მეც დავიღუპები და ჩემი სახლიც. უთხრეს, როგორც მეძავს უნდა მოქცეოდნენ ჩვენს დას. თავი 35. უთხრა ღმერთმა იაკობს. ათექი და წადი ბეთელს და იქი ცხოვრე. აუგე იქ სამსხვერპლო ღმერთს, რომელიც გამოგეცხადა, როცა შენ ძმას ესავს გაურბოდი. უთხრა იაკობმა თავი სახლს და ყველას, ვინც კი მასთან იყო. დაყარეთ უცხო ღმერთები, რომელიც აკავთ, განეწმინდანით და გამოიცვალეთ სამოსელი. ათექით და წავიდეთ ბეთელში, რომ სამსხვერპლო აუგო იქ ღმერთს, რომელმაც მისმინა გასაჭირში და ჩემთან იყო გზაზე, სადაც მიდიოდი. ბიუტანეს იაკობს ყველა უცხო ღმერთი ხელთ რომ ჰქონდათ და საყურეები ყურებზე რომ ეკიდათ, და დაფლა ისინი იაკობმა შეკეთა მდგარი მუხის ქვეშ და დაიძრნენ. ღვთისშიში იყო გარშემო ქალაქებზე და არ დაედევნენ იაკობის ძედ. მივიდა იაკობი მთელი თავისი ხალხით ურდ ლუზში, ანუ ბეთელში, ქანაანის ქვეყანაში რომ არის. ააგო იქ სამსხვერპლო და უწოდა იმ ადგილს სახელად ელ ბეთელი, რადგან აქ გამოეცხადა ღმერთი, როცა თავის ძმას გაურბოდა. მოკვდა დებორა რებეკას ძიძა და დამარხეს ბეთელს ქვემოთ მუხის ქვეშ. უწოდა სახელად ამ ადგილს ალენ ბაქუთი, მუხა გლორისა. კვლავ გამოეცხადა იაკობს ღმერთი ფადანა არამიდან დაბრუნებისას და აკურთხა ღმერთმა იგი. უთხრა ღმერთმა, იაკობია შენი სახელი. აღარ გერქმევ ამიერიდან სახელად იაკობი, არამედ ისრაელი იქნება შენი სახელი და უწოდა სახელად ისრაელი. უთხრა ღმერთმა, მე ვარ ღმერთი ყოვლა ძლიერი, ინაყოფიერე და გამრავდი. ხალხი და ხალხთა კრებული წარმოიშობა შენგან და მეფენი გამოვლენ შენი საზარდულიდან. ქვეყანა, რომელიც მივეცი აბრაამს და ისაკს, შენთვის მომიცია. შენი შთამომავლობისთვის მომიცია ეს ქვეყანა. გაშორდა მას ღმერთი იმ ადგილიდან, სადაც ელაპარაკებოდა. მაშინ აღმართა იაკობმა სვეტი იმ ადგილას, სადაც ღმერთი ელაპარაკა. სვეტი ქვისა და დაყვარა მასზე საყრელი და სხო ზეთი. უწოდა იაკობმა სახელად ბეთილი იმ ადგილს, სადაც ღმერთი ელაპარაკა. დაიძრნენ ბეთილიდან და ეფრათამდე არიყვნენ მისულნი, რომ მოილოგინა რახელმა. ძინა ჰქონდა მშობიარობა. როცა უძნელდებოდა მშობიარობა, უთხრა რახელს ბებიაქალმა: ნუგეშინია, რადგან ახლაც ვაჟი გეყოლება. სულის ამოხტომისას, როცა კვდებოდა, დაარქვა ვაჟს სახელად ბენყონი, ძე ჩემი ტკივილისა, ხოლო მამამ უწოდა ბენიამინი, ძე მარჯვენისა. მოკვდა რახელი და დაიმარხა ეფრათის გზაზე, ეს არის ბეთლემი. აღმართა სვეტი იაკობმა მის საფლავზე, ეს არის რახელის საფლავის სვეტი დღევანდლამდე. გაემგზავრა აქედან ისრაელი და გაშალა კარავი გედერის გოდლის უკან. ამ ქვეყანაში ყოფნისას ადგა რეუბენი და შევიდა ბილჰასთან, მამამისის ხარჭასთან, და გაიგო ეს ისრაელმა. ლეას ძენი იყვნენ: რეუბენი იაკობის პირმშო, სიმონი, ლევი, იუდა, ისაქარი და ზებულონი. რახელის ძენი იყვნენ: იოსები და ბენიამინი. ბილჰას ძენი რახელის მხევლისა, დანი და ნაფთალი. ზილფას ძენი ლიას მხევლისა, გადი და აშერი. ესენი არიან იაკობის ძენი, რომელიც შეეძინა მას ფადან არამში. მივიდა იაკობი ისაკთან, მამამისთან მამრეში, კირიათ არბეში, ანუ ხებრონში, სადაც მდგმურობდნენ აბრაამი და ისაკი. 180 წლისა იყო ისაკი. აღესრულა ისაკი და მოკვდა, შეერთო თავის ხალხს მოხუცებული და ხასრული, და დამარხეს იგი ესავმა და იაკობმა, მისმა შვილებმა. თავი 36. აჰა მოდგმა ესავისა, ანუ ედომის. მოიყვანა ესავმა ქანაანელი ცოლები: ყადა, ხეთელი ელონის ასული, და ოჰოლიბამა, ყანას ასული, ხეთელი ციბეონის ძისა, და ბასმათი, ისმაელის ასული, ნებაიოთის და. უშვა ყადამ ესავს ელიფაზი, ხოლო ბასმათმა შვა რეღუელი. ოჰოლიბამამ შვა იეყუში, იალღამი და კორახი. ესენი არიან ესავის ძენი, რომელიც შეეძინა მას ქანაანის ქვეყანაში. წაიყვანა ესავმა ცოლები, ვაჟები და ასულები.
მთელი თავისი სახლეული, ჯოგი და მთელი პირუტყვი. წაიღო მთელი თავისი მონაგები, რაც კი ქანაანის ქვეყნად ჰქონდა შეძენილი და წავიდა იაკობისგან, თავისი ძმისგან, სხვა ქვეყანაში. Რადგან დიდძალი ქონება ჰქონდათ და ვერ შეიძლეს ერთად ცხოვრება, ვერ დაიტია ისინი ჯოგების სიმრავლის გამო მათი მდგმურობის ქვეყანა. დასახლდა ესავი სეკირის მთაზე, ესავი იგივე ედომია. Aha, მოდგმა ესავისა, ედომელთა წინაპრისა, სეყირის მთაზე. ესავის ძეთა სახელები: ელიფაზი, ძე ყადასი, ესავის ცოლისა, რეღუელი, ძე ბასმათისა, ესავის ცოლისა. ელიფაზის ძენი არიან: თემანი, ომარი, სეფო, გაყთომი და კენაზი. ელიფაზ ესავის ძეს ჰყავდა ხარჭა თივნაყი, რომელმაც უშვა ელიფაზ ყამალეკი. ესენი არიან ძენი ყადასი, ესავის ცოლისა. რეღუელის ძენი: ნახათი, ზერახი, შამა და მიზა. ესენი იყვნენ ძენი ბასმათისა, ესავის ცოლისა. რეღუელის ძენი: ნახათი, ზერახი, შამა და მიზა. ესენი იყვნენ ძენი ბასმათისა, ესავის ცოლისა. ხოლო ოხული ბამას, ყანას ასულის, ციფხონის ასულის, ესავის ცოლის ძენი, რომელიც უშვა მან ესავს, იყვნენ იეყუში, იაღლამი და ყორახი. აჰა, ესავის ძეთა თავკაცნი: ძენი ელიფაზისა, ესავის პიმშოსი, თავკაცი თემანი, თავკაცი ომარი, თავკაცი ცეფო, თავკაცი კენაზი, თავკაცი ყორახი, თავკაცი გაყთომი, თავკაცი ყამალეკი. ესენი არიან ელიფაზიანთ თავკაცნი ედომის ქვეყანაში. ყადას ძენი: აჰა, ძენი რეღუელისა, ესავისთისა, თავკაცი ნახათი, თავკაცი ზერახი, თავკაცი შამა, თავკაცი მიზა. ესენი არიან რეღუელიანთ თავკაცნი ედომის ქვეყანაში. ბასმათის ძენი, ესავის ცოლისა: აჰა, ძენი ოხოლი ბამასი, ესავის ცოლისა, თავკაცი იეყუში, თავკაცი იაღლამი, თავკაცი ყორახი. ესენი არიან ოხოლი ბამიანთ თავკაცნი, ყანას ასულისა, ესავის ცოლისა. ესენი არიან ესავის ძენი და მათი თავკაცნი. ეს არის ედომი. აჰა, ხურელის სეყირის ძენი, ამ ქვეყნის მკვიდრნი: ლოტანი, შობალი, ციფხონი, ყანა, დიშონი, ეცერი, დიშანი. ესენი არიან ხურელი თავკაცნი, სეყირის ძენი ედომის ქვეყანაში. ლოტანის ძენი იყვნენ ხორი და ჰემამი, ხოლო ლოტანის და იყო თიმნაყი. აჰა, ძენი შობალისა: ყალვანი, მანახათი, ღებალი, შეფო და ონამი. აჰა, ძენი ციფხონისა: აია და ყანა, ის ყანა, რომელმაც უდაბნოში თბილი წყარო იპოვა, როდესაც მამამისის ციფხონის ვირებს მწყემსავდა. აჰა, ყანას ძენი: დიშონი და ოღოლიბამა, ყანას ასული. აჰა, დიშონის ძენი: ხემდანი, ეშბანი, იეთრანი და ქერანი. აჰა, ეცერის ძენი: ბილჰანი, ზაყავანი, ყავანი და პაკანი. აჰა, დიშანის ძენი: ყუცი და არანი. აჰა, ხორელთა თავკაცები: თავკაცი ლოტანი, თავკაცი შობალი, თავკაცი ციბყონი, თავკაცი ყანა, თავკაცი დიშონი, თავკაცი ეცერი, თავკაცი დიშანი. ესენი არიან ხორელთა თავკაცები თავთავიანთი ტომების და მიხედვით სეყირის ქვეყანაში. აჰა, მეფეები, რომლებიც მეფობდნენ ედომის ქვეყანაში, ვიდრე ისრაელის მოდგმის მეფეები ეყოლებოდათ. მეფობდა ედომში ბელაყი ბეყორისძე, მის ქალაქს ერქვა დენჰაბა. მოკვდა ბელაყი და გამეფდა მის ნაცვლად იობაბი ზერახისძე ბოცორელი. მოკვდა იობაბი და გამეფდა მის ნაცვლად ხუშამი თემანელთა ქვეყნიდან. მოკვდა ხუშამი და გამეფდა მის ნაცვლად ჰადადი ბედადის ძე, მიდიანის მძლეველი მოაბის ველზე. მის ქალაქს ერქვა ყავითი. მოკვდა ჰადადი და გამეფდა მის ნაცვლად სამლა მასრეკადან. მოკვდა სამლა და გამეფდა მის ნაცვლად საული დინარის პირა რეხობოთიდან. მოკვდა საული და გამეფდა მის ნაცვლად ბაალხანანი ყაქბურის ძე. მოკვდა ბაალხანანი ყაქბურის ძე და გამეფდა მის ნაცვლად ჰადარი. მის ქალაქს ერქვა ფაყუ, მის სულს ერქვა მეჰეტაბიელი, ასული მატრედისა, ასული მეზაჰაბისა. აჰა, ესავიანთა თავკაცების სახელები მათი გვარტომობისა,
ადგილთა და სახელწოდებათა მიხედვით. Თავკაცი თიმნაყი, თავკაცი ღალვა, თავკაცი იეთეთი, თავკაცი ოჰოლიბამა, თავკაცი ელა, თავკაცი ფინონი, თავკაცი კენეზი, თავკაცი თემანი, თავკაცი მაბძარი, თავკაცი მაგდიელი, თავკაცი ყირამი. Ესენი არიან ედომის თავკაცნი, თავთავიან სამკუდრებელთა მიხედვით. Მათ წილხვედრიო ქვეყანაში. Ეს არის ესავი ედომელთა მამამთავარი. Თავი 37. დაემკვიდრა იაკობი მამამისის მდგმურობის ქვეყანაში, ქანაანის ქვეყანაში. Აჰა იაკობის მოდგმა. 17 წლის ყმაწვილიყო იოსები, რომ წენსავდა მამისეულ ფარას თავის ძმებთან, მამამისის ცოლების ბილჰასა და ზილფას ვაჟებთან ერთად. Და ცუდი ამბები მიჰქონდა მათზე მათ მამასთან. Სხვა შვილებზე მეტად უყვარდა ისრაელს იოსები, რადგან მისი სიბერის შვილი იყო იგი. შეუკერა მას ჭრელი კვართი. დაინახეს ძმებმა, რომ ყველა ძმაზე მეტად უყვარდა იგი მამას და შეიძულეს. ვეღარ ელაპარაკებოდნენ მშვიდობიანად. დაესიზმრა იოსებს სიზმარი და უამბო თავის ძმებს და კიდევ უფრო შეიძულეს იგი ძმებმა. უთხრა მათ, მოისმინეთ ეს სიზმარი, რომელიც მესიზმრა. Aha ძმებს ვკონავთ შუა ქვეყანაში. Aha წამუდგა ჩემი ძმა და ზიაღიმართა. გარშემოადგნენ თქვენი ძმები და თაყვანის წეს ჩემ ძმას. უთხრეს ძმებმა, ნუ თუ ჩვენზე იმეფებ, ნუ თუ პატრონად გაგვიხდები. Და კიდევ უფრო მეტად შეიძულეს იგი, მისი სიზმრისა და მისი სიტყვების გამო. Კვლავ დაესიზმრა სხვა სიზმარი და უამბო ძმებს და უთხრა. Კვლავ დამესიზმრა სიზმარი. Aha მზე და მთვარე და 12 ვარსკვლავი მცემენ თაყვანს. Uambo mama s-a dat zmeps da kakit schaigi mama ta utkhra. Rari seksizmari rum gesizmra. Nu tu meda de da sheni da sheni zmebi unda iachot da taquanik tse. Shemos tkhrnen zmebi Iosefs. Kholo mamas gulshi charcha e sambavi. Tsavidnen misi zmebi shekemshi mamis paris da samtskhensat. Utkhra Israelma Iosefs. Shekemshi amtskhensaven sheni zmebi. Modi gamegzavne matan. Manats miugo. Kargi batono. Tkhra Iakobma. Წადი, გაიგე როგორ არიან შენი ძმები, როგორ არის ფარა და მომიტანე ამბავი. გაგზავნა ხებრონის ველიდან და ისიც მივიდა შექემს. იპოვა იგი მინდორში ვიღაც კაცმა გზაბნეული და კითხა იმ კაცმა. რაც ეძებ? უთხრა. ძმებს ვეძებ, მიმასწავლე სად მწყემსავენ. უთხრა იმ კაცმა. წასული არიან აქედან. ყური მოკარი ამბობდნენ. დოთაინში წავიდეთო. იოსებიც გახვა ძმების კვალს და დოთაინში მიაგნო მათ. Შორიდან მოკრეს მას თვალი და ვიდრე ახლოს მოვიდოდა განიზრახეს მისი მოკვლა. უთხრეს ერთმანეთს: შეხედეთ, მოდის ეს მესიზმრე. ახლა მოდი მოკლათ და სადმე ჭაში ჩავაგდოთ. თქვათ, ვითომ ნადირმა შეჯამა. მაშინ ნახოთ როგორ აუხდება სიზმრები. გაიგონა ეს რეუბენმა და იხსნა იგი მათი ხელიდან. თქვა: ნუ მოკლავთ. უთხრა მათ რეუბენმა: ნუ დახურით სისხლს. უდაბნოში რომ ჭა, იქ ჩააგდეთ. ნუ გაიმეტებთ სასიკვდილოდ. Რომ ეხსნა მათი ხელიდან და მამასთან დაებრუნებინა. როგორც კი მივიდა ძმებთან იოსები, შემოაძარცვეს იოსებს მისი კვართი, ჭრელი კვართი ზედრო მეცვა. აიღეს და ჭაში ჩააგდეს იოსები. ცარელი იყო ჭა, წყალი არ იდგა. დასკვნენ პურისაჭმელად, გაიხედეს და დაინახეს. ისმაელიანთა ქარავანი მოდის გალაადიდან. აქლემებით მოაქვთ გუნდრუკი, ბალსამონი და შტახსი. მოაქვთ ეგვიპტეში ჩასატანად. უთხრა იუდამ ძმებს: რას გვარგებს ჩვენი ძმის მოკვლა და მისი სისხლის დაფარვა? მოდი მივყიდოთ ისმაელიანებს, ხელს მოახლებთ, რადგან ჩვენი ძმა ჩვენი სისხლი დახორცი. დაუჯერეს ძმებმა. ჩაიარეს მიდიანელმა ვაჭრებმა. ამოიყვანეს იოსები ჭიდან და მიჰყიდეს იოსები ისმაელიანებს ოცვერცხლად. მათაც წაიყვანეს იოსები ეგვიპტეში. მიბრუნდა რეუბენი ჭასთან და ხედავს: აღარაა ჭაში იოსები. Და შემოიხია სამოსელი რეუბენმა. დაბრუნდა ძმებთან და უთხრა: აღარ სადაა ბავშვი? რა ვქნა ახლა საწავიდე? აიღეს იოსების კვართი. დაკლეს თხა და მოსვარეს მისი სისხლით კვართი. აიღეს ჭრელი კვართი. ნუტანეს მამას და უთხრეს: ვიპოვეთ. ნახე, შენი შვილის კვართი ხომ არ არის? იცნო კვართი და თქვა: ჩემი შვილის კვართია. ნადირ შეუჭამია. ნადირს დაუგლეჯია იოსები. Ანზე შემოიხია იაკობმა. ჯვალო შემოიტყა წელზე და დიდხანს გლოობდა შულს.
Anu gășebneni Iacobs misi vajebi da sulebi magram. Arsurda nu găși da ambuta. Glovi are cealalt ce-mi șultan șaveci. Da stilo da mas mama misi. Midianele ba mic ei de sigi Egipte și Potipars. Paraunis cariscați condar tuhuțes. Tavi oțta metramete. Am haneb și gamoi cu iuda tavi smepsta da esahla erti cadula melis mezoblat. Romusat sahela der cu ahira. Da ina hai kiudam kana anelikatsis sahela tshuaki sasuli. Moiguana da shevi da mastan. Da orsulda da shua vaji. Da arkwa mas sahela tkeri. Kulav da orsulda da shua vaji. Da arkwa sahela donani. Kulav da orsulda da shua vaji. Da da arkwa sahela tshela. Misi shubis dros kezibshi iqo iuda. Moiguana iudam kers tavis pimshos tsoli. Sahela tamari. Armosti Iuda tvalshi upals qeri Iudas pirvsho da moaqdina igi upalma. Utkhra Iuda monans. Shedi sheni dzmis tsoltan. Ekmre mas da tesli aghudgine shens tsmas. Itsoda onanma rom misi ar ikneboda es tesli. Da rotsa shedioda dzmis tsoltan. Mitsaze khurida mas rom dzmistvis ar mietsa tesli. Armoezona upals misi sakcieli da isits moaqdina. Utkhra Iuda mtamars tavis rzals. Იცხოვრე ქვივად მამაშენი სახლში, ვიდრე ჩემი ძე შელა მოიწიფებოდეს, რადგან იფიქრა მისი ძმებივით ესეც არ მოკვდესო. წავიდა თამარი და ცხოვრობდა მამამისის სახლში. კარგა ხანი განმოდა მოკვდა შუაღის ასული, იუდას ცოლი. გამოიგლოვა იგი იუდამ და თიმნაში წავიდა თავისი ცხვრის მპარსველებთან. თან წაიყოლა ყადულამელი მოყვასი ხირა. ემცნო თამარს, აჰა თიმნაში მიდისო შენი მამამთილი ცხვრის გასაპარსავად. Გაიძრო ქალმა ქვივის სამუსელი. მოსასხამი მოისხა, თავი დაიბურა და დაჯდა ყენაიმის კარიბჭესთან, თიმნას გზაზე. რადგან იცოდა, რომ მოწიფული იყო შელა, მაგრამ ცოლად არ მიუთხოვებიათ მისთვის. დაინახა ქალი იუდამ და მეძავი ეგონა, რადგან ქალს სახე დაფარული ჰქონდა. გზად ჩაუარა და უთხრა, მომიშვი შენთან, რადგან არ იცოდა მისი რძალი რომ იყო. ქალმა უთხრა, რას მომცემ ჩემთან რომ მოხვიდე? უთხრა იუდამ. Tikans გამომიგზავნი ფარიდან, უთხრა ქალმა. წინც თუ მომცემ, ვიდრე tikans გამომიგზავნიდე, უთხრა იუდამ. გამოგცე წინდა, უთხრა ქალმა. ეგ ბეჭედი, ეგ თასმა და ეგ არგანი, ხელში რომ გიჭირავს. მისცა იუდამ და შევიდა მასთან, დაუსულდა მისგან ქალი. ადგა ქალი და წავიდა. გადაიძრო მოსასხამი და კვლავ ქვრივის სამოსელი ჩაიცვა. გაუგზავნა იუდამ tikani, თავისი ყადულამელი მოყვასის ხელი. Რომ უკან დაებრუნებინა ქალისთვის მიცემული წინდი, მაგრამ ვერ იპოვა ყადულამელმა ქალი. კითხა იმ ადგილის კაცებს, სად არის ის მეძავი ქალი ყენაიმის კარიბჭესთან რომ იჯდა? უთხრეს, აქ არ ყოფილა მეძავი ქალი. დაბრუნდა იუდასთან და უთხრა, ვერ ვიპოვე ქალი. იქაურმა ხალხმაც მითხრა, არ ყოფილაო აქ მეძავი. უთხრა იუდა, წაეღო ბარემ რომ დასაცინი არ გამხდარიყავი. Aha, hom gagatane tikani, magram veripove kali. Gavida samiodetve da imcno Iudas. Gapozdao Tamari sheni rzali da daosulda ukidet bozobit. Tkva Iudam. Gamoiqvanit rata daizvas. Rotsa gamoqavda cheutvala kalma tavis mamamtils. Visits es nivtebia misgan var orsulad. Aha, itsani visia es bejebi. Tasmebi da argani. Itsno Iudam da tkva. Tqui var am kaltan, rom ar miwatkhove igi shelas chems vars. Ავისმერი აღარ შესულა იუდა თამართან. მშობიარობის ჟამი რომ დაუდგა, აჰა ტყუბები არიან მის მუცელში. შობისას ერთმა ხელი გამოყო. აიღო ბებიაქალმა და მეწამული ძაფი შეაბა. თქვა, ეს გამოვიდა პირველად. როცა უკანვე შეაბრუნა ხელი, აჰა გამოვიდა მისი ძმა და თქვა ბებიაქალმა. როგორ გამოარღვიე ზღუდე, ამიტომაც დაერქვა სახელად ფარეცი. მერე გამოვიდა მისი ძმა. ხელზე მეწამული ძაფი რომ ება. Და დაერქვა სახელად ზარახი. თავი 39. ჩაიყვანეს იოსები ეგვიპტეში და იყიდა იგი ფოტიფარმა, ფარაონის კარისკაცმა, ქონდარ თუხუცესმა, ეგვიპტელმა ისმაილიანთაგან, რომელთაც ჩაიყვანეს. უფალი იყო იოსებთან და ყველაფერში ხელი ჰქონდა მომართული. ცხოვრობდა იგი თავისი ეგვიპტელი ბატონის სახლში. დაინახა მისმა ბატონმა რომ უფალი იყო მასთან და რომ ყველა საქმეში ხელს უმართავდა უფალი. პოვა იოსებმა მადლი მის თვალში
და გახდა მისი მსახური. Დაადგინა იგი ბატონმა თავისი სახლის ზედამხედველად და მთელი თავისი საბადებელი ჩააბარა. Მას შემდეგ რაც ჩააბარა თავისი სახლი და მთელი თავისი საბადებელი, აკურთხა უფალმა ამ ეგვიპტელის სახლი იოსების გამო და იყო უფლის კურთხევა ყველაფერზე, რაც კი ებადა მას შინ და გარეთ. Მიანდო მთელი თავისი საბადებელი იოსებს და ვიდრე იოსები მასთან იყო, სმაჭამის გარდა სხვა საზრუნავი არაფერი ჰქონია. Მშვენიერი იყო იოსები, თვალად და ტანად. Ამ ამბების შემდეგ იყო, თვალი დაადგა მისი ბატონის ცოლმა იოსებს და უთხრა: „დაწიკი ჩემთან.“ იუარა და უთხრა თავის ბატონის ცოლს: „რაც მე მასთან ვარ, საზრუნავი არაფერი აქვს სახლში ჩემს ბატონს. მთელი თავისი საბადებელი მე ჩამაბარა. ჩემზე დიდი არავინ არის ამ სახლში. არაფერი აუგრძალავს ჩემთვის, გარდა შენი თავისა, რადგან შენ ცოლი ხარ მისი. როგორ ჩავიდინო ეს დიდი ბოროტება და შევცოდო ღმერთ.“ ყოველდღე ლაპარაკებოდა ქალი იოსებს, მაგრამ ვერ დაეყოლია, რომ მის გვერდით დაწოლილიყო და მასთან ყოფილიყო. ერთ დღეს, როცა იოსები შევიდა სახლში თავის საქმეზე და სახლეულთაგან შინ არავინ იყო, ჩააბღა უჭა ქალი სამოსელში და უთხრა: „დაწეკი ჩემთან.“ იოსებმა ხელში შეატოვა სამოსელი და გარეთ გავარდა. როცა დაინახა ქალმა, რომ ხელში შეატოვა იოსებმა სამოსელი და გარეთ გაიქცა, დაუძახა თავის სახლეულებს და უთხრა: „შეხედეთ, ჩვენთან საარშიყოდ მოუყვანია ეს ებრაელი კაცი. შემოვიდა, ჩემთან დაწოლა მოინდომა, მე ყვირილი მორთე.“ როცა ნახა, რომ ხმას აუმაღლე და ვიყვირე, ხელში შემატოვა თავისი სამოსელი და გარეთ გავარდა. გვერდით დაიდო ქალმა იოსების სამოსელი და ასე იყო მისი ბატონის შინ დაბრუნებამდე. „უამბო ქმარს ეს ამბავი, ასე უთხრა: შემოვიდა შენი მოყვანილი ებრაელი მონა ჩემთან საარშიყოდ. როცა ყვირილი ავტეხე, შემატოვა თავისი სამოსელი და გარეთ გაიქცა. როცა მოისმინა ბატონმა ცოლის ნამბობი, ასე და ასე მომექცაო შენი მონა.“ განრისხდა. ადგა და ჩააგდო ბატონმა იოსების საპყრობილეში, სადაც მეფის პატიმრები იყვნენ დამწყდეული, და იყო იქ საპყრობილეში. უფალი იყო იოსებთან და მოიღო მასზე წყალობა. მადლი აპოვნინა საპყრობილის უფროსის თვალში. ჩააბარა საპყრობილის უფროსმა იოსებს ყველა პატიმარი, ვინც კი საპყრობილეში იყო, და მის გარეშე იქ არაფერი ხდებოდა. საზრუნავი არაფერი ჰქონდა საპყრობილის უფროსს, რადგან უფალი იყო მასთან და ყველა საქმეში, რასაც აკეთებდა, უფალი უმართავდა ხელს. თავი მე-40. ამ ამბების შემდეგ იყო, რომ ეგვიპტის მეფის მწდემ და მეპურემ შესწოდეს თავიანთ ბატონს, ეგვიპტის მეფეს. განურისხდა ფარაონი თავის ორ კარისკაცს, წდე თუხუცეს და მეპურე თუხუცეს, და ჩაყარა ისინი ქონდარ თუხუცესის სახლში, საპყრობილეში, იქ სადაც იოსები იყო დამწყდეული. მიუჩინა მათ ქონდარ თუხუცესმა იოსები და ისიც ემსახურებოდა. ასე იყვნენ ერთხან საპყრობილეში. ეს იზმრა ერთღამეს ორთავეს სიზმარი. თითოეულს თავისი საკუთრივ ასახსნელი, ეგვიპტის მეფის მწდეს და მეპურეს საპყრობილეში რომ იყვნენ დამწყდეულნი. მივიდა მათთან დილით იოსები და დაინახა, რომ დაღვრემილნი იყვნენ. შეკითხა ფარაონის კარისკაცებს, რომელიც მასთან ერთად იყვნენ პატიმრად მისი ბატონის სახლში: „დღეს რატომ დაგიგრეჯიათ სახე?“ უთხრეს: „სიზმარი გვისიზმრა, მაგრამ არ არის მისი ამხსნელი.“ უთხრა იოსებმა: „განახვთისგან არ არის ახსნა. აბა მიამბეთ.“ უამბო მწდე თუხუცესმა იოსებს თავისი სიზმარი და უთხრა: „ვხედავ, სიზმარში ვაზია ჩემს წინ. სამი ლერწი აქვს ამ ვაზს. როგორც კი გაიფუჩქნა, გამოიყო ყვავილი და დამწიფდა მტევანი. ხელში ფარაონის თასი მეჭირა. ავიღე ყურძენი, ჩავწურე ფარაონის თასში და თასი ფარაონს მივართვი.“ უთხრა იოსებმა: „ეს არის მაგისი ახსნა. სამი ლერწი სამი დღეა.“ სამი დღის შემდეგ თავს აგიწევს ფარაონი და შინ სამსახურში დაგაბრუნებს. კვლავ მიართმევ ფარაონს თავის თასს, როგორც ადრე მიართმევდი ხოლმე, როცა მისი მწდე იყავი. ოღონდ გამიხსენე, როდესაც კარგად გექნება საქმე. მიყავი სიკეთე და გაახსენე ჩემი თავი ფარაონს და გამომეყვანე ამ სახლიდან, რადგან მომიპარეს ებრაელთა ქვეყნიდან და აქაც არაფერი ჩამიდენია ისეთი ამ დილეგში, რომ ჩავეგდე.“ დაინახა მეპურე თუხუცესმა, რომ კეთილად ახსნა იოსებმა სიზმარი და უთხრა მას: „მეცნე სიზმრა სიზმარი. აჰა, სამი მოწნული კალათა მადგას თავზე. ზემო კალათაში ფარაონის ნაირნაირი საჭმელი აწყვია,
zare ulis gaketebuli. Chiti kenkas chems tavs zemot im kalatidan. Minko Yosefma da utkhra. Es ikneba axsna. Sami kalati sami dghia. Sami dghis shemdeg aqtsels faraoni. Kheze chamukidebs da phrinvelebi dazizgnian shens khorts. Mesame dghes faraonis dabadebis dghes. Gaomarta faraon makhini tavis murchilebs da moikitkha tavis murchilta shoris tsdet ukhutsesi da mepuret ukhutsesi. Dabrunam tsdet ukhutsesi tavis adgilze da იგი კვლავაც მიართმევდა ფარაონს თას. ხოლო მეპურე თუხუცესი ხეზე ჩამოკიდა, როგორც განუმარტა მათ იოსებმა. არ გახსენებია მწდე თუხუცესი იოსები, დაავიწყდა. თავი 41. გავიდა ორი წელიწადი და ეს იზმრა ფარაონს სისმარი. აჰა დგას იგი ნილოსის პირას. Aha, amodis nilosidan șvidi kargi shesakhedavi da khortsavse zroha da lertamienshi balakhobs. Aha, șvidi sva zroha. Sheukhedavi da khorts daqrili. Amoqoba mat nilosidan da gverchi daudgeba im zrohebs nilosis piras. Shechames sheukhedavma da khorts daqrilma zrohebma șvidi kargi shesakhedavi da khortsavse zroha da gaeguze faraons. Daidina da qlaves izmra. Aha, șvidi tavtavi amodis erdgheroze. Savse da sahi. Aha, qlav șvidi tavtavi. Pshute da khorshakisgan dakhrukuli aghmotsenda mat shemdeg. Gadaqlabes pshute tavtavebma șvidi mskhvili da savse tavtavi. Da gaeguiza faraons. Aha, es sismarits. Dilit daunzimda suli faraons da ikhmo Egiptis qola misani da brzeni. Da uabo mat faraonma tavisi sizmrebi. Magram veravina ukhsna isini faraons. Mașin მიმართა მწდეთ უხუცესმა ფარაონს და ასე უთხრა: ახლა მახსენდება ჩემი ცოდვები. ფარაონი განურისხდა თავის მორჩილს და მიქცა პატიმრად კონდართ უხუცესის სახლში, მე და მეპურე უხუცესი. ნახეთ სიზმარი ერთგანის მეც და იმანაც. თითოეულმა საკუთრი ვასახსნელი სიზმარი ნახეთ. ჩვენთან ერთად იყო იქ ერთი ებრაელი ყმაწვილი, კონდართ უხუცესის მორჩილი. უაბეთ მას და მანაც აგვიხსნა სიზმრები. თითოეულს ჩვენ-ჩვენი სიზმრის მიხედვით აგვიხსნა. Და როგორც აგვიხსნა, ისეც აგვიხდა. მე ჩემს სამსახურში დამაბრუნა ფარაონმა, ის კი ხეზე ჩამოკიდა. გაგზავნა კაცი ფარაონმა და იხმო იოსები. ისიც სასტრაფოდ ამოიყვანეს დილეგიდან, გაიპარსა, სამოსელი გამოიცვალა და წარუდგა ფარაონს. უთხრა ფარაონმა იოსებს: სიზმარი მე სიზმრა, მაგრამ არავინა ამისი ამხსნელი. შენზე გავიგე თუ სიზმარს მოისმენს, ახსნათ შეუძლიაო. Bingo Yosefma faraons da utkhra. Mera shemizlia gmerti inebebs faraonis mshvidobas. Uambo faraonma Yosefs. Mesizmra, aha dgavar Nilosis piras. Aha amodis Nilosidan shvidi khortsavse da lamazi droha da lertamianshi balakhobs. Aha sva shvidi droha, uzluri. Metis metat ugvano da khorts daqreli amokhva mat. Tels Egipteshi matse ugvani araferi minakhavs. Შეჭამეს ხორც დაყრენმა და უგვანმა ძროხებმა ის შვიდი ხორცავსე ძროხა. შევიდნენ მათ მუცელში, მაგრამ არ ეტყობოდათ, რომ მათ მუცელში იყვნენ შესული. ისეთივე მჭლენი დარჩნენ, როგორიც მანამდე იყვნენ და გამეღვიძა. ვიხილე სიზმრად, აჰა შვიდი თავთავი ამოდის ერთღეროზე, სავსე და სავი. აჰა, ყლავ შვიდი თავთავი, გამომშრალი ფშუტე და ხორშაკისგან დახუკული აღმოცენდა მათ შემდეგ. ჩაყლაპეს თავთავებმა შვიდი სავი თავთავი. Uambe misnebs, magram shimtqobari aravin iqo. Utkhra Yosefma faraons. Erti da igivia faraonis sizmrebi, vis khnasats gmerti apireps, tavadamtsno faraons. Shvidi sagi droqa, shvidi tseli zadia. Shvidi sagi tavtavits, shvidi tseli zadia. Erti da igive sizmaria es. Mat shemde gamosuli shvidi mchle da ugvano droqa, shvidi tseli zadia. Shvidi pshute da khorshakisgan dakhrukuli tavtavi, shimshilobi shvidi tseli zadia. Ეს იყო ფარაონს რომ ბუთხარი, ის ქმნასაც აპირებს ღმერთი. ფარაონს თავად ახილმინა მეთქი. აჰა მოვა შვიდი უხმოსავლიანი წელიწადი მთელს ეგვიპტის ქვეყანაში. მას შემდეგ დადგება შვიდი მოუსავლიანი წელიწადი. გაქრება ბარაქა ეგვიპტეში და შიმშილი გააჩანაგებს ქვეყანას. წინანდელი ბარაქის კვალით აღდარჩება ქვეყანაზე ამ შიმშილის ხანს, რადგან მეტის მეტად მძიმე იქნება იგი. ორგზის რომ გაუკვლად და სიზმარი ფარაონს, ნიშნავს, გადაწყვეტილია ღვთისგან ეს საქმე და ღმერთი დაუყოვნებლივ აღასრულებს მას. ახლა გამოძებნოს ფარაონმა გონიერი და ბრძენი კაცი,
და დაუკენოს ეგვიპტის ქვეყანას. ასე ქნას ფარაონმა, ზედამხედველები განაწესოს ქვეყანაში, რათა მეხუთედი ახდევინონ ეგვიპტის ქვეყანას შვიდი მოსავლიანი წლის მანძილზე. დააგროვონ ამ მომავალი ბედნიერი წლების მთელი საზრდო, დაახვავონ ხორბალი ფარაონის გამგებლობაში ქალაქთა საზრდოდ და შეინახონ. იყოს ეს საზრდო მარაგად ქვეყნისათვის შვიდი მოსავლიანი წლის მანძილზე, ეგვიპტის ქვეყანაში რომ დადგება, რათა ქვეყანა შიმშილით არ ამოწყდეს. მოეწონა ნათქვამი ფარაონს და ყველა მის მორჩილს. უთხრა ფარაონმა თავის მორჩილს. ისეთ კაც თუ ვიპოვით, ვისშიც ღვთის სული იქნება? უთხრა ფარაონმა იოსებს. რა კი გაგიმხილა ღმერთმა ეს ყველაფერი, სხვა ვინ იქნება შენს ავით გონიერი და ბრძენი? შენ იქნები ჩემი სახლის მოურავი და შენ სიტყვას დაემორჩილება მთელი ჩემი ხალხი. მხოლოდ ტახტით ვიქნები შენზე აღმატებული. უთხრა ფარაონმა იოსებს. აჰა, დამიდგენი ხარ მთელი ეგვიპტის გამგებლად. წაიძრო ხელიდან ფარაონმა ბეჭედი და გაუკეთა ხელზე იოსებს. შემოსა ზეზის შესამოსელი და ოქროს ძეწკვი ჩამოკიდა ყელზე. დასვა თავის მეორე ეტლზე და აცხადებდნენ მის წინაშე. მუხლი მოიყარეთ. ასე დაუდგინა იგი გამგებლად მთელს ეგვიპტის ქვეყანას. უთხრა ფარაონმა იოსებს. მე ფარაონი ვარ, მაგრამ უშენოდ ხელს ვერავინ გაანძრევს მთელს ეგვიპტეში. უწოდა ფარაონმა იოსებს სახელად ცაფნად ფაყნიახი და მისცა ცოლად ასენათი. ომის, მზის ქალაქის, ქურუმის ფოტიფერახის ასული და გავიდა იოსები ეგვიპტის ქვეყანაში. 30 წლისა იყო იოსები, როცა წარუდგა ფარაონს, ეგვიპტის მეფეს. გამოვიდა იოსები ფარაონისგან და მოიარა მთელი ეგვიპტე. წარმოქმნა მიწა მხვავრიელად 7 მოსავლიან წელიწად ხორბალი. შეაგროვა იოსებმა 7 მოსავლიანი წელიწადის საზრდო, რაც კი იპოვებოდა ეგვიპტის ქვეყანაში და ქალაქებს ჩამოურიგა. თითოეულ ქალაქს თავის გარშემო მინდვრებიდან მოწეული საზრდო დაურიგა. დაახვალა იოსებმა ხორბალი ზღვის ქვიშასავით, ბევრზე ბევრი, ისე რომ შეწყვიტა თვლა, რადგან აღარ იყო სათვალავი. მოსავლიანი წელიწადის დადგომამდე შეძინა იოსებს ორი ვაჟი, რომელიც უშვამას ასენათმა, ონის ქურუმის ფოტიფერაყის ასულმა. უწოდა იოსებმა პირმშოს სახელად მენაშე, რადგან თქვა: დამავიწყა ღმერთმა მთელი ჩემი ტანჯვაწვალება და მამა ჩემი სახლი. ხოლო მეორეს უწოდა სახელად ეფრემი, რადგან თქვა: ნაყოფიერმყო ღმერთმა ჩემი გაჭირვების ქვეყანაში. გასრულდა 7 მოსავლიანი წელიწადი ეგვიპტის ქვეყანაში, რომ იდგა. დაიწყო 7 მოსავლიანი წელიწადი, როგორც ნათქვამი ჰქონდა იოსებს. იყო შიმშილი ყველა ქვეყანაში, მაგრამ ეგვიპტის ქვეყნად იპოვებოდა პური. დაიმშა მთელი ეგვიპტის ქვეყანა და შეღაღადა ხალხმა ფარაონს, რათა მიეცა მისთვის პური. გამოცხადა ფარაონმა მთელს ეგვიპტეს: მიდით იოსებთან და როგორც გეტყვით, ისე მოიქეცით. შიმშილი იყო მთელი დედამიწის ზურგზე. გააღო იოსებმა ყველა ბეღელი და დააპურა ეგვიპტელები. შიმშილი კი გაძლიერდა ეგვიპტის ქვეყანაში. ყველა ქვეყანა ეგვიპტეში მოვიდა იოსებთან პურის საღებლად, რადგან შიმშილი მძინვარებდა მთელს ქვეყნიერებაზე. თავი 42. გაიგო იაკობმა, რომ იშოვებოდა პური ეგვიპტეში და უთხრა იაკობმა თავის შვილებს: რას უყურებთ? უთხრა: აჰა, შევიტყვე, პური იშოვება თურმე ეგვიპტეში. ჩადით იქ და გვიყიდეთ პური, რომ ცოცხლები დავრჩეთ და არ დავიხოცოთ. ჩავიდა იოსების 10 ძმა ხორბლის საყიდლად ეგვიპტეში. ხოლო ბენიამინ იოსების ძმა არ გააყოლა იაკობმა მის ძმებს. თქვა: უბედურება არ შეემთხვესო. მივიდნენ ისრაელიანები სხვა მიმსვლელებთან ერთად, რადგან შიმშილი იყო ქანაანის ქვეყანაში. იოსები იყო ხელისუფალი ქვეყანაში. ის იყო ამ ქვეყნის ხალხის დამპურებელი. იოსების ძმებიც მივიდნენ მასთან და მდაბლად თაყვანისცეს. დაინახა იოსებმა თავისი ძმები და იცნო, მაგრამ არ გაამხილა თავი და მკაცრად დაუწყო ლაპარაკი. უთხრა: საიდან მოსულხართ? მივგეს: ქანაანის ქვეყნიდან, პურის საღებლად. იცნო იოსებმა თავისი ძმები, ხოლო მათ ვერ იცნეს იგი. გააღწენდა იოსებს სიზმრები მათზე, რომ დაესიზმრა და უთხრა: სწორები ხართ, ამ ქვეყნის ციშიშვლის დასაზვერად მოხვედით. უთხრეს: არა ბატონო, პურის საყიდლად მოვედით შენი მორჩილნი. ერთი მამის შვილები ვართ ყველანი, პატიოსანი ხალხი ვართ. არ არიან სტოვრები შენი მორჩილნი? უთხრა: არა, ქვეყნის სიშიშვლის დასაზვერად მოხვედითო. უთხრეს:
თორმეტი ძმანი ვარ ჩენი მურჩინი. ერთი მამიშვილები, ქანაანის ქვეყნის მკვიდრნი. უმცროსი ახლა მამასთანაა. ერთი აღარ აყვავს, უთხრა იოსებმა. ასია როგორც გითხარით, სწორები ხართ მეთქი. უნდა გამოგცადოთ. ფარაონს ფიცავ, ვერ გახვალთ აქედან, ვიდრე თქვენი უმცროსი ძმა აქ არ მოვა. გაგზავნეთ ერთი თქვენგანი და მოიყვანოს თქვენი ძმა. დანარჩენები დატყოებულები იქნებით. მაშინ გაირკვევა თუ მართალს ამბობ, თუ არა და ფარაონს ფიცავ, სწორები ხარ. სამ დღეს საპყრობილეში ყავდა ისინი. უთხრა მათ იოსებმა მესამე დღეს. ასე მოიქეცით და ცოცხლები დარჩებით. ღვთისმოშიში კაცი ვარ მე. თუ პატიოსანი ხართ, დარჩეს თქვენი ერთი ძმა საპყრობილეში. სხვები წადით და მიუტანეთ პური თქვენიანებს. აქ მომეყვანეთ თქვენი უმცროსი ძმა, რათა დამტკიცდეს თქვენი ნათქვამი და აქ ცდეთ სიკვდილი. დათანხმდნენ. უთხრეს ერთმანეთს. მართლაც დამნაშავე ვართ ჩვენს ძმასთან, რადგან უყურებდით მის ტანჯვას და არ შევიბრალეთ, როცა გვევედრებოდა. ამიტომაც დაგვატყვა თავს ეს გასაჭირი. მიუგო მათ რეუბენმა და უთხრა. ხომ გეუბნებოდით ბავშვის ცოდვაში ნუჩავდგებით მეთქი. თქვენ კი არ დამიჯერეთ. და ჰა, ახლა მოგვეკითხა კიდეც მისი სისხლი. არ ეგონათ რომ ყველაფერი ესმოდა იოსებს, რა კი თარჯიმანი იყო მათ შორის. შეტრიალდა იოსები და ატირდა. მერე მოუბრუნდა მათ და ელაპარაკა. გამოარჩია მათგან სიმონი და მათვალწინ დაადო ბორკილი. ბრძანა იოსებმა, ხორბლით აევსოთ მათი ვაშკარანები. გადახტილი ვერცხლი მათ ვაშკარანებში ჩაედო და საგზალი მიეცათ. ასეც მოიქცნენ. აქ კიდე სპური სახედრებს და წავიდნენ. ღამის გასათევში ერთ-ერთმა მათგანმა სახედრისთვის საკვები რომ დაეყარა, მოხსნა პირი ვაშკარანს და დაინახა თავისი ვერცხლი. ვაშკარანის პირზე დევს იგი. უთხრა ძმებს, დაუბრუნებიათ ჩემი ვერცხლი. აჰა, ჩემს ვაშკარანში დევს. გულზე შემოეყარათ და შიშით უთხრეს ერთმანეთს. ეს რა გვიყო ღმერთმა? მივიდნენ იაკობთან, თავიანთ მამასთან ქანაანის ქვეყანაში და უამბეს ყველაფერი, რაც შეემთხვათ. უთხრეს, კაცრად გველაპარაკა იმ ქვეყნის ბატონი, ბსწოვრებად მიგვიჩნია. უთხარით, პატიოსნები ვართ, ბსწოვრები არა ვართ, თორმეტი ძმანი ვართ, ერთი მამიშვილები, ერთი აღარ აყვავს ცოცხალი. უმცროსი ახლა მამასთანაა ქანაანის ქვეყანაში. გვითხრა იმ კაცმა, ქვეყნის პატრონმა, ამით გავიგე პატიოსნები ხარ თუ არა. ერთი ძმა დამიტოვეთ, თქვენ კი აიღეთ პური თქვენიანებისთვის და წადით. მომეყვანეთ თქვენი უმცროსი ძმა და დავიჯერებ რომ სტოვრები არა ხართ, რომ პატიოსანი ხალხი ხართ. მოგცემთ თქვენს ძმას და მშვიდობით გაივლით ამ ქვეყანას. როცა გადმოაცარიელეს თავთავიანთი ვაშკარანები, თითოეულს თავისი ვერცხლით სავსე ტომსიკა აღმოაჩნდა ვაშკარანში. დაინახეს თავიანთი ვერცხლი მათ და მათმა მამამ და შეეშინდათ. უთხრა მათ იაკობმა, მათმა მამამ, შვილები წამართვით, იოსები აღარ მყავს, სიმონი აღარ მყავს, ახლა ბენიამინი მიყავთ, ყველაფერი მე დამატყლა თავს. ასე უთხრა რეუბენმა მამამის. ჩემი ორი შვილი მომიკალი, თუ უკან არ მოგიყვანო. მე ჩამაბარე და მევე დაგიბრუნებ. უთხრა იაკობმა, ჩემ შვილს ვერ გაგატანთ, რადგან მკვდარია მისი ძმა და ეზღა შემრჩა. რამე უბედურება შეხვდება გზაზე, სადაც მიდიხართ. გამწარებულს ჩაიყვანთ ჩემს ჭაღარას შავეთში. თავი 43. ძიმე გახდა შიმშილი ქვეყანაზე. როცა შეჭამეს მთელი პური ეგვიპტიდან რომ ჰქონდათ ამოტანილი, მამა უთხრა მათ: გაბრუნდით, კიდევ გვიყიდეთ მცირედი საზრდო. უთხრა მას იუდამ: კაცრად გაგვაფრთხილა იმ კაცმა, თვალით არ დამენახოთ, თუ თქვენი ძმა თქვენთან არ იქნებაო. თუ გაგვაყოლებ ძმაში, ჩავალთ და გიყიდით საზრდოს. თუ არ გაგვაყოლებ, ვერ ჩავალთ, რადგან გვითხრა იმ კაცმა: თვალით არ დამენახო, თუ თქვენი ძმა თქვენთან არ იქნებაო. თხრა ისრაელმა: რად მიგოროტეთ, რად გაამხილეთ იმ კაცს, რომ კიდევ ყავთ ძმა? უთხრეს: არ მოგეშვა ის კაცი, გვეკითხებოდა ჩვენს და ჩვენი მოდგმის ამბავს: თუ არის ცოცხალი მამა თქვენიო, კიდევ თუ ყავთო ძმა? ჩვენც ვუამბეთ ყველაფერი, რა ვიცოდით თუ გვეტყოდა თქვენი ძმა ჩამოგვიყვანეთო? უთხრა იუდამ ისრაელს თავის მამას: გაკვატანე ყმაწვილი, ავდგებით და წავალთ, რომ ცოცხლები დავრჩეთ, არ გავიხოცოთ არც ჩვენ, არც ჩვენ და არც ჩვენი წრულშვილი. მე ჩავიბარებ და მევე მომკითხე. თუ არ მოგიყვანო და წინარ დაგიყენო, მთელი სიცოცხლე შემცოდებიყო შენს წინაშე. რომ არ დავყოვნებულიყავით, აქამდე ორჯერ ვიქნებოდით დაბრუნებულები. უთხრა მათ ისრაელმა, მათმა მამამ: თუ ასია, ეს მაინც გააკეთეთ,
და ასეთ ჭუჭლები ამ ქვეყნის დევლათით. ჩაუტანეთ იმ კაცს ზღუნად მცირეოდენი ბალსამონი, მცირეოდენი თაფლი, საკმეველი, შტახსი, ფსტადა ნუში. ერთიორად წაიღეთ ვერცხლი. დაბრუნებული ვერცხლი კი თქვენს თოფლებში რომ ეწყო, უკანვე მიეცით, აბა შეცდომ არავას. თქვენი ძმაც წაიყვანეთ, ადექით და კიდევ წადით იმ კაცთან. ყოველდღიური ღმერთი შეგეწიოთ, რათა წყალობა ნახოთ იმ კაცის თვალში და გამოგატანოთ ის მეორე ძმა და ბენიამინი. მე კი თუ უშვილო დარჩენა მიწერია, დავრჩე უშვილო. წაიღეს კაცებმა ეს ზღვენი, ვერცხლის ერთი ორად წაიღეს და ბენიამინიც წაიყვანეს. ადგნენ და ჩავიდნენ ეგვიპტეში და წარუდგნენ იოსებს. დაინახა მათთან ბენიამინ იოსებმა და უთხრა თავისი სახლის მოურავს. მომიყვანეს სახლში ეს კაცები. საკლავი დაკარგე და გაამზადე, რადგან ჩილთან ერთად უნდა ჭამონ პური ამ კაცებმა შუადღისას. ისე მოიქცა ის კაცი, როგორც იოსებმა უბრძანა. მოუყვანა კაცმა ეს კაცები იოსებს სახლში. შეეშინდათ ამ კაცებს იოსების სახლში რომ მიიყვანეს. თქვეს, იმ ვერცხლის გამო მიგვიყვანეს ალბათ, მაშინ რომ ვაშკარანებში ჩაგვიდესო. თავს დაგვესხმიან, რომ დაგვიმონონ და ჩვენ სახედრებსაც დაეპატრონონ. მიადგნენ იმ კაცს იოსების სახლის მოურავს და დაელაპარაკნენ სახლის შესასვლელთან. უთხრეს, გევედრებით ბატონო, ჩვენ წინათაც ჩამოსულართ პურის საყიდლად. გამით გასათევში რომ მივედით, თავი მოხსენით ჩვენს ვაშკარანებს და ხედავთ ვაშკარანის პირზედებს თითეულის ვერცხლი უკლებლივ. ახლა გიბრუნებთ ჩვენი ხელით. სხვა ვერცხლი წამოვიდეთ ჩვენი ხელით პურის საყიდლად. არ ვიცით ვინ ჩაგვიდო ის ვერცხლი ვაშკარანებში. უთხრა მათ, მშვიდობა თქვენდა, მოგეშინიათ, თქვენმა ღმერთმა, მამა თქვენის ღმერთმა ჩაგიდოთ განძი ვაშკარანებში. მომივიდა თქვენი ვერცხლი და გამოუყვანა სიმონი. შეიყვანა კაცმა ეს კაცები იოსების სახლში, მისცა მათ წყალი ფეხის დასაბანად და მათ სახედრებს საკვები დაუყარა. მომზადეს ზღვენი, ვიდრე იოსები მოვიდოდა შუადღისას, რადგან გაიგეს, რომ აქ უნდა ეჭამათ პური. მოვიდა იოსების სახლში და მიართვეს მას ზღვენი საკუთარი ხელით და მიწამდე თაყვანისცეს. მოიკითხა იოსებმა ისინი და უთხრა: ხომ მშვიდობით არის მოხუცი მამა თქვენი, ვიზეც მელაპარაკებოდით? ხომ ცოცხალია ჯერაც? უთხრეს: მშვიდობით არის შენი მორჩილი მამა ჩვენი, ჯერაც ცოცხალია. მუხლი მოიყარეს და თაყვანისცეს. აიხედა იოსებმა და დაინახა თავისი ძმა ბენიამინი, თავისი დედიშვილი. იკითხა: ეს ხომ არ არის თქვენი უმცროსი ძმა, ვიზეც მელაპარაკებოდით? თქვა: ღმერთიც წყალობდეს, ჩემო შვილო. ვეღარ მოიქმინა იოსებმა, რადგან გულღუძლი დაეწვა თავისი ძმის გამო. ტირილი მოუნდა და გავიდა თავის ოთახში და იქადირდა. დაიბანა პირი, გამოვიდა, გაიმაგრა გული, თქვა: მოგვიტანეთ საჭმელი. მოუტანეს საჭმელი მას ცალკე და მათ ცალკე. მასთან ერთად მიინახე ეგვიპტელებსაც ცალკე, რადგან არ შეძლოთ ეგვიპტელებს ებრაელებთან ერთად ეჭამათ პური. სიბილწეთ რაცხდნენ ამას ეგვიპტელნი. დახვდნენ მის პირისპირ უფროს უმცროსობის მიხედვით. გაკვირვებით გადახედეს ერთმანეთს კაცებმა. უგზავნიდა მათ იოსები თავისი სუფრიდან კერძს. ბენიამინის კერძი ხუთჯერ მეტი იყო სხვების კერძზე. სვეს და შეთრვნენ მასთან ერთად. თავი 44. უბრძანა იოსებმა თავის სახლის მოურავს და უთხრა: აუსეთ ამ კაცებს სტომრები პურით, რამდენი ძიდვასაც შეძლებენ, და თითოეულს სტომრის პირზე დაუდევით თავისი ვერცხლი. ხოლო ჩემი თასი, ვერცხლის თასი, უმცროს ჩაუდევით სტომარაში მის ვერცხლთან ერთად. როგორც იოსებმა უთხრა, ისე გააკეთა კაცმა. გათენებისას გაისტუმრეს ეს კაცები თავისი სახედრებით. ის იყო ქალაქიდან უნდა გასულიყვნენ, რომ უთხრა იოსებმა თავის სახლის მოურავს: წადი და დაედევნე იმ კაცებს. დაეწიე და უთხარი: ბოროტებით რატომ გადაუხადეთ სიკეთე? ამით არის რომ სვამს ჩემი ბატონი, ამით არის რომ მარჩიელობს, ცუდი საქმე გიქნიათ. მიეწია მათ და უთხრა ეს სიტყვები: მიუგეს, რა დამბობს ბატონი ასეთ სიტყვებს? ღმერთმა დაიფარო შენი მორჩილი ამგვარი საქმისაგან. ხომ უკან დავობრუნეთ ქანაანის ქვეყნიდან ვერცხლი ჩვენ სტომრებში რომ ვიპოვეთ? ახლა როგორ გამოვიპარავდეთ შენი ბატონის სახლიდან ვერცხს ან ოქროს? შენს მორჩილთაგან თუ ვინმეს აღმოაჩნდა თასი, მოკვდეს იგი, ხოლო დანარჩენები მონებად გაუხდებით ჩვენს ბატონს. უთხრა: ეგრე იყოს როგორც თქვენ ამბობთ. ვისაც აღმოაჩნდება თასი, მონად გამიხდეს,
დანარჩენი უდანაშაულო იქნები. Საჩქაროდ ჩამოიგეს თავთავიანთი ტომრები და პირი მოხსნეს ტომრებს. Მოყვა ჩხრეკას კაცი. Უფროსით დაიწყო და უმცროსით დაამთავრა. Ბენიამინის ტომარაში აღმოჩნდა თასი. Შემოიხიეს სამოსელი. Დატვირთეს თავთავიანთი სახედრები და ქალაქში გაბრუნდნენ. Მივიდნენ იუდა და მისი ძმები იოსების სახლში. Ჯერ კიდევ შინ იყო იგი და პირქვე დაემხნენ მის წინაშე. Უთხრა იოსებმა, ეს რა გაგიკეთებიათ? Როგორ ვერ მიხვდით, რომ ჩემნა ერკაც მარჩიელობის ძალით შესწევს? Იგო იუდამ, დაუთხრათ ჩვენს ბატონს, რა ვთქვათ, რით ვიმართლოთ თავი? Ღმერთმა აპოვა ბრალი შენს მორჩილ, აჰა მონები ვართ ჩვენი ბატონისა. Ჩვენც და ისიც, ვის ხელშიც აღმოჩნდა თასი? Თხრა იოსებმა, ვერა ვერ ვიზამ ასე. Ვის ხელშიც აღმოჩნდა თასი, ის გამიხდეს მონად. Დანარჩენები მშვიდობით დაბრუნდით მამა თქვენთან. Ახლოს მივიდა იუდა და უთხრა, გელედრები ჩემო ბატონო, სიტყვა ათქმევინე შენს მორჩილს, უკანურისხდები შენს მორჩილს, რადგან ფარაონის ტოლი კაცი ხარ. Ჩემმა ბატონმა კითხა თავის მორჩილთ, მამა ან ძმა თუ ყავთო? Ჩვენც უთხარით ჩვენს ბატონს, მოხუცებული მამა ყავს და პატარა ბავში მის სიბერეში შობილი. ძმა მოკვდა და ის გადარჩა მისი დედისგან, ამიტომაც უყვარს იგი მამამის. გვითხარი შენს მორჩილთ, ჩამომიყვანეთ ჩემი თვალით ნახო. მიუგეთ ჩვენს ბატონს, ვერ მიატოვებს ყმაწული მამას, მიატოვებს და კიდეც მოკვდება მამამისი. გვითხარი შენს მორჩილთ, თუ არ ჩამოგიყვანიათ თქვენი უმცროსი ძმა, თვალით აღარ დამენახოთო. როცა მივედით მამა ჩემთან, შენს მორჩილთან, შევატყობინეთ ჩვენი ბატონის ნათქვამი. გვითხრა მამა ჩვენმა, დაბრუნდით, გვიკიდეთ მცირეოდენი პური. უთხარით ვერ ჩავართ, უმცროსი ძმა თუ ჩვენთან იქნება, მაშინ ჩავართ, რადგან ვერ დავენახობით იმ კაცს, თუ უმცროსი ძმა ჩვენთან არ იქნება. გვითხრა მამა ჩემმა, შენმა მორჩილმა, თქვენ იცით, რომ ორი ვაჟი მიშვა ჩემმა ცოლმა. ერთი წავიდა ჩემგან, თქვენ ხეცმა დაგვიჯამეთ კი და დღემდე აღარ მინახავს იგი. ამასაც მაშორებთ. Და თუ რამე უბედურება შემთხვა გზაზე, ჩემს ჭახარას გამწარებულს ჩაიყვანთ შავეთში. ახლა რომ მიუვალთ მამა ჩვენს და არ მიუყვანთ ყმაწვილს, რომლის სულთანაც მისი სულია გადავსკვნილი, დაინახავს რომ არ არის ყმაწვილი და მოკვდება და გამწარებულს ჩაუყვანთ შენი მორჩილნი, მამა ჩვენი შენი მორჩილის ჭაღარა შავეთში. რადგან შენმა მორჩილმა ჩავიბარა ეს ყმაწვილი მამისგან და ასე უთხარი, თუ უკან არ მომიყვანია, მთელი ჩემი სიცოცხლე შემცოდევიყო მეთქი მამა ჩემის წინაშე. ახლა დარჩე შენი მორჩილი შენს მონად ამ ყმაწვილის ნაცვლად. ყმაწვილი კი თავი ძმებს წახვეს. როგორ მივიდე მამა ჩემთან, თუ ყმაწვილი ჩემთან არ იქნება? ნუნც შევსწრები ვარ უბედურებას, რაც მამა ჩემს დაატყვება თავს. თავი 45. ვეღარ შეიკავა თავი იოსებმა მხლებელთა წინაშე და იყვირა. გაიყვანეთ ყველანი. Არავინ იყო იოსებთან, როცა გაუმხილა მან თავისი ვინაობა ძმებს. იწყო ხმამაღალი ტირილი და მოესმა ეგვიპტელებს და მოესმა ფარაონის სახლს. უთხრა იოსებმა ძმებს. იოსები ვარ. ცოცხალია ჯერ კიდევ მამა ჩემი. ვერ გასცეს პასუხი ძმებმა, რადგან შეიშინდათ მისი. უთხრა იოსებმა ძმებს. მომიახლოვდით. მიუახლოვდნენ და უთხრა მათ იოსებმა. იოსები ვარ თქვენი ძმა. ეგვიპტეში რომ გამყიდეთ, მოღარიწუხებთ და ნურცთავს გაკიცხავთ, აქ რომ გამყიდეთ. თქვენი სიცოცხლის სახსრად გამომგზავნა ღმერთმა, რადგან ეს ორი წელი შიმშილია ქვეყანაში და კიდევ ხუთი წელი არ იქნება ხვნა და მყა. გამომგზავნა ღმერთმა თქვენს წინაშე, რათა დაღარჩინოთ ამ ქვეყნად, სიცოცხლე შეგინარჩუნოთ და მოგიტანოთ დიდი საშველი. თქვენ კი არ გამოგიგზავნილართ აქ, არამედ ღმერთმა დამადგინა მამად ფარაონისა, მისი სახლის პატრონად და მთელი ეგვიპტის ქვეყნის გამგებლად. საჩქაროდ წადით მამა ჩემთან და უთხარით, ასე ამბობს თქო შენი შვილი იოსები, ღმერთმა დამადგინა მთელი ეგვიპტის პატრონად, ჩამოდი ჩემთან, უდაყონდები თქო, იცხოვრე გოშენის მხარეში, ახლოს იქნები თქო ჩემთან შენ და შენი შვილები, შენი შვილთა შვილები, შენი ცხვარძროხა და მთელი შენი საბადებელი. აქ შეგინახავ თქო, რადგან კიდევ ხუთი წელი გასტან შიმშილი, რათა არ გაჩანაგდე შენი სახლითა და მთელი შენი საბადებლი თურთ. აჰა, ხომ ხედავს თქვენი თვალი და ჩემი ძმის, ბენიამინის თვალი, რომ ეს ჩემი ბაგეებია, თქვენ რომ გელაპარაკებათ.
მოახსენეთ მამა ჩემს მთელი ჩემი დიდების ამბავი ეგვიპტეში და ყველაფერი რაც ნახეთ. იჩქარეთ, ჩამომიყვანეთ მამა ჩემი. ხელზე მოეხვია თავის ძმას ბენიამინს და ატირდა. ბენიამინიც ტიროდა მის მკერდზე. საქითაოდ გადაკოცნა ძმები. ტიროდა და ეხვეოდა მათ. მხოლოდ ამის შემდეგ დაელაპარაკნენ ძმები. მისწუდა ხმა ფარაონის სახლს. იოსების ძმები ჩამოვიდნენო. იამა ფარაონს და მის მორჩილს. უთხრა ფარაონმა იოსებს. უთხარი შენ ძმებს. ასე მოიქეცით. დატვირთეთ ოთხფეხი და წადით ქანაანის ქვეყანაში. წამოიყვანეთ მამა თქვენი და თქვენი სახლეუნი და ჩემთან მოდით. მოგცემთ ყოველივე საუკეთესოს ეგვიპტის მიწაზე და ჭამეთ ამ მიწის დოვლათი. შენ კი გებრძანება მათთვის სათქმელად. ასე გააკეთეთ თქო. წაიყოლეთ ეგვიპტიდან ურმები თქვენი ცოლ-შვილისთვის. წამოიყვანეთ მამა თქვენი და ჩამოდით. თვალი უნდა გრჩებათ თქვენს ქონებაზე, რადგან თქვენ იქნება ყოველივე საუკეთესო მთელს ეგვიპტეში. ასეც მოიქცნენ ისრაელიანები. მისცა მათ იოსებმა ურმები ფარაონის ბრძანებისამებრ და გაატანა საგზალი. თითოეულს მისცა თითო ხელი სამოსელი. ბენიამინს მისცა 300 ვერცხლი და 5 ხელი სამოსელი. მამას გაუგზავნა 10 სახედარი, ეგვიპტური დოლარით დატვირთული და 10 ჭაკივირი, ხორბლით, პურითა და სასმელ საჭმელით დატვირთული, მამის გამოსამგზავრებლად. გაუშვა თავისი ძმები და ისინიც წავიდნენ. უთხრა, ნურაფრის შეგეშინდებათ გზაზე. წავიდნენ ეგვიპტიდან და მივიდნენ ქანაანის ქვეყანაში იაკობთან, თავიანთ მამასთან. ახარეს, ცოცხალია შენი შვილი იოსები, მთელი ეგვიპტის გამგებელიაო. გაუგნდა, რადგან არ სჯეროდა მათი. მოუყვნენ ყველაფერს, რაც იოსებმა უამბო მათ. დაინახა ურმებიც იოსებს, რომ გამოეგზავნა მის წასაყვანად და მაშინღა გაცოცხლდა მათი მამის იაკობის სული. თქვა ისრაელმა, კმარა, ცოცხალია ჩემი შვილი იოსები. წავალ და ვნახავ, სანამ არ მომკვდარ ვარ. თავი 46. გაემგზავრა ისრაელი მთელი თავისი საბადებლითურთ. მივიდა ბერშებას და შესწირა მსხვერპლი თავისი მამის ისაკის ღმერთს. უთხრა ღმერთმა ისრაელს ღამე უხილვაში. იაკობ, იაკობ, მიუგო, აქა ვარ. უთხრა, მე ვარ ღმერთი, ღმერთი მამა შენისა. ნუგეშინია ეგვიპტეში ჩასვლის, რადგან იქ გაქცევ დიდ ხალხად. მეც ჩაყვები ეგვიპტეში. მე ვიამოგიყვან იქიდან და იოსები დაგიხუჭავს თვალებს საკუთარი ხელით. აიყარა იაკობი ბერშებადან და წაიყვანეს ისრაელიანებმა იაკობი, თავიანთი მამა და თავიანთი ცოლ-შვილი ურმებით, ფარაონმა რომ გამოუგზავნა. წამოასხეს საქონელი და მთელი მონაგები, რაც მოიგეს ქანაანის ქვეყანაში და მივიდნენ ეგვიპტეს, იაკობი და მთელი მისი მონაგარი, თავისი ვაჟიშვილები, ვაჟიშვილთა შვილები, ასულები და ვაჟიშვილთა ასულები, მთელი თავისი მონაგარი ჩაიყვანა ეგვიპტეს. აჰა ისრაელიანთა სახელები, რომელიც ეგვიპტეში ჩავიდნენ. იაკობი და მისი ძენი. იაკობის პირმშო რეუბენი. რეუბენის ძენი. ხანოკი, ფალუ, ხეცრონი და ქარმი. სიმონის ძენი. იემუელი, იამინი, ოხადი, იაქინი, ცოხარი და საული. ქანაანელი დედაკაცის შვილი. ლევის ძენი. გერშონი, კეჰათი და მერარი. იუდას ძენი. ყერი, ონანი, შელა, ფარეცი და ზარახი. ყერი და ონანი ქანაანის ქვეყანაში დაიხოცნენ. ფარეცის ძენი იყვნენ ხეცრონი და ხამული. ისაქარის ძენი, თოლაყი, ფუვა, იობი და შიმრონი. ზებულონის ძენი, სერედი, ელონი და იეხალიელი. ზებულონის ძენი, სერედი, ელონი და იეხალიელი. ესენი არიან ლიაშვილები, რომელიც უშვა მან იაკობს ფადან არამში და დინა მისი ასული. სულ 33 სული, ვაჟი და ასული. გადის ძენი, ციფიონი, ხაგი, შუნი, უცბონი, ყერი, აროდი და არიელი. აშერის ძენი, იმნა, იშვა, იშვი, ბერიყა და დამათი სერახი. ბერიყას ძენი, ხებერი და მალქიელი. ესენი არიან შვილები ზილფასი, რომელიც მისცა ლაბანმა თავის ასულს, ლეას, და უშვა მან იაკობს ისინი, 16 სული. რახელის ძენი, იაკობის ცოლისა.
Iosebi da Beniamini. Შედინა იოსებს ეგვიპტის ქვეყანაში ვაჟიშვილები, რომლებიც უშვა მას ასენეთმა, ონის ქურუმის ფოტიფერაყის ასულმა, მენაშე და ეფრემი. ბენიამინის ძენი, ბელაყი, ბეხერი, აშბელი, გერა, ნაყამანი, როში, ეხი, მუფიმი, ხუფიმი და არდი. ესენი არიან რახელის შვილები, რომლებიც შეეძინა იაკობს, სულ 14 სული. Danis ze Hushimi, Naphtalis zeni, Yachzeli, Guni, Yetzeri da Shilemi. Eseni arian shvilebi Bilhasi, romelits misca Labanma tavis asuls, Rachels, da ushva isini Yakobs, sul shvidi suli. Yakobtan ertat Egipteshi chasuni, misi sazardulidan gamosuni, Yakobis zetatsolebis garda, suliknen 66 suli. Da Iosebis zeni. Რომელიც შეეძინა მას ეგვიპტეში, სულ 2 სული. იაკობის მოდგმა ეგვიპტეში რომ ჩავიდა, მთლიანად იყო სულ 70 სული. ინასთან გაგზავნა იაკობმა იუდა იოსებთან, რომ იგი დახვედროდა მათ გოშენში და წავიდნენ გოშენის მხრისკენ. ახგაზმა იოსებმა თავისი ეტლი და დაიძრა თავისი მამის ისრაელის შესახვედრად გოშენისკენ. იხილა იგი ყელზე მოიჭდო და დიდხანს ტიროდა მის ყელზე გადაჭდობილი. უთხრა ისრაელმა იოსებს, თუნდაც მოკვდე ახლა, რაკიღა ცოცხალს ხედა. უთხრა იოსებმა თავის ძმებს და მამის სახლს. წავალ ვამცნო ფარაონს და ვეტყვი. ჩემი ძმები და მამის სახლი ქანაანის ქვეყანაში რომ იყვნენ, ჩემთან ჩამოვიდნენ. მე ცხვარები არიან მეთქი, მესაქონლები. ცხვარძროხა და ყველაფერი რაც კი ებადათ, წამოასხეს მეთქი. Როცა მოგიხმობთ ფარაონი და შეგეკითხებათ რა საქმეს მისდევთო, უთხარით მეჯოგი ხალხი ვარ ჩენი მურჩილის სიკვდილიდან დღემდე. ჩვენცა და ჩვენი მამა-პაპაც თქო, რათა დაემკვიდროთ გოშენის მხარეში, რადგან სისაძაგლია ეგვიპტელთათვის ყოველი მეცხვარე. თავი 47. მივიდა იოსები და ამცნო ფარაონს და უთხრა: მამა ჩემი და ჩემი ძმები თავიანთი ცხვარძროხითა და მთელი საბადებლით თურთ ჩამოვიდნენ ქანაანის ქვეყნიდან და აჰა უკვე გოშენის მხარეში არიან. ძმების მხრიდან 5 კაცი წამოიყვანა და წარუდგინა ფარაონს. უთხრა ფარაონმა მის ძმებს: რა საქმეს მისდევთ? უთხრეს ფარაონს: მე ცხვარები გახლავარ ჩენი მურჩილი, როგორ ჩვენი მამა პაპები იყვნენ. უთხრეს ფარაონს: დგმურად მოვედით ამ ქვეყანაში, რადგან აღარ ქონდა საძოვარი ცხვრისათვის თქვენს მორჩილთ. მძიმე გახდა შიმშილი ქანაანის ქვეყნად. დაგვა სახლი შენი მორჩილნი გოშენის მხარეში. თხრა ფარაონმა იოსებს: მამა და ძმები მოგივიდნენ, შენს წინაშია ეგვიპტის ქვეყანა. საუკეთესო მიწაზე დაასახლე მამა შენი და შენი ძმები. დაასახლონ გოშენის მხარეში. თუ გამოძებნი მათ შორის მარჯვეკაცებს, დაუდგინე სარქლებად ჩემ საქონელს. მოიყვანა იოსებმა თავისი მამა იაკობი და წარუდგინა ფარაონს. დალოცა იაკობმა ფარაონი. უთხრა ფარაონმა იაკობს: რამდენი წლის ახარ? უთხრა იაკობმა ფარაონს: 130 წელს ითვლის ჩემი მდგმურობის ხანი. ცირია, მაგრამ ტანჯვით არის სავსე ჩემი ცხოვრების წლები. ჯერ ვერ მივაწიე ჩემი წინაპრების ხანს მდგმურობაში რომ გაუტარებიათ. დალოცა იაკობმა ფარაონი და გავიდა ფარაონისგან. დაასახლა იოსებმა მამა და ძმები და მისცა მათ სამფლობელოდ საუკეთესო მიწა ეგვიპტის ქვეყანაში, რამსესის მხარეში, როგორც ფარაონს ჰქონდა ნაკრძანები. ამარაგებდა იოსები მამას და ძმებს, მთელს მამის სახლს პურით ბავშვების სულადობის კვალობაზე. პური არ ეკო მთელს ქვეყანაში, რადგან გამძიმდა შიმშილობა მეტისმეტად. მოუძლურდა ეგვიპტის ქვეყანა და ქანაანი შიმშილისგან. მთელი ვერცხლი, რაც კი ეგვიპტეში და ქანაანში იპოვებოდა, იოსებმა მოიხვეჭა გაყიდული პურის ფასად და შესძინა ფარაონის სახლს. გამოილია ვერცხლი ეგვიპტეში და ქანაანში და მოვიდა მთელი ეგვიპტე იოსებთან და უთხრა: მოგვეცი პური. ვერცხლი რომ გამოგველია, ამისათვის ხომ არ უნდა დავიხოცოთ შენს თვალზე? უთხრა იოსებმა: მოასხით საქონელი და მოგცემთ საქონლის ფასად, ვერცხლი თუ გამოგელიათ. მიხავდათ იოსებთან საქონელი და ადგილდა მათ იოსები პურს ცხენების, ცხვრის ფარის, ნახილის და სახედრების საფასურში. ამარაგებდა მათ იმ წელიწადს პურით მთელი მათი საქონლის საფასურად.
Nițura este lipsită, mi-vine mastan meoretels, tautres. Arda umalat, ciunz batons. Rumgama golia, verzclița de sakonliști obiți, ciunz batonist, uismisa cemat. Araperișe curcea, ciunz batonist inașe. Garda ciunz tavisa, da ciunz mitisa. Ristuisul a dat vihoțot, șenstval zinda, canat gurdeș, ciunz canebi. Cuic ide barem canebi anat, urisa pasurșida, monibat gauhtebit, paraos, ciunz a dat ciunz canebit. Mogueți marțuali rom, țățhlebi davșet, te aramuzhlet, te amizat arga ugațrieldes. Și uscida Iosebma, egiptism telimiza paraons, radgangarides egiptele mataliantic anebi, causat lisi șimșilis gamo. Asedae uplamizas paraoni. Gada havda hahi kalakevși egiptis erti kuthidan, meure kutheși. Holot kunta miza aruhidia, radgan paraonis gankundat nagoetebi. Da tavsir cenden am nagoetebit, paraon marum misa, amitoma targa uhidiat tavianti miza. Utra Iosef Mahals. Aha nagidim kauhartahla paraonistuis, tkvencezat kvenimizebit. Aha tesli, da dateset puri. Mosavlis aghebisas, mehutedi paraons miezit, holo otchizili khanis dasatesat, da sagobat, daitovit tkventuis, tkven sakhshim koptatuis, da tkven trulshvilistuis. Utres. Șeșe guinarciune sițoțule. Guepovos madli, ciuini batonist oași, dar monebat ca uhtebit paraons. Asetit esia trem de dat genii lui Iosebiscan, egiptis mizaze, mehutedi paraonisa. Holot curunta mize biare gutnis paraons. Da esahla israeli egiptis cuernat, coșenis mhareși, eci latigi, moșendnen da didat gamraudnen. Itchora Iacob ma egiptis cuernașii, ciudmetit eli. Holo Hani misi sițoțclisa, iho asur mutsta șuidițeli. Daud ca sicudilișiam Iacobsta, uhmutavis ses Iosefs, daud hra. Tu madli mi pomnia șenstualși, sazar bucoșiam omi devicheli. Mihavie sipete da mirtgule, nu da marhave gupteși, rom cien țina preptan daudzue, amic e guptidanda, da marhe mat samarhși. Uthra Iosefma, șeni sitcuisame brumovic țevi, thra Iacobma, șemon pice. Manat șepița, da sastumalze mido tavi Israelma. Tavi ormuțta merue. Aman bebi șemde gigoro mutxes Iosefs, avadariso mamașeni. Tanza ecoana tavisi orișuili, menașe da epremi. Și atrobinez Iacobs da utxes. Aha modi șentan șenișuili Iosefi. Zali moița Israelma, da tzamuj da sazolze. Utxra Iacobma Iosefs. Hovlad lieri gmerti gamomeçhada luzshi, kanaanis kveqanashi da magutxa. Mitxra, aha mogashenib da gagamravleb, khalkhebis krebulad gadagakcev. Sheni momavali mudgmisatvis momitsia es kveqana, samaradiso samplobelot. Akhla ori ze qvas, Egiptis kveqanashi rom shegezina chems mosvlande. Chemebi arian isini, Efremi da Menashe, rogorc Reubeni da Simoni arian chemebi. Holo baușebi maciem de grum șegedineba, șeni knebian. Tavianti zmebi sahalze ceai zerebian, matsam guidroși. Padanidan zamusus, momicuda raheli, kanaanis kvegnat. Gzași, epratam de arțui gavi misulida, dau marhei, epratis gzaze, sata cahla betlemia. Dai naha Israelma Iosebi șulebi datkoa, eseni vinarian, tkhra Iosebma mamas, cemi șulebia, hmetma romom caag, utkhra. Momiqvane da vaqurtxeb. Tvalze aqlda Israel Siberiskan, tsudat xedavda. Akhlos miuqvana Iosefma, manat gadagotsna isini da gulshi chaikra. Utxra Israelma Iosefs, agar megona tu kidev gixilavdi. Akhla ki gmertma sheni monagarits makhilvina. Aiqvana isini Iosefma misi mukhlebidan da mitsamde taqvanistsa. Kheli moqida ortaves Iosefma. Efremi khelmarjnuv qavda. Israelis marțxenam xares, xolo Menashe xel marțxniv, Israelis marjonam xares, da miiqvana mastan. Gaiçoda marjona xeli Israelma da tavze daado Efrems, romelits umtrosi iqo. Xolo marțxena xeli Menashes daado tavze. Gazraqda asxa ase xelebi, tumtsa pimsho Menashe iqo. Aqurtxa Iacobma da tkva. Ghmertma romlis tsinashe iareboda chemi mama papa, Abrahami da Isaki, ghmertma რომელიც მწყემსავს მე ჩემი გაჩენიდან დღესამომდე. Ანგელოზმა ჩემ ამხსნელმა ყოველი ბოროტისგან აკურთხონ ეს ყმაწვილები.
იწოდებოდნენ ჩემი სახელით, ჩემი მამაპაპის სახელით, აბრაამისა და ისაკისა, დიდად გამრავდნენ ამ ქვეყანაზე. დაინახა იოსებმა, რომ ეფრემს დაადო თავზე მამამისმა მარჯვენა ხელი და არ მოეწონა. დაეჭირა მამის ხელი, რომ ეფრემის თავიდან მენაშეს თავზე გადაენაცვლებინა. უთხრა იოსებმა მამას: ასე არა, მამა ჩემო, პირმშო ეს არის, მის თავს დაადე შენი მარჯვენა. იუარა მამამისმა და უთხრა: ვიცი შვილო, ვიცი, ესეც წარმოშობს ხალს, ესეც განდიდდება, მაგრამ მისი უმცროსი ძმა მასზე მეტად განდიდდება, მისი თესლისაგან ურიცხვი ხალხი წარმოიშობა. აკურთხა ისინი იმ დღეს და თქვა: თქვენით აკურთხებს ისრაელი და იტყვის: ღმერთმა გნას, როგორც ეფრემი და როგორც მენაშე, და დააყენა ეფრემი მენაშეზე წინ. უთხრა ისრაელმა იოსებს: აჰა, მე ვკვდები, ღმერთი იქნება თქვენთან და დაგაბრუნებთ თქვენს მამაპაპათა მიწაზე. შენთვის მომიცია სადმოწილზევით ერთი ადგილი, რომელიც ამორეველებს წავართვი ჩემი მახვილითა და მშვილდით. თავი 49. მოუხმო იაკობმა შვილებს და უთხრა: შეიკრიბეთ, რომ გაგიმხილოთ, რა შეგემთხვევათ მომავალ დღეებში. თავი მოეყარეთ და ისმინეთ იაკობის ძენო: ისრაელს მამა თქვენს უსმინეთ. რეუბენ პირმშო ხარ ჩემი, ძალი ჩემი და სათავე ჩემი კაცობისა, შეუდრეკელი და შეუპოვარი. ზღვასავით ბუბუქრობ, არ აღზევდები, რადგან ახვედი მამის საწოლზე, მაშინ შებღალე ჩემი სარეცელი. სიმონ და ლევი, ღვიძლი ძმები, ძალადობის ჭურჭელია მათი გული. მათ ათპირზე ნუნცმისულა სული ჩემი, მათ საკრებულოს ნურძიარებია ღირსება ჩემი, რადგან რისხვით მოკლეს კაცი და ბოროტინებით გამოძარღვეს ხარი. წყეული მციხოს მათი რისხვა, რადგან შეუპოვარია, და მათი გულის წყრომა, რადგან სასტიკია. დავაქუცმაცეთ მათ იაკობში და მიმორფანდავ ისრაელში. იუდა, გადიდებენ ძმები, ტყების ხერხემალს დათრგუნავ ხელით, გეთაყვანებიან მამაშენის ნაშიერნი. ლომის ბოკვერია იუდა, წამომდგარ ხარ შვილო ნადავლით ხელში, წაიხარა გაწვა ლომივით, ვინ გაბედავს მის წამოგდებას? არ წაერთმევა კვერთხი იუდას, არც არგანი ფერხთა შუიდან, ვიდრე არ მოვა მისი მფლობელი და ის იქნება იმედი ხალხთა. ვაზეუბია თავისი ჩოჩორი, ვენახის ლერწზე თავისი ვირის ნაშიერი, ღვინოში რეცხავს თავის სამოსელს და ყუძნის სისხლში თავის ტანსაცმელს. თვალები მისი ღვინის უწითლესი, კბილები მისი რძის უთეთრესი, ზებულონი ზღვის პირას იმკვიდრებს, ნავსაყუდელთან იქნება სადგომი, სიდონს მისწვდება საზღვარი მისი. ისაქარი ძვამსხვილი ვირი, ბაკებში მწოლარე, ხედავს კარგი ამოსვენება, მიწა საამური, ქედი წაუხრია ტვირთის წასაღებად, ხარკისთვის შრომობს. დანი მსაჯული თავისი ხალხის, ვითარცა ერთი შტო ისრაელის. გველი იქნება დანი გზაზე, უნასი ბილი გზე, დამგესლავი ცხენის ქუსლისა, გადაექანება უკან მხედარი. შენგან მოველი ხსნას, უფალო, გათს მოადგებიან ურდოები, თავადაც კვალში ჩაუდგება. აშერისგან პური ნოყიერი და გასცემს იგი სამეფო ნუგვარს, ნაფთალი ფეხმარდირემი, სასიკეთო სიტყვათა მომტანი. ნაყოფიერი ნერგი იოსები, ნაყოფიერი ნერგი წყაროს პირს დარგული, წოებით გალავანზე გასული, გაამწარეს, დაისრეს, ტრობდნენ მოისარნი. შეურჩა მშვილდის ძლიერება, არ მოსდუნებია ხელის ძარღვები, იაკობის ღვთისგან ძალამოცემული. აქედან არის მწყემსი, კლდე ისრაელის. მამაშენის ღმერთი შეგეწიოს და გაკურთხოს ყოვლა ძლიერმა, ზეცათა კურთხევით ზეგარდმო, უფსკულის კურთხევით, ქვეგანრთხმულის, ძუძუთა და საშოს კურთხევით, მამაშენის კურთხევით, რომელიც უფრო ძლიერია, ვიდრე კურთხევა ჩემი მშობლებისა, ვიდრე მადლი საუკუნო მთათა. იყოს ეს იოსების თავზე და ძმათაგან გამორჩეულის თხემზე. ბენიამინი მგელია მტაცებელი, დილით ჭამს, საღამოთი იყოფს ნადავს. ყველა ესენი ისრაელის 12 შტოა. ეს უთხრა მათმა მამამ, როცა აკურთხა ისინი, თითოეული მისი კურთხევით აკურთხა. ვანდერძა და უთხრა მათ: მივდივარ ჩემს ხალხთან,
დამახეთ ჩემი მამაპაპის გვერდით მღვიმეში, ხეთრონ ხეთელის მინდორში რომ არის. მღვიმეში, მახფელას მინდორში რომ არის, მამრეს პირდაპირ, ქანაანის ქვეყანაში. აბრაამმა რომ იყიდა, ხეთრონ ხეთელისგან მინდორთან ერთად საკუთარ სამარხად. იქ დამარხეს აბრაამი და სარა მისი ცოლი. იქ დამარხეს ისაკი და რებეკა მისი ცოლი. იქ დამარხე მელია. ეს მინდორი და მღვიმე. იქ რომ არის ხეთის ძეთაგანა ნაყიდი. გაუშულა იაკობმა ანდერძის შვილებს და აკრიბა ფეხები სარეცელზე. აღესრულა და შეერთო თავის ერს. თავი 49. გადაემხო იოსები მამას. დასტიროდა და კოცნიდა. უბრძანა იოსებმა თავის მსახურ მკურნალებს. შემურვათ მამამისი. და შემურვეს მკურნალებმა ისრაელი. გავიდა 40 დღე და გასულდა დაბალზამების ხანი. დასტიროდა მას ეგვიპტეს 70 დღეს. როცა გაიარა გლოვის დღებმა, ელაპარაკა იოსები ფარაონის სახლს და უთხრა. თუ ვიპოვნია მადლი თქვენს თვალში, სიტყვა შემაწიეთ ფარაონთან და ასე უთხარით. მამაჩემმა დამაფიცა და მითხრა: აჰა, კვდები მე. იმ ჩემ სამარხში დამარხეთ ქანაანის ქვეყნად რომ გავითხარეო. ახლა წავალ, დავმარხავ მამაჩემს და უკან დავბრუნდები. თქვა ფარაონმა: წავიდა დამარხე მამაშენი, როგორც დაგაფიცა. წავიდა იოსები მამის დასამარხავად და წაყვნენ მას ფარაონის მურჩინი, მისი სახლის უხუცესნი და ეგვიპტის ქვეყნის ყველა უხუცესი. იოსების მთელი სახლი, მისი ძმები და მამამისის სახლი, მხოლოდ ბალდები და ცხვარძროხა დატოვეს გოშენის მხარეში. დაიძრნენ მასთან ერთად ეტლები და მხედრები. შეიკრიბა დიდზე დიდი ბანაკი. მივიდნენ ატადის კალოსთან, იორდანეს გაღმა და გამართეს იქ დიდი და უსაზომოდ მწარე გოდება. შვიდ დღეს გლოვობდა იოსები მამას. იხილეს ქანაანელებმა გლოვა ატადის კალოზე და თქვეს: წარე გლოვა აქვთ ეგვიპტელებს. ამიტომაც ეწოდა ამ ადგილს იორდანეს გაღმა აბელ მიცრაიმი, ეგვიპტელთა გლოვა. ყველაფერი ისე აღუსრულეს შვილებმა იაკობს, როგორც უანდერძა მათ. წასვენეს იგი შვილებმა ქანაანის ქვეყანაში და დამარხეს მღვიმეში მახფელას მინდორზე, მამრეს გასწრივ, რომელიც საკუთარ სამარხად იყიდა აბრაამმა მინდორთან ერთად ყეფრონ ხეთელისგან. დამარხეს მამა და დაბრუნდა იოსები ეგვიპტეში, იგი და მისი ძმები და ყველა, ვინც კი მამის დასამარხავად წახვა. დაინახეს იოსების ძმებმა, რომ აღარ ყავთ მამა და თქვეს: ვაი თუ გვიმტროს იოსებმა და სამაგიერო გადაგვიხადოს ყველა ბოროტებისთვის, რაც მას უყავით. შეუთვალეს იოსებს. მამაშენმა დაგუბარა სიკვდილის წინ. ასე უთხარით იოსებს: გევედრები შეუნდეთ ცოდვა და დანაშაული ძმებს, თუმცა ბოროტად მოგექცნენ. ამერიდან შეუნდეთ ცოდვა მამაშენის ღმერთის მსახურებს. ატირდა იოსები, როცა ეს უთხრეს. მოვიდნენ ძმებიც, დაემხნენ მის წინაშე და უთხრეს: აჰა, შენი მორჩილნი ვართ. უთხრა მათ იოსებმა: ნუ გეშინიათ, ღმერთი ხომ არა ვარ. თქვენ ბოროტი განიზრახეთ ჩემთვის, ხოლო ღმერთმა სიკეთეთ ჩათვალა, რათა ისე მომხდარიყო, როგორც მოხდა. მრავალი ხალხის სიცოცხლე ეხსნა. ამიერიდან ნუ ვარ გეშინიათ, თქვენს შეკინახავდა თქვენს ბავშვებსაც. დაამშვიდა ისინი და ანუგეშა. ცხოვრობდა იოსები ეგვიპტეში მამამისის მოდგმასთან ერთად. იცოცხლა იოსებმა 110 წელი. მოესწრო იოსები ეფრემის შვილთა შვილებს. მენაშის ძის, მაქირის შვილებიც იოსების მუხლებზე დაიბადნენ. უთხრა იოსებმა ძმებს: მე ვკვდები, მაგრამ ღმერთი მოგხედავთ და წაკიყვანთ ამ ქვეყნიდან იმ ქვეყანაში, რომელსაც შეპირდა იგი აბრაამს, ისაკს და იაკობს. დააფიცა იოსებმა ისრაელიანები: როცა ღმერთი მოგხედავთ, აქედან წაიღეთ ჩემი ძვლები. მოკვდა იოსები 110 წლისა. შემურვეს იგი და ჩაასვენეს კიდობანში, ეგვიპტეში.